სალამი. გიმარჯვეთ, გაგიმარჯვეთ ახალგაზრდებო. დღეს ძალიან გასაწურია რა, ძალიან გასაწურია ძმებო დღეს. იქით მეორე გუნდებში იმას უბალეშიკეთ რა ქვია, Gamer Legions რა, იმიტომ რომ Gamer Legionis მოგება გჭირდება იმ შემთხვევაში, თუ FaZe-ის და ნავი უბრალოდ Gior-ის და FaZe-ის მოიგებენ, რომ ერთმანეთს არ შეხვდნენ. თუ Gamer Legion-ი მოიგებს, ერთმანეთს არ შეხვდებიან, ამიტომ ნატიკის წაგება გვინდა გაუმორჩს. ეს გავაძლიეროთ ლოცვებით გუშინ ბიჭორები მოხდა თუ მჯეროდეს უბრალოდ რა იმენ აი ისეთი რაღაცა რა თქმა უნდა მე ძმებო მე ბოდიში თორცემ ეს კაცო აიწყებენ ესენიც მალე და მანამდე ჩვენ ვიბაზოთ რაღაცეები და მე ჩავუჯდეთ უყუროთ ამ overpass თამაშობენ თან ეხა არ ამგონია ნავი overpass-ი და აგუს იმიტომ ჰეროიკთანაც საკაიფოდ გაკაჩა იმენა გაუმარჯესო თო ნახარ აგრა შეცან შერავა ხარ Ясно, ძმა, მე რა მომკლავს. მე ჟორი გო ჩასაწურე. ბიჭო, დღეს 1-1-ზე ვისაც აქვთ, ეგენი არ თამაშობენ best of 3-ებს. 2-1-ები თამაშობენ, 2-0-ები და 0-2-ები თამაშობენ best of 3-ებს. მე 1-2-ების თამაშობენ უკვე ხვალაც. რავი, კაროჩე, რა მაგარი ყლე ფორმატია ჩემს. სალამი ანდრე. იმე აუ ჰეტრიკას დებილდედას მოვტყნა მაკრო თამაში დაიწყოს. სალამი ამედერს. ბიჭო, ძალიან ყლეურად ხوار ჩანვარ არ შუქის გარეშე. იყოს ესე? თუ ავანთო ჩემი ყლეობა. რაღაც პონჩი არ მინდა ხ შუქის ანთები ცოტა ისეთი. ჩილა მინდია რა გარეთ მე ნასწორებს. ახში უნდა წაჩილო ეგეთი ამინდია და მე არ მევასება შუქებში ყოფ. ყოველ შემთხვევაში დილით და მე უჭერ უნდა ანთო შუქები თორე თვალები. What's okay? Okay. ბიჭო, ძალიან ცუდი ფორმატია, მაგას ვიძახი რა. აი, ძმობას გაფიცებ, კაი ფორმატი არ იქნებოდა. ყველა გუნდი რო ერთმანეთს ეთამაშებოდეს. რა ქვია, best of 3-ებს რა, ერთი დღე ისე და რაღაც აი გრძელდებოდეს ერთი კვირა ნახევარი გრძელდებოდეს. ოღონდ ეთამაშებოდნენ ერთმანეთს, თო. არ ჯობია რაღაც უფრო დარწმუნებით გვეცოდინებოდა რომ ვიღაცას არ გაუვარდა და მაგიტო არ მოიგო რა. სალამი სპეის რა ახარ. გამარჯობა თორნიკა. დღეს მიდივა. არა, დღეს არ ამგონია რეკორდზე წავიდეთ, მაგრამ იყოს ის რეკორდი, კაცო, დარჩეს ცოტა ხანი ეგრე, არაა პრობლემა. ეს დაიგეთ რეკორდი. თავარი ხალხი შემოვიდეს და ისე ამონო სტრიმითად არ შეეხა რეკორდი და ისე. რეკორდი იმის არ ოდესღაც უნდა მოიხსნას და მოიხსნება რა. FURIA Gior-ზე რა უნდა ვქნათ და ერთ-ერთი უნდა გავარდეს რა, სხვა რა გზა. დაგვერხა, ანუ ერთი გუნდი გვეთიშება, როგორც მაუსმა გაგვიწურა, მაშინ ეგრე რა. Просто Gamer Legions უნდა უბალეშიკოთ, რომ FaZe და Gior ერთმანეთს არ შეხვდნენ. 2-1-ებზე ხვდებიან ერთმანეთს. Gior-ი და ის რა ქვია? რაც თქვი. FaZe. თუ Gamer Legion-მა ვერ მოიგო. Fnatic-მა არც ერთ ვარიანტში არ უნდა მოიგოს, თორე აი როგორი დარხეული გვაქვს, იცით მებო? აუ, იმენა აზრი არ აქვს. Fnatic-მა არ მოიგოს არც ერთ ვარიანტში, გთხოვთ. გეხვეწებით. FURIA გავაგდოთ რა ეგრე ჯობია რა ჩატში.
რაღაცა FURIA არ არიან ფორმაში ხა და G2 ცოდუა ძმაო. G2 ცოდუა მართლა რათა ანგარიში წააგო გუშინ ვიტალიტისთან და ძალიან ცუდი თამაში წააგო. ნავისკე რა თქმა უნდა ხა რაში მაწყობს ნიპის მოგება, აქ რო ნიპმა მოიგოს. Fuck it bro. G2 გატრო, ალა G2 მაგ თამაშს არ ვიძახ, მე ვიძახი იმ თამაშს რა ქვია. ოცი ვართ. იგარ. დაიწყებენ ვალე და. ნეტა მაინტერესებს. ნიპის მოგება გინდა? ჭეყლეტრიკამ არ მოუგოს ნავი მსთორი, აი არ ვიცი. ამ best of ერთ-ების დავატი რა. იგეს თუ გეუნები best of ერთი შეიძლება შეც გაგივარდეს და. აი ხა ხუთი კაცი შევიკრიბოთ და დავაი. გუშინ ავედით 825 ლაიქსი ავედით, იმენა ძალიან გიჟები ვიყავით გუშინ. ძალიან ცოტა დაგვაყდა 1000-მდე რა. უბრალოდ მეტი ფაქტიურად მეც ვეღარ გასტრიმავდი. გავუშვით ახლა live go. ელექტრიკას და გოუთის დუელები ნახოთ აბა. აბა სიმპლ აჩვენებს თუ არა პატარა ნაბოზარს, აი ელექტრიკამ ჰფ დაუწერა, მაგრამ არავის არ უშვერი შენი ჰფ. როჩი ამოგისმევენ იმენა. ლუკა ეგრე უწევს მა სამწუხაროდ. ან G2 ან FURIA. რომ წააგოს ნავი მა ტურნირიდან არ ვარდება, ამიტომ ვერ იტყვი რომ მორჩება ნავისთვის ეს ტურნირი. კაი, მიდი სიმპლუცში. მე მგონი ვაიმე. ეგრო რომ მოკლათ ნაის ბიტუ ვიჩტო, მიდი რა ეგეც ბარე. მანდარი. ძალიან კაი, დაწყება მოვწონს ამოვისვით ტრაქში უცებ ეგრევე. არა, ნავი არ ვარდება. Hyperx. მადლობა subscribe-ის. სალამინიკა. წავიდა, დავიწყეთ. არა. დღეს მე მგონი უფრო მაგარ ხოძი არიან ესენ. ბიჭო, აი გუში რო ტიდან დაეწყო, მოდი ვთქვათ, რომ ეგრე არ იქნებოდა რა, როგორც მოხდა რა. ლიკვიდთან რა. ვერ იპოვეს სითიდან თავი. რონინ გაუმარჯოს რა ხარ. თავი ვერ იპოვეს იმენა სითი საიდიდან რა, ვერანაირად. ეს იეკინდა რა კიდე ყველგან იმენა რაღაცას უკეთებდა. აი ეს არ არის, ეს best of ერთებია. გვექნება დღეს best of 3. ეს გვაქვს ვაფშე ეს რა ქვია, ვიტალიტი თუ რომელია, ხო ვიტალიტი ლიკვიდი გვაქვს მე მგონი. არა, ჰეროიკი ლიკვიდი გვაქვს. და ვიტალიტი მონტე. თუ პირიქით, კარჩე რა, ყლეს დაიკიდეც მე. ო, ვიტალიტი მონტე და ის გვაქვს რა ქვია, ჰეროიკი ლიკვიდი. რა თამაშებია იქ best of 3-ებში. გუშინ მიდი რა ბიჭებო რა ერთი და წამოიღეთო ჯანდაბას. ჯიორმა რო წააგოს ვარდება ტურნირიდან, ამიტომ არ გვჭირდება. მოდი ვაღიაროთ რომ ერთი გუნდით უნდა გავწიროთ FURIA მაშინ. და დანარჩენები გავიდნენ ყველა, NC-ც გავიდეს, ნავიც გავიდეს, ჰეროიკიც გავიდეს. თუ წირავთ ერთი გუნდი გავწიროთ ის რა. მაგრამ დღეს თუ მოიგო იმა რა ქვია, ვიტალიტიმას და ჰეროიკმას ცოტას ამოვისუნთქებთ ცოტას, მაგრამ G2 უნდა მოიგოს და ფეიზმაც უოჭველი, თორემ ნავნოლის 3-0 უვარდეთ ბაჭი. FURIA ვერ არის რაღაც ხოცი კი იძახდა ლაუნდერსი, მაგრამ რა.
მესხი არ ვიცით, ჯერჯერობით არ ვიცით. დღეს ველოდებით რაღაცეებს, ინფორმაციებს. ხვალიდან უფრო გავიგებთ. იცი რატო ვერ მოვუგლუქს? ის პისტოლი რო წააგეს 1-3-ზე, მაგიტო ვერ მოვუგეს. როგორ შეიძლება ბიჭო, ეგეთი პისტოლი წააგო, როცა ბომბი გაქვს, ყველანაირი ინფორმაცია გაქვს. მიდი ბომბზე რა. რატო ეხსნებიან ცალსაკე? ნიკომ 40 ფრაგი დადო. ანდლოვანიკში. მონტეშია. ნუ ბოლო არ მოკვდა რა გეხოთ. აუ ეს. კონფიგა ხო იმენა შიბაკაცუ. გავიგე one way და მიდი. დაგენძრე ხან რა აზრი აქვს რო იცოცხლე მან რა. ვა. აღო ბავში. ნაის ბავში. დაზღვიეთ და ბავში. Nice, simple. გიჟი თავში გაარტყამ შვენი. ორი ლოუ დატოვა, აი ეგრე. ოდი თაკ. ელიკ. არა, ესენი ხოჩი არიან, ესენი წამგებლები არ არიან. ბიტა იმენა ხოჩია. დღეს არ მგონია მათ მაგაატროლონ რა. ელექტრიკამ ვის უნდა მოუგოს კაი რა. ოპა, ხოჩია საშა რაღაცებს ბაზრობს იქ. ბიჭობა რა. ვაის გავწურავთ რა, ყოველ მეიჯორზე ეგრე ხდება ხოლმე, ხა რომ გიწევს გაწურვა, მაგრამ აი წინაზე რო იმენა ვაფურთხებდი. დიო შენ გიპოვე იმაზე, ბიჭო, არ ვიცი, Gmail-ზე მომივიდა შეტყობინება შენი LinkedIn-ის რატომაც არ ვიცი. აუ ელექტრიკა მეთქი 007-ზე წავად, კი არა 007-ზე წავად ხო, მაგრამ არა, რეზა მიდის, აგერ რევაზა ხოძია, ჩვენიანი, ჩვენი ძმა და მეგობარი. სხვადასხვა time zone-ში ვართ ჩვენი მე. შენთან დილა. მე შავი ფარდები მიყიდია რა. ბიჭო არა ხო მშვენიერი ფლეში. აბა რა, შეჭამა. აი ეს აგრესია რომ მევასებ overpass ერავი, მე ყველაზე მაგარი აგრესია. ძალიან კლასნია იმენ. გავმოჭი სვატი კრავახ. არა, აუთსაიდერსი აღარ აწერიათ, ვირტუს პრო აწერიათ. მაგ თემაში შეიძლება გაძვირდეს ახლა ეგ სტიკერები, იმიტომ რომ ეგ გუნდი აღარაზოს აღარ გამოვა. რა თქმა უნდა, მე ყველგან აგრესიული. გაიგეს ახლა ინფორმაცია არ წააგოთ ეს რაუნდი არ გამაგიჟეთ. ელექტრიკანა. ვა, დაღოძმებო, გაიტროლები ხართ. Nice, კიდე კაი. რეზამ კაცი ვერ მოკლა, ხო? აუ, მოუკლავს ერთი კაცი. ერთი ხუთი აქ. ეგ არაფერი. ეგ ვატიქს მან. 12 საათიან სტრიმებს უკვე 12 საათიან სტრიმებზე უკვე ისე მაგ რა ქვია. იმუნიტეტი მაქვს უკვე გამომუშავებული, ანუ ჩვეულებრივი ამბავი. არა მე უფრო ხანგრძლივი მინდა, 24-იანი მინდა.
YouTube-ზე რო შეიძლებოდეს 24 საათი რო სტრიმო, გავსტრიმავდი იმენა, რო ინახებოდეს რა 24 საათიანი სტრიმი, აქ მარტო 12-იანს ინახავს. Twitch-ზე ინახავს 24-იანს. 24 საათი რო სტრიმავდი. როდის გავათენე ბოლოს იმენა არ მახსოვს მართლა. 24. არ მევასება რა დამანებეთ. არ მევასება ეს შუქები და ის ვიგა რა ქნა და წააგო ფეიზმა რა უნდა იქნა. ესე ექნება ვინმეს აქვს საქართველოში გასტრიმული 24 საათი? ეს ძალიან პოპულარული ის არის, რა ქვია, ეგ უცხოეთში. არა Twitch-ზე არ გადავაჩენს. ბიჭო, არა, მე არ მაქვს თვალებზე პრობლემა და ვისაც აქ იმან დაიდოს კაქტუსი. აუ, კარგი ბიჭოტო. კიდე კაი, აქ არიან სიმპლუჩა და ნიმპულუ. ნიმპულუ და სიმპლუჩა იმენა გიჟებივით არიან. Ус 24 საათი ხადაო, იმენა წარმოუდგენელია ჩემთვის ეგეთი რაღაც. Yours nice იმენა. არ ვიცი, არა, ეგრეც ვერ ვიტყვირო 16-ნოლი, მაგრამ ფაქტია რომ გუშინდელთან შედარებით ცოტა რაღაცა გამოცოცხლებულია გუნდი. ალბათ 1-2 წამოვარტყა ბლეიდამ თავში ბავშვებს. მადლობა საღოლაკებასაც და კავიასაც იმენა და 24 საათი ნახდა დავიბრიდები მე. კაი ბიჭელი. ყლეტრიკ, მინდი კაი ბიჭი ხარ გუშინ ხო დედა მოიტყანი რომ ყველა გაარტყი. ой, გორემ გამოსირებულ ფურიას რა იქნებოდა ჩ. ეხაც გაარტყა, ნაის. ეს კონექტორში რო ავეპია ეგ საინტერესო არ არის თქვენთვის? გამორჩის ლუკა. აგენტები რა პონჩი არ მოჩნდა, იმიტომ რომ ყლეობა აგენტები. შეთანხმებულები არიან მოთამაშეები, რომ არ გამოიყენებენ. თორე ვინმე კი არ დაუშვს, უბრალოდ შეთანხმებაა ეგრეთია, რომ არ უნდა გამოიყენო. თორე თვითონ ტურნირის იმასაც არ შეუძლია ორგანიზატორსაც რომ ეგ თქვას რომ აი სკინების გარეშე ვთამაშობთო რა. თორე მაგაზე შეიძლება ვალვემ იმენა დედა მოუწყნას, იმენა ტურნირი აღარ ჩაატარებინოს, რას ქვია, ჩემ გამოშვებულ სკინებს იმაშვები. მოიცადე და მე ამოვიგდო არა და Gmail-ზე შენი ის უოჭველი მახსოვს. გიგა ჩხიკვაძე ხო გაწერია თუ არა? პა გამორჩის მელიქ. ვა, ძალიან კაი დამთხოვებია რა ძმა. არა, hitbox-ი არა. Hitbox-ი არ არის. უბრალოდ ეხა მაგალითად Ancient-ზე რომ მწვანე სკინს ჩაიცვა, უფრო რთული დასანახი ხო და მაგიტო რა. ჯობია რომ default სკინებით ითამაშო, რაც უბრალოდ მარტივი დასანახია. მაგიტო ვერ ვიტან ხოლმე სკინი რო აცვია ვიღაცას მინდა დავახჩო იმ. მადლობა მონიკა. ეხლა ვეღარ შევდივარ LinkedIn-ზე რომ ნახო. მე ამომიგდო გუშინ ეგ რა. გიგა ჩხიკვაძე რა.
Gaming metaverse. უბრალოდ რატო ამომიგდო ვერ ხვდები? მე შენ მეგონა იქ. მეთქი გიორგი და გიგავენთკი გიგა ხო არ აწერია თქო. ო, კარგად დაუფეიგეს. ნიპლ ერთიც და რა ნეიდებს ისურს პერფექტო, ხო არ გამოყლევდა. მეორე რაუნდის მიაყოლეს. რატო ძმა უშუქობაში რა არ მოგწონს უშუქობაში? სიმპლა რავი. ხოძია რა გინატო ეხლა. ისეაო ვერ იტყვი. არ ვიცი მელიქ იმენა გუშინ ქონდათ გამოყლევების ის რა ქვია სტადია. ეგამ რა ვიცი ხალხის სურვილია იქ თორე მე რა. მე ჩემ თავს არსა და რეკლამას არ უკეთებ და არაფერი უბრალოდ. შეიძლება ვიღაცას ადამი ტიპი ევასება უფრო პროფესიონალურად ვინც უფრო მეტი იცის იმ პონჩი მიყურებ რა უფრო მეტი ვიცი რა რაღაცა. ას გაიგე. ჩემთვის უფრო კაი ძმა. 3 ლაიქიც მე მობარე მოვხოდოთ და ავიდეთ ასე. არ მოგეზაროთ. ეხლა აუდგათ ამათ, ხო? ეხლა მოუნდათ კამბექი. ნუ რა ფლეში გავუკეთა ეხლა რო გაეპიკა იმენა ორ კაციცი როგორ კლავდა. Nice, simple. One more. Entu შორივე, კაია ძმა. საკბიზე მოდია რა თქმა უნდა, ეხლა და პერფექტოს ვერ დაეხმარება, ხო? ო პერფექტო. აუ ბრო ლანა შეხედე. ასე. პრამეში გამოვიყენოთ ეგ. ჯიტუჯი არ წავიდა? რას ფიქრობთ ოვერი 27 მატჩზე ღირს დადება? არ ვიცი ჩუნი, მე არ ვდებ და გემბლინგის აზრზე არ ვარ სიმართლე რო გითხრა რა. მე პროსტო მსიამონებს თორე მე რო დადებ რაღაცას გუნდზე ეხლა უყურე პიკემ ჩელენჯი მაგ გაკეთებული და მაგაზე ვღიზიანდები ხოლმე რა. მადლობა ძალიან დიდი თავი. იგარი ხარ, კაი სიტყვები იყო ძმა საღო. ბიჭო, ფოტო მიდევს რაღაც იმის რა ქვია, ლარა კროფტის. მე მგონი რა. ოს LinkedIn-ს არც ვიყენებ, რატომ მომდის ხოლმე ეგენი შეტყობინებები არ ვიცი. გავუმარჯოს დარკნს რა ვახარ. გავუმარჯოს და აქვე მეც მოუტყან ფეისაც და ჯიორსაც და ბარემ ზემოდან ფურიას დავაყოლე. და მონტეს ბარემ რავი ბონუსად რა. აბა ეხლა თუ გავტროლოთ ამ თამაშს მე ბოძის რაღაც მე მგონა რომ ხოძე იყავით. M4 მაინც აიღეთო, ფამას ხო ჯობია. ნიკოლო რა კაცია, ჩემი წინ გიგდია M4, აი ხო შეეძლო რომ პროსტო მისულიყო ეს დააჭირა და გამოსულიყო უკან. და მანერვიულო, კაი პიკი მაინც თამაშით ქილი გააკეთა, მშვენიერი. არაფერს არ უჩივი. მე მიყენია ხო 5 წამიან დილე. გავუმარჯოს.
ნიკა მადლობა subscribe-ისთვის. უფ. რაღაც ძალიან მოხშირდა ხო ეს თიმქილები ამ მეიჯორზე? ეხლა რას სასაყვარელია ბიჭო, რა გინდათ თო, რატო აჰეითებთ? ლეტრიკა თავის. ოკეი, შენ მითხარი როგორ გაწერია და მე მოგზებნი და ჩავიწერ ამას უოჭ. ეგრე გაწერია ხო, როგორც აქ. და რა სურათი გიყენია, ეგ მითხარი და მოგზებნი. ამ 1500 აუდიო ვარ. აუდიო არა, აუდიო არ თ. ერთად თორები. ეგ არ მევასება ხომ მე. დავიდა რომ ვიღაც ისა რა ქვია, დაიწყებ რაღაც. რო იხოდები და მე რო გავიწყდება ის. საიდან დაიწყე და რა კამანდა ყავდა და რაღაც. ეგაა მთავარი, მაგას აქ მუღამი და. რა ვიცი, ზოგი რანაირი ხალხია, ყოლავდები ხომ. ხუთწამიან დილე მიყენია სავარაუდოდ G2-ს 0-იანი უყენია და მაგ რავი ჩემი სურათი კაი ძმაო აი მივხვდები აი წარმოგიდგე როგორიც შეიძლება იყო და მაგ გიორგი ჭყიკოდას გამოგზონი request აი წარმოვიდგენ ნიპლა ახალია კი ახალი რა უკვე არც ისე ახალი მაგრამ ახალია რა Okay, მაგას დავიმახსოვრე, full stack დავიმახსოვრე. არა მგონია ბევრი full stack იყოს, ან გიორგი ჭყიკვაძე. ეს ყველა უნდა მოიგოს, G2-მას და FaZe-მას და იქით რა ანგარიშია ის მითხარით, რა Gamer Legion-ი რა შვება, იგებს? უნდა იგებდეს. Gamer Legion-ის მოგება გვინდა ძმებო სასწრაფოდ. მან და live რეჟიმზე შეგიძლია გადახვიდე, მე მგონი როგორ რა შევ live რეჟიმზე. OTV live რეჟიმზე როგორ გადავიყვანო, არ გამიგე ეგეთი არაფერი. ოთხია. ოკეი, то simple. ეგეთებს რო დისაცილებდი ძმობას გავცე ბოლოს გახსოვს. მე მგონი Razer-ში რო იყავი იქ. მაგ დაადები. სკლეტრიკ რამე ქენი შეჩემა ვინმეს გაუზუმე მაინც და შეაშინე მაინც. ჰაიერში გაისროლე რო არ მოვიდნენ და არ მოკლა შენია. შეკარგ მოწყნო. ეხლა რომ მოიგოს ამას მოუტყნავ ცხოვრების თამაშს იმენ. სად უნდა მოიგოს მოდი აქაო ბებერმა იმ ბაზარი არა ეს არ ვიცოდი ყადა მაი აუ ბევრი მომივიდა ხო? წინ ვარ ძალიან? თუ რა ხდება? კარგი ვერ გავიგე ვერაფერი როგორ მუშაობს. გადავახვე მე უკან რატომ აბრუნებს? მივხვდი. რა სტიკერი უკრია? nice. გაიხსნა ბებერს? ერთი უტეხავს ის რომ ლივაის სურათი უყენია და არა იმის ერენის.
ვიცი. BenQ XL-მა წინაზე ფეიზი გააგდო 0-3-ზე. ოპერატორი აიღო. მან იმას Valorant-ში იმას აქვია სკაუტს. შერიფი თუ რაღაც, ხო? მარშალი. შერიფი. აიდან მოვიტანე. შერიფი ის დიგლია. შერიფი დიგლია. იტაზი თვითონ გადაიცლო. მიდი ბიტ, ალო, ძმა კაც, სად იყურები შეჩემ. აუ. ეს ფლეში როგორ მიყვარს, ბიდა რო უფლეშებენ. საიდან გაუფრეშა ელექტრონიკამ, ბიდან ხო? კი. უფ, დაალაგა იმენა ჯიგრულად. აუ, ჩემი კარგი მოტყათან თავებში რო ესრის როგორ მევასება ბიტა ბიჭო. როგორ შეიძლება არ გევასებოდეს თო? გამომარჯვის space. ყლეტრიკა, მაგარ ხოცია ძმა, ჩაიჯვა უცებ. დინამოს დუბლებივით. არა ბიტა ძალიან ცხოველია. ოიმე ბიჭო, ეისი გააკეთა ყველა თავში ამის ავადმყოფი პირში შევეცი. ყველაზე მაღალი ჰეჭოთ პროცენტი აქვს უეჭველი ამას პროებში. არ მინახავს ვინმე ესე ისროდეს თავებში. 70 აქვს ბიჭო. გააღოლჩი. გამინდოდა ხა თუ გავაჭედინე. მას ვის ქონა 100? აუ, შენი დედა. ბაბიკა, მადლობა subscribe-ისთვის. Čo თამაშის რო ტუალეტი მომუნდეთ არ მოუნდებათ, იმიტომ რომ მანამდე შვებიან ალბათ, რა ვიცი. მე რო ფეისით თამაშობ ხოლმე, მაგ დროს რომ მომიდეს, მაგ დროს არ ავდგები და არ გავალ, ყლეზე მკიდია იმე. აუ, შიტ, 54 კილში 380. გაიმბოტოზე ძმა თუ სად? იანკე შევარ და იმ ბოტზე დედა უტირა 54 ბოტი მოკლა და 80% headshot rate იქონდა, ბრავო ძმა. Nice. ჯერ ხოძზე ვართ. არაფერი არ არის ჩამოწერილი. კლაუდი ჯერჯერობთ არ სილვერს, ძმებო, სილვერს მაინც იმაშვები, რა ქვია, ვერ აიღებ.
play-off-ში შეგიძლია დაწერო და play-off-ში ნახევარფინალში თუ გამოიცნობ, goals მაინც აიღებ, აქ რომ ვერც გამოიცნო რა. просто diamonds ვეღარ აიღებ. კიდე გაწურვა მოგვიწია და რაღაც რა ქვია, gamer legion-ის იმეძი ვართ, რომ FaZe და G2 ერთმანეთს არ შეხვდნენ და რა ვიცი, კაროჩე 1000 ყლეობა რა. კაია ძმებო, კაია მოიხოდა ესე იგი ქართული კომუნიკაცია სიწება просто ვინმე მუთხარით ელექტრონიკას რომ დაიწვა. მაგარი გაყნანსილშია ჯიგარი მე. რაღაც გული მიგზნობს რომ ეს ანგარიში არ მორჩება რაღაც ყლეობა უნდა მოხდეს. მარტო მე და სხვა არაფერს არა. ყლეტრიკ. ვაიმე მეთქი ფლეში იყო ეგ და როგორ მიყვარს ეგ ფლეში. აი იმენა სასწაულია. რო შემოდიან ტიპები და ლონგი და როგი. აი რა, აი simple. აი ეგეთებს როდის აცილებდი ბებერტო. აუნებელს არ დებენ. აი ისინი უკან გავიდნენ ხა ძალიან გაუჭირდება ამ რაუნდის მოგება. მოლოტოვი ფლეში აქვს თან მარტო. ძალამედაჩი კარგი შევახ. მოგცემს მაინც. 11-4. ახლა კონფიგი გავიდა ვაფშე. ჯიორი ეყუმარება FURIA-ს, ძმებო. FURIA-ს ეყუმარება, რომელიც გვიწერია, ან G2 ვარდება ჩვენი 7 ქვედა პიკემიდან, ან FURIA. ჩვენ ჯერჯერობით გვირჩევნია შევთანხმდეთ, რომ გავარდეს FURIA, ხო, იმიტომ რომ უფრო ცუდ ფორმაშია. თან ვაიმე, იქით 6-6 აუგთხოვი gamer legion-მა უნდა მოიგოს, მებო რომ FaZe და G2 მე ერთმანეთს არ შეხვდნენ. აუცილებლად გჭირდება. მარე ხარი ტალანტი, იმენა upcoming 20 years old talent. ორწუთში გავაგზელებთ. ლუკა ჯერ არა აი მორჩეს თამაში და მერე. მაჩმენას თუ გაუმართლა დღეს შეიძლება თავი მოვიკლა პროსტო უბრალოდ რომ ტიპმა 0-3-ზე FaZe დაწერა და ჯდება მე მგონი ჩემი. ნაინმაც თუ ამოტენა FaZe მერე ნახეთ. დაწერე რა რამენ. მაგრამ მაგას იმენა ვერ დავწერდი, ვერ მოვიფიქრებდი შანსი არა. რო ამ FURIA გავარდებოდა ან ის რა ქვია. G2 ან FaZe ან 9. 0-3-ზე იმენა ვერ დაწერდი ეგრე 0-3 რავი. ნავი აღარაა მე მგონი დღეს. ესეთ არ უნდა იყოს. რომ ხვალ მოუწევს best of 3-ის თამაში. ჰეროიკი უოჭველი გავა, მაგრამ
ნო, 3-0-ზე მაინც არ გაურისკავდი არც მაგის დაწერას და არც იმის. ეხლა ნავი ვინც დაწერა 3-0-ზე გაუფუჭდა იმისგან, მაგრამ ნავი ხო გავა უეჭველი. აი გაასაქმე. ითუსაა გასვლის შანსი კი. ითუსაც და ფეისაც, მაგრამ გეიმერ ლეგიონმა უნდა მოიგოს, რომ ერთმანეთს არ შეხვდნენ ეს დებილებიტო. Amnoze vitality კიდე ხო? მონტე კი კაცო. დედა მოიტყნა 0-3-ზე. მენა გუშინ გაგვიფუჭა ყველაფერი, მაგ დედა მოტყმა მონტები. ავაჯვი თავზე. კაია, გეიმერ ლეგიონი იგებს მშვენიერი. აუ, კაი, ბიჭო, კაი, ეხლა ხო ვიცი რომ აქედან უნდა რაღაც ყლევები მოხდეს ეხლა, ნახე. ნახე ეხლა, ნახე. ელი კრაკჭის, არ გეყო დღეს დოზა? სალამი. მე მგონი აქ ცოტა კამბექი გვექნება, ცოტა, აი სადღაც 8-9 რაუნდამდე, შეიძლება 10-მდეც. 16-10, მოდი ანგარიშს 16-10. არა, არ იჩხირავს, ყნოსავს. აღარ იმენა ცნობილი ფაქტია. Perfectos მოაკ. აი USB-ს დედავატირე, აი სმოუქში რო ვერ გაცხრილავ, რა ცუდი იარაღია, ბიჭო. ცუდი პისტოლეტია, ბიჭო, USB ჩემი, რა სმოუქში სამი კაცი ცხრილავდა და ბომბი მაინც დადო. ვა. ჯითუმ წააგო კი არა, ჯითუმ იმენა. აუ, ნავი მოწოვა გუშინ, რა ვიცი, კაროჩი, მე ამ წაუველების ფარტი გაიჩითა იქით. არ ვიცი, რომელი უფრო კაი თამაში იქნება. მე მგონი ვიტალიტი მონტე უფრო კაი თამაში უნდა იყოს ჩემი აზრით. მაგრამ ჰეროიკი ლიკვიდის. რახან ზაიუს ფანები უფრო მეტი ხართ და ვიტალიტისაც უფრო მეტი უბალეში ყოფთ, მაშინ ვიტალიტის უყუროთ რა. ჩემი გადაწყვეტილება ეგეთია. თქვენ მაინც თქვით რა, თქვენი აზრი. Okay. ურიამ წააგო გუშინ და დღეს აქვს თამაში best of 3 G2-სთან. მაგორი და რომელიღაცა ტურნირიდან ვარდება. არა, უმეტესობამ დაწერა ვიტალიტი და არ უნდა ვაუტი. просто აი აქ კამბექი არ გვინდა ძმებო, აი აქ არ გვაწყობს იმენა რა. აქ რო ნავი მწააგოს, რავი. მებო, რომც გავიდეს ნავი, იმაში რა ქვია, პლეი-ოფში. ყველა ვარიანტში ჩამოწერილია რომ მეიჯორს მოიგებს რა, ან ყველა ვარიანტში.
გამორიცხულია ამათმა ესეთი ფორმაში მეიჯორი მოიგონ, ანუ გამორიცხულია. 4 სავარაუდო კანდიდატი მყავდა, რომ მეგენი იქნებოდნენ მეიჯორის ჩემპიონები რა. ჯიორი, ვიტალიტი, ჰეროიკი, ნავი. მაგრამ ეხა იმენა ჰეროიკი, ვიტალიტი მგონია ფინალი რა. ოღონდ ერთმანეთს არ უნდა შეხვდნენ ეგენი არც ერთ ვარიანტში რა. ერთმანეთს არ უნდა შეხვდნენ ეგენი. აი ნავი მეოთხეთ ფინალამდე, ნახევარფინალამდე შეიძლება იბრძოლოს რა. ან შეიძლება ვაფშე რა ქვია, პლეი-ოფში რაღაც სასწაული შემოგთავაზოს, ვერ გაიგებ მაგას. მაგრამ ამ ფორმაში რასაც უყურებ, იმენა არ იმსახურებენ რა. თან ლიქვითთან ეგეთ წაგებას. ჰეროიკი ძალიან ხოძია. არ უყურეთ იმ ვიდეოს, ქეიდიანმა რო ის სპიჩი მოარტყა? ყარა გაიტანს დღეს გოლს. არ ვიცი, რაღაც უნდა გოლის გატანა, დაისეროს, მოვიგულავოს ეხა ცოტა. დაბრუნდება ისევ კიდე მოიგოს მე. რა ვიცი, ნაბოძარმა ქართველებმა ზოგმა დაწყევლა, მე მგონი ბიჭი გოლი ვეღარ გააქვს. არ ღირს დადება მე მგონი. კეიდიანა მაგარი IGL-ია და თან კიდე მაგრა თამაშობს. ეხლა უნდა ვთქვათ, რომ ყველაზე მაგარი მის როლელი IGL-ია რა. ნიგერიელებმაც მე. ვიტალიტი და ჰეროიკმა რო მოიგონ, ვიტალიტი იქნება ზედა მხარეს, ჰეროიკი იქნება ქვედა მხარეს და ფინალამდე ერთმანეთს არ შეხვდებიან, შესაბამისად გვაწყობს ეგ. ნახევარფინალში არ შეხვდებიან ერთმანეთს ეგენი. კაი იქნება. ეგრე რომ მოხდეს, კაი. მე მგონი ეგრეც გვიწევს, არა? რა სიტყვით? 2-0, 2-0, ორივე თამაში, ორი გუნდი უკვე გასული იქნება, სამ გუნდს ჩავწურავთ რაბე რა, NC ნავის ჩაწურვა მოგვიწევს და ჯიორი ფეიზის. აქ უკეთა იმ აუტია იო ნავი, მე მგონი ენძრევათ ნელ-ნელაც მებოდე. იშლევა. არ ვიცი, ცუდად არა, ჯერ ნავი მოიგოს ეხლა. ბოლოს არის ხო ჯიორი ფეიზები. ჯიორი ფეიზი ბოლოს არის. და გეიმერ ლეგიონმა უნდა მოიგოს აუცილებლად. გეიმერ ლეგიონის მოგება გვინდა სასწაულად. აქ ეხა ბლეი დააჯობს ბავშვებს, რომ თქვენ ნოში ხო არა გაქვთ მოიხოდეთო ე. უიბარ. არა ელექტრონიკას ხურზე ეტყობა რომ მაგრად ყნოსავს იმენა ძალიან. Am 90 metrów შრატიკი, მაგრამ გონი არა, უეჭველი შენ კომპიუტერზე ძვირი იქნება და საერთოდ მე მგონი ჩატში ვინც ვართ, ყველას კომპიუტერები რო გავაერთიანოთ არ მოგვივა ეს. რაც აქვს ახლა. ეს 1.24K ღირს. დანა მარტო 24K ღირს, დრაგოლორიც 1.15 ღირს წესით. სუვენირი არ არის. ვა, კაი ტრეიდები ძალიან აის მომწონს ხომ. ბიჭო, ის სუვენირი არ არის, რა გჭირს თო? აი სტიკერების გამო მაგ ხელაფასი არ ექნება კაც. ძვირია ძალიან 150 სუვენირი რო იყოს კიდე ხო? ტაიტან ჰოლოაკურია მე მგონი სკოუპს. გადაცვალება ერთი სიმბოლო ჩოვიცი.
ტიკები რა საკაიფოდ იწერება. არა არის. არ მგონია 50 კაცს ვირია. Simpla munka ilma daanimos sest nennellä ra darches go utatore. Ვენერი ქონდა. აუ ესენი რა ბუსაკეთებენ, აი ამა თუში გარა აქვთ გეფიცე. არავინ არ არის შორსი, აუ პერფექტოს დაენწრა. აუ შანსი. დაინახე შეჩემა, დაინახე. რადარზე ეხლა არ ჩანს დავიჯერო, რადარ. ხედავ შეჩემა, ხედავ მათე დამოტყ. აი მე ის გაიგებდა ხა კონექტორის კაცი მაგხას ვერ გაიგებდა? ყველა იზია, დის წადით რა ბიზე გთხოვთ, ბიზე წადით გეხვეწებით. ეიზი არ შეხვიდეთ კარგი. ეიზი არ შეხვიდეთ გთხოვთ. არა ბომბი ეიზე მითის აზრი არ აქვს, აი. ვაი მელი, დაუმატეთ დოზაც მებო თორე ვერ მიაქვს ამის სპრეის რაღაც. Oh, აქარიან მაინც ის გამოყლებულები. რა ფლეშით არ მოწფლეში ის როლეთ ეგ დედა მოტყნ. ვაი, მართლა ვავაჩ. ბიჭო, ტიტან ჰოლო ღირს 60-80 კამერა. დაკრობილი ხო არ ღირს, იარაღზე დაკრობილია უკვე. უაკლებს ეგ ფასს. Hyperx კლავიატურებს არ ვიყიდდი არასდროს დიდი სიამოვნებით. Elo FPS-ი მქონდა, მაგრამ origin. მქონდა რა, ანუ გასაყიდად ჩამოვიტანე და საკმაოდ უხარისხო კვლეობა. Hyperx რაც აქ კარგი არის, ფასთან მიხედვით არის ის რა ქვია, კლაუდორები, ეს quadcast-ი მაუსპადი. მაუსიც არ უნდა იყიდო მაგათი. ამას მარტო ტიტან ჰოლო აკვირია რა და ჩაულებრივი დრაგოლორი არის. აჰა 30 შეიძლება 40 მაქსიმუმ. 40 კალბათ. მაგრამ რა აზრი აქვს ერთი დანის ფასად მოძდეს ჩვენი ყველას კომპიუტერი დიდი ალბათობით ტიპ შეხედე მენა ის აქ. ემერალდი აქვს. თუ იყიდე უკვე მაშინ კაია ლევან. გული რო არ გეტკილეს. ძალიან კაია, Hyperx კლავიატურა საუკეთესო. მაგ თემაში მაშინ კაია ძალიან. ნიაკ წერი აღწერა შემოვსწრე. Easy symbol. გლედრი. ეს პროჭი თუ გინდა არ გაგინო?
აი ბიჭები, შვენიერი 13-8. გეიმერ ლეგიონში რა ხდება? უცებ ლამაზება შემახსენეთ, უცებ არ მინდა მაუსზე და მეზარება ხელის მოკითხვა. და თბილად ვარ, აქ საკაიფო ძივა, არის კომფორტულად და. იგებს, კაია, იგებს, თუ იგებსო. კაია, მაგათი მოგება გვინდა სასწაულად, იმენა სასწაულად ძმებო. უნდა ჩავწუროთ მაგათი მოგებაც. რო ფნატიკი და ჯიორი მე ერთმანეთს არ შეხვდნენ. რა 4-3 დავაყენო ჰაკერმენ, მე გადავები ძმაო. სამის გასტრიმულს ესე, ანუ ტურნირს რა აზრი აქვს? ან მახინჯობა 4-3-ზე თამაშობ უბრალოდ თორე. კომპოტი და ყიყლიყო ძმა. დაასახელეთ უკეთესი დუო, აბა. ნუ მე დავასახელებ ალბათ ლობიო და კომბოსტოს წითელი მწნილი. დადი და ყველი არ თქვათ არავინ არ გამაგიჟოთ. Hyperx Alloy Origin მქონდა ზუსტად. მქონდა არა, მაქვს. ოღონდ რა პრობლემა აქვს, იცი? ტიპი $10 ვიყიდი, $10 ზუსტად. ერთადერთი პრობლემა ის აქვს, რომ პროგრამულად აქვს დანძრეული და არ ანათებს. ანუ RGB არ აქვს, პროსტო არის კლავიატურა, მუშაობს საკაიფოდ, მაგრამ არ ანათებს. აი ესე გადაწყვიტა ერთ დღეს პროგრამულად რომ არ გავანათებო. ეს აღარ უწევს ეს ნავის თამაში, მაჩვენ. პური და ყურძენი, თონის პური და საზამთრო ბარემე და ის კიდე. ზერს კი შეიძლება არის, მაგრამ ჩემთვის ძალიან უხარისხო იყო Razer-ის კლავიატურის მერე. 3 Razer-ის კლავიატურა მაქვს, 2 Huntsman Mini მაქვს და 1 ჩემი Tournament Edition და აი თვლი რომ ალბათ Razer-მა მარტო კლავიატურები უნდა გამოუშვეს, დანარჩენი ყველაფერს თავი უნდა დაანებოს. ორი და ბანანი. ლოგისტის შეიძლება ყლეც და შოკოლადის კაი დუო იყოს. რას კაიგებს მოცხოვრება? ფულია. პურის ფული რო გაქვს საშოვნელი? აი 14-8 მშვენიერი. აი რა Razer-ის მაუსის და შევეც. პოპკორნი და კინო და მაგ ტრიო გამოდის. პოპკორნი, კინო და უკანა სკამები. უკანა რიგი უბრალოდ. ჩემ ძმას აქვს ლოგიტეჩის ის რა ქვია რაღაც რა ჩემი ყლე ქვია იმას G Pro თუ რაღაც ის ყურსასმენიო არის აი ხმა აქვს მაგრამ ჩემთვის ძალიან დაბუსტული არის იმების რაღაც ბასებით და ყლეობებით ეგეთი ხმა არ მისწორდება ყველანაირი ყურსასმენი გავამიყენებია მაგრამ კლაუდორებში რო ისმის კაუნტერში ხმა და ზოგადად ნებისმიერ თამაშში რავი ეგრე ჩემთვის ტოპ 1 არის კლაუდორები, იმენა მარტო კლაუდორები, რომელსაც ის wireless კლაუდორები არა. აი ეს ნეპლო მშვენიერი. მიდი ეს რაუნდი წამოიღეთ და ყლეზე არიან ბიჭობა. $60 რა. მაგრამ ქართულ მაღაზიაში ფასდაკლებით თუ გინდა 512 ლარში მოგცემენ ძმა. გარანტიით.
3 დღიანი გარანტია გაქვს, 512 ლარი. 3 დღეში გატესტავ თუ გაფუჭდება თუ არა და მე აღარ გიბრუნებენ უფრო. და სკიცია. ზიკი მადლობა subscribe. რა 300 512 ლარი ზუსტად ფასდაკლებით ძმებო. $60 ღირს იმაზე, ანუ რა ქვია, დედამოწყალ Amazon-ზე. eBay-ის გამოყენება თუ იცი, აგეს 15 რაუნდი ერთი და გავდივართ აქედან. eBay-ის გამოყენება თუ იცი, ხო შეიძლება საერთოდ $30 დაითრე. მე მოვიგეთ $15. $15 просто ნაბოზარი გამყიდველი აღმოჩნდა. ბოდიშო ვერ გამოგზავნიო. არ მქონიაო. დამოვიწყდა რომ მედოო და გაყიდულაო ეს. მეთქი შენი დედამოწყა რა მიხარო და $15 კლაუდორები მოვიგე მეთქი. უჯდებოდა ჩამოტანიან ყველაფერი და $25. ზოვი ყველაზე კაია ჩემთვის. ბიჭო ხელს გააჩნია, რა ვიცი, დიდი ხელი თუ გაქვს, ყველანაირი ვარიაცია აქვს. თან ახლა wireless-ებსაც უშვებს ზოვი და რა. აუ, ახლა გაეხსნება რევაზას, ნაჭყებია რა გინდა ძმა? $30 ლარი, კაია. დოლარი რამდენზეა ძმებო? 2 და 47-ზე თუ რაღაც ყლეობაზე, ხო? Nice. ხელში თუ არ მოსინჯე ისე როგორ უნდა იყიდო ყლეობა, პირდაპირ დავიყიდე. რა საკეთებ? არ გამოვყლედ იმას ყლეტრიკას ავეპეს აღარ აძლევენ გაუშიშენი და მოვწყალო ამახო და გღალავ თავისი აცილებები თოიმენ რა შეტენეს აგერ MP9 საღოლ ძმებო საღოლ მედით სინტომ ბრავო აგერ ყლეტრიკ ჯობია რომ ეგ ქონდეს შენ ძმა ნაი გაიხაურე 60 და გაამრავლო რამდენი 2 და 54 ხო? აი. გამოდის 152 ლარი. რამდენად ნახე შენ? 330-ად. 330. 177 ლარს გიგებენ ეხლა და რა გინდა მითხრა რომ წონაში და იმაში $60-იან აიტემს გამბაჟება არ უნდა? და წონა ჯდება ის საქმეა 177 ლარი Hyperx-ი? აი. 177 ლარი რო გაქვს. მოგება თითო რაღაცისგან წარმომიდგენია ხე მაგაზიის ის. Hyperx ყურსასმენებზე რას ვიტყვი და რა უნდა ვთქვა? კაი რო არ იყოს თმება, მე ერთ ეგ დაიმახსოვრეთ რომ ანუ ბევრნაირი ყლეობა რაღაცები მაგ გატესტილი კაუნტერის მხრივ და ვიცი რა არის კაი და რა არა. ამიტომ დამიჯერეთ. მე არც რამე კომპანიას უკეთებ რეკლამას არაფერი, მე ყველაზე მკიდია Hyperx-ის, Logitech-ის და Zowie-ის და ყველაფერი. ემოდან BenQ-ს, მაგრამ რო ვიცი რამდენი რამეც მქონია და რამდენი რამეც გამომიცვლია. რამდენი რამესაც გაუულია ჩემ ხელში. ბიჭო, ეხა ერთი რაუნდი რა გახდა, მიდი რა Gamer Legion-ზე გვინდა გადაცვლეთ, Gamer Legion გვაქვს ჩასაწური ბიჭობას აქ. მოსაგებად. ერთმანეთს არ შეხვდნენ მე ეს დებილები. მაგრამ იგებენ საერთოდ G2 და FaZe? 20 ლარი გადაიხადე წონაში, ხო? 20 ლარი. რას DPI-ზე 3 და 2? ამან თუ 360 გააკეთა, შეიძლება გაფრინდეს ტიპი იმენა. ჰელიკოპტერი, იმენა ეგ უნდა ჩაურთო. რა 3 და 2 800 DPI-ზე ჩემი კარგი მოტყან იმენა იმისავით ვიბზრიალებ უბრალოდ. ჩიკორივით. მაგით ვაქვს კაც როგორ უმიზნებ. 400 DPI-ზე რო ქონდეს 3 და 2 ბევრად კაია.
800 DPI. ვოქსიკა თამაშობს ეგრე თურქი როა თურქი. 1600 DPI აქვს, 3 და 2 სენსი და მარცხენა ხელით თამაშობს, მარცხენა ხელში უჭირავს მაუსი. ანუ ეგ ხო ცალკე მოვლენაა იმენა ეგ ტიპი. აი მაჩმენაც კაი ცხოველი ყოფილა გენაცვალეს აყოლ მაჩმენ. დაამთავრე რა დედა მოტყნული მალე. ეგრე საღოლ სო. ხოძე ვარ, აქ ხოძე ვარ, ჯერჯერობით წავედი, შემდეგი თამაში უწევ. არ მინდა ეს არ მინდა, გეიმერ ლეგიონი მინდა. აქედან რატო ვერ შევდივარ, რა შეიძლება რომ შევდიოდე? აუ, აქაც overpass-ია და იგებს, გეიმერ ლეგიონი იგებს, მშვენიერი ძმებო, ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის, როგორც გვინდა. სო, ხოძე ვარ, ჯერჯერობით იგებს, გეიმერ ლეგიონმა უნდა მოიგოს, პირველად ბალეშიკობ ამ დედა მოტყნულებს. აუ, დავსპოილერდით ერთი რაუნდი ვნახეთ შემთხვევით. ენცეს მოგება გვინდა მერე. აუცილებლად 11 წუთში იწყება ენცეს თამაშზე გადავალთ მერე. Hyperx BenQ XL2540K ვკიდია, ნახე რა გავარძნები არიან. Hyperx ეთამაშება BenQ და გავლენ 2 1-ზე, რომელიღაცა ყლეგუნდი. აი, ეს FURIA და GOR უნდა ტყნაურობდნენ იქ 0-2-ზე. კაია. შვენიერია. და მერე იწყება უკვე ჰეროიკები და FURIA-ები და ისინი. შვენიერი, დავედით. flow გვაქვს კაცო. ოკეოს შეყლეო ეხლა მოგინდა იმის one-tap-ების აცილება? არა გავარდა. Liquid არის 2-0-ზე, 0-2-ზე არა, 2 მოგება აქვს, 0 წაგება. აჯექება ბომბს. ოპა, nice. Nice, ისაკტო. მონესას ვიდეო არა, რა თქვა? ვიხოდებიო? თუ ტიროდა. ერთი ლაიქიც ბარე მძმება ავიდეთ. 200-ზე. ეს მე-14 რაუნდი ხომ მოგვაქვს წესით. დიდი ალბათობით მოგვაქვს. მე-14 რაუნდი და მე 2 გადაგვრჩება და ეგაა რა აცდებიან GOR ფეიზი ერთმანეთს რა. და შეიძლება ჩავწუროთ საკაიფოდ. თავარია დღეს ენცემ მოიგოს და არ გატროლოს. რა დღეს კარგავთ ერთ გუნდს. რა ბებია ჩემო ჩაი არ დამალევინა და მაგითო წავაგეთო. please. არა ხნახა მოიცება. შვენიერი. მოიცადე ბარე მეორე კომპიუტერში ვნახო. SND აი ისეთი სახელი ქვია მაგ მაუსს რო SND მოიცე ერთი წუთი. SNG SND SMG შვენიერი სახელი, აი უკეთეს სახელს ვერც მოიფიქრებდი მაუსზე და ის ამომიგდო რაღაცა თხილის ლაკი ძმა ეს არის? SGM ძმა როგორ შემეშალათო ამ მაუსის სახელი? აბლევარ. SGM 05N ტიპის მაუსის სახელი.
რა არის ეს მას ასტრაფოდ გაყიდი არის დადე ეგრევე მაიმარკეტზე ამით რატო თამაშობ რა არის ეს არ შეიძლება თავს რატო იტანჯავ ასტრაფოდ მარე მაიმარკეტზე შე Omar just chimbex madlava. Gamer Legion-მა მოიგოს კაცო ჯერჯერობით და მე გავაძლიეროთ. NC-სთან გავაძლიეროთ ძმებო. სტილ სერიასი უკვე მოძველდა ძალიან თან. აი 2015-16 წლებში იყო რა. კარგ მაუსად ითვლებოდა, მაგრამ ეხლა უკვე იმდენი კაი მაუსი გამოვიდა, რომ აზრი არ აქვს. კაი მაუსია, საკაიფ RGB, აი RGB მაუსებს რო ყიდულობენ ეგ კამანდა, მინდა რომ დავიჭირო რა, მართლა გეუნები და დავაბა. ცოტა ხანი დავაბა, რომ აი ვაყურებინო ნამდვილი შედევრი რა არის, აი ეს მაუსი თუნდაც აი ამას რო უყურებ, მე აი RGB მაუს რო ყიდულობ ტიპი, მინდა რომ მივიყვანო დავაბა იმენა რა. მაუს რო ყიდულობ, რომელიც ანათებს ფერებად. ეხოცები გასაგები შეიძლება თანხა არ გქონდეს რომ კაი მაუსი იყიდო, მაგრამ RGB-ს მაინც რო ყიდულობთო. Taguli saktsma. მოვიგეთ მაშინ, კაია ძმა, ესეც 15, ესეც 15 მშვენიერი. Gamer Legion-ის მე მგონი ჩაიწურა. და რაღაც ცოტა კარგად მიდის ჩვენი საქმე, არა მე მგონი. ამ თამაშის მე ხსნით кейსებს, სანამ ეს თამაში დაიწყება, უბრალოდ ეხლა მოიგოს იმა რა ქვია. Gamer Legion-მა ეს ბოლო რაუნდიც და გაიქნება. ძალიან ცოტა გვაკლია ხო 3500-მდე ძმებო. რას ფიქრობთ ეს 3800-იც ვერავალ თვითონ მეიჯორი სანამ დამთავრდება? არა 800 ბევრია. ძალიან გავიჯვი ახლა მოიცადე. 3800 არა, მაგრამ 700 შეგვიძლია სანამ მეიჯორი მორჩება. ჩასტრიმებში, მე მგონი წამოიღებს. ჩიკე, ჯერჯერობით ყველაფერი ხოცი. აუ, killness. Hyperx mouse pulse fire-ზე მით უმეტეს არაფერი არ დამიწეროთ, ჩემი კარგი მოტყნა. აი, გარი იმენა Hyperx-ის შეცდომა არის, რომ მაუსების გამოშვება დაიწყო იმენა. Hyperx-ის მაუსები არის როგორი, უნდა შეაფურთხო და არც უნდა მოწმინდო. გამარჯობა ზევს. ბიჭო, Razer Viper-ი მქონდა, wireless. მქონდა რა ანუ. მაქვს კიდევაც მე მგონი გასაყიდად მიდევს და აუ, არ ვიცი, რაღაცნაირია რა, და აი ტრანსფორმერს გავს მართლა იმენა. აი ამაზე გეუნებოდით, აქ ორი კაცი იბუსტება და იქ შეგიძლიათ ჯამშოტში მოკლა იმ პეცხრა თუ გაქვს. ძალიან კაი თემა იქ, matchmaking-ზე შეგიძლიათ გააკეთოთ. ბიუჯეტური მონიტორი. HDMI პორტი ბევრ მონიტორს ექნებათო. ნავის არ ამგონია უწევდეს დღეს თამაში, უფრო ხვალ. BenQ პრობაბილ subscribe-ის. გამეცალეთ ბიჭო. მორფეო შენ იღადავე სალამი. შენ იღადავე ძმა და მე ვთამაშობდი 6 სენსით მაგაზე. 3500 DPI-ზე. DPI რო არ ეწევა თან, ხო იცი რა არისო, ან მაუსი რო გეკითხება, what is DPI-ო რა იმენა. ეგეთი თემაა რა. 10-ლარიანი Genius-ის მაუსი მქონდა და ვერ ვწდებოდი იმას, რა ქვია. Silver or თუ რაღაც Silver Elite Masters. Nice.
აი, დავაი. ლუკა მიდი გავხსნათ ძმა кейსები. GG. ეხლა ველოდებით NC-ს თამაშს. დათხარ ლუკიტო. მიდი აბა. გამოუში ძმა. Facebook-ზე მომწერე და ვნახავ და შევარ. და გავხსნათ кейსები. ერთი და ერთი თამაშობ მე 800 DPI-ზე. ანუ 2 და 2-ით 400-ზე. ანახეთ მედლებს. მედლები ძალიან ბევრი მაქვს, და მენა. Просто გახსნა. ის ყლეობა მაქვს, ამის დედას შევეცი მე. ესეც კაი ყლე მეიჯორი იყო. აი აქ ჩემი ბრალი იყო, რომ ფეიზი არ დავწერე ნავის მაგივრად. აქ რა თქმა უნდა გოუთებმა მოიგეს. არა, ნავი ხო, ნუ ამ მომენტში გოუთები იყვნენ. ეს დაიმონდი, ანუ დაიმონდებს არ ვიღებდი, ესე ჩემს რომ დაიმონდი ამეღო, მაგრამ რაღაც მომენტში გოლდები უფრო მევასებოდა ვიდრე დაიმონდები, მაგრამ ეს რო გამოვიდა, ამის მერე დაიმონდები და მევას. ეს მაგ დაიმონდი, ეს. მე რაღაც წლები გამაზული მაქვს, 21, 22 მაქვს გამაზული, 22 წლის სერვის медаლი, იმიტომ რომ matchmaking-ს არ ვთამაშობ, შესაბამისად ვერ ავიღებ. ეს მაქვს 5 წელი, 5 წლიანი ვეტერანი counter-ში. ესა. ესენი დაიმონდები მაქვს 2. ასტრალისებმა რომ მოიგეს. ეს loyal badge, მისცი რა ქვია, prime-ს ვყიდულობ. სერვის 2017 წლის, 16 წლის, 15 წლის. აი, მაშინ თამაშობდი matchmaking-ს ან медаლს. სადაც რამდენი медаლი გამოდის? 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 10, 11, 12, 13, 14, 15, 16, 17, 18, 19, 20, 21? შეიძლება. არ გამოვაჩერ მომწერე კაც. ეხლა ახალი აკაუნთი დაამატე. 2 წამი ძმებო აკაუნტზე შევალ და აქ ავარ მე, კაროჩე. ჩავწერ რაღაცებს, ინფორმაციას. No. ეგა, კოდი მომეცი ხა ძმა? ეგ არის ხო წივართ. თუ შეგუშვებს, კაი იქნება. Let's go. Counter-ში ვინ არის? და შენ ხარ? გამოგაგდო? შენ ქონდა ლუკა ჩართული counter-ი? თუ სხვა გამოვაგდო ვინ? უშინ ნავი მრაქნა ძმა და არ გინდა, დამიჯერე არ გინდა რომ იცოდე. არა გთხოვ არ იყვირო. აი ვინც ეს მუსიკა დაწერა ყველაზე უკან. დავაი, ეხლა ისინი უნდა გავხსნათ. ეს ყველაფერი არ იყიდოთ, მე ვიცით რომ ვერაფერს ვერ დავაგდოთ, მაგრამ არ იყიდოთ ხოლმე. თუ რამეს ვაგდებ პროცენტი ჩემია, ხო ლუკა?
ეს მუსიკა უკან ხო background-ზე. Back არ ვიცი, მაგარია, საღო. დავაი, შემდეგიც. გამოვიწერე, გაგა, აქ არ ყიდულობ ხოლმე ეგეთ რაღაცებს, კომპიუტერის რაღაცებს. ვაიმე, ლურჯი სად გავმაზეთ, ეს გვინდა. მართალია ძალიან იაფი. დასკიპეთ. აუ, აი ამას რო ყიდულობ ადამიანი, ჩემი კარგი მოტყარავი, ცოტა. ნახე, აი, რა ყლეობა, ამის დედა მოტყან პროსტო. განა ისაა, რომ 5 ცალი გაქვს და კაი, 5 ცალში რა შეიძლება დაგიგდოს, მაგრამ. ნო, ეს არის ბოლო რა. აი ეს დააგდეთ, ხო, შეულოცეთ, მიდით. უშენ. ცო, ჰიდრა დავაგდეთ. ბრავო. არა, ბიჭოს, USB მაინც დაგეგდო ჩემი. არა და რა USB-ს ვაგდებდით, რა ღირს ეგ USB ნეტა. USB-ს ვაგდებდით, არა და აი, ამის დედა მოტყა. იმენა აზრი არა აქვს, ლუკ, შენ თავს ვიცავარ, მაგის გახსნას იმენა ჯობია რომ შეინახო ერთი 10 წელი გედოს და $5 რომ მოიმატებს პას, მერე გაყიდო. აი, სად არის ხა? ენცე უნდა ჩავწურულოთ ხა. თო, ეს მორჩა? აუ, ენცი აგებს ბიჭო, შიქ ხო არ გაქვთ? მოვდივარ, დაგველოდეთ, ბლედ, ჯერ არ წააგოთ. ვერტიგოს თამაშობენ თან ჩემი, ანუ ვერტიგოს ის ნაბიჭორები, მაგრამ თამაშობენ როგორც ვიცი. ენცე გთხოვთ მე აბა? არ გავგწიროთ. რა кейსები დამეხსნა, кейსები არ უნდა გამეხსნა, ეგ უნდა გამეხსნა, კაცმა რაც მთხოვა ის გავაკეთე. მეტი რა ვქნათო? რა ვქნა ძმა, არ გვაქვს იღბალ. დამეხსნა ის გასაღებებიც ბარემ? სტრიმი მაგ ჩართული გეტყვი ხა, საათ ნახევარია. საათ ნახევარი ჩართული მაგ სტრიმი ჯერ. ხმები კარგად ისმის კაუნტერის მეცა. ეს ნოხუთზე. არა უშავს შე პისტოლი. მიდი მეიდენ შეჩელი. ნუ ვიცით აქ ანგარიში რომ 1-0 არის, მაგრამ მეორე რაუნდი უფრო საინტერესო იქნება. ვინ აგებს 3 თროს ჯუნი? რა ჭედავს მერე. მაინც უკან დაგვაბრუნა აზრი არ აქვს. კუტას. არ დამასპოილეროს თქმა რა პონტია და. აი გარაფერი ხა იკო რაუნდები იყო, ეხლა იწყება მთავარი 3-0 არა უშავს. ანუ ამ რაუნდს ისედაც მიხვდებოდით რომ ვერ მოიგებდნენ.
სვივა ფანტელი დაფირუზის ფერი აი ხა ენცემ თუ წააგო ვაიმე კოპექ საათ ნახევარში 234 ლაიქი რატოა ცოტა მითხარი საათ ნახევარია ვსტრიმავ ძმა ხელი დღე უნდა ვსტრიმო 10 საათი უნდა გავსტრიმო არა აი ხა შემდეგი რაუნდი გვინდა იმენა გიჟივიტო აი ხლა ვართ ხოძზე რა ზევს არა იყოს ცოტა ხანის რეკორდი იყოს თავის ისვენებდეს იქ ნარად 825-ი ავედით რა 900 იქნება ალბათ შემდეგი რეკორდი და მე უკვე ნენელა 1000 და რავი არა ცოტა ხანი არ ვსტრიმა უბრალოდ გვეყოფა რა 250-ის მეტიც თუ იქნება იყოს ემო ჯერჯერობით არც ისე ცუდად მაგრამ უკეთესადაც შეიძლებოდა 828 თუ რაღაცე 828 ლაიქზე ვიყავთ ანგიჟები ვიყავთ შენ გადავა ხა ინცე შაწურვა გვინდა მაგრამ ეს კაი პოზიცია არ გადავარდე მეიდენ არ გამაგი რას აპირებენ თო უტილტი აღარაფერი აქვთ აჰა რა წინახავ იმან მოხდა მაგარი ლოუა ჩემს ახე რა ნეიდები მე რა მოგუდეს რა ეკედან მეიდენ ეხა რამდენ მინუს გააკეთებს ეგ არის მთავარი რა თუ მოკლა ორი კაცი უფრო ძალიან კაი იქნება მაგრამ ეს მოუკები აღარაფერს უტილტის აღარ უტოვებენ მე ეს ავიპე არ უნდა გამაზოს არ გამაზოს რა ხდება მამაო ვალე რა გიჟი დიჩა ერთიც რა გთხოვ აუ ეს რომ მოკლ დიჩა რომ მოკლას არა მოკლა ბიჭოჩი აუ რა ის რა პლანსტებს გადი რა დაეხსნები თო ხო დაინახე რო ვარდებდა ტიპი ბომს აი მიში გააქვთ სამაპიანები ცოტა მოგვიანებით ესენი რომ დამთავრდება ეს რომ მორჩება მე რეიწყება სამაპიანები ჰეროიკი ლიკვიდი იწყება და ვიტალიტი მონტე არა გეიმერ ლეგიონმა მოიგო ეგ მაგაში გადავრჩით გეიმერ ლეგიონმა მოიგო თემს მადლობა subscribe-ის გამეცალეთ ბიჭო პრო ლიგა აუ მონტემ რომ მოიგოს და 3-0 გაიმე ლაკ მეც ვერ წარმოვიდგენ მით უმეტეს იმის შემდეგ როცა 0-2-ზე იყვნენ ტიპები და იმ ფლუქსო მაპი მოუგო და რა ვიცი იჯის ნაბი არა გუში მაგრად ითამაშა ენცემ ხა ტერორებიდან ბევრად კარგად თამაშობს რა ამ მაპში ეს იყო პრობლემა ეხა რომ აი რაღაცო ვოლტ რა გინდა მან შედედას შევეცი მან რა ჩემი ყლე გინდოდა ეხლა თო ნახე რა როგორი ღბლიანები არიან და ტიპები
აუ, იმენა იღბალს ტყნავენ იმენა. საღოლ, ჭკვიანური გადაწყვეტილება იყო ძალიან, საღოლ. ეხა სამბაივსა მოიგებს 1-3-ზე ავებეთი. ისინი ნახე რა ჩმორები არიან, ამათ UK-დე დამოვტყან მე რა. მოლოტოვი გაქვს, მოლოტოვი გაქვს, ჯერ სადგარბი ხარ დაწყნარ. Liquid-მა ჩაწურატო. რავი, liquid-მა თუ ის გამოთვალა, რავი. ZA12 კაია კი, ოღონდ დიდი არის ჩემ მაუსთან შედარებით. ხელს გააჩნია რამ ხელახელი გაქვს. ვინმეს თუ აქვს შეგიძლია უთხრა რომ გაგატესტინოს და მე იყიდო. მაუსის ეგრე ყიდვა უაზრობა. აი ხლა ეს ვოლტა რა, просто ბომბზე მიდიოდა ტიპი და დახვდა აი გვერდულად რა. და მოკლა რა. თორე არაფერი ისეთი. ტაიმინგების თემა იყო, მაგრამ აი ამ ნაბოზრებმა რანაირად უნდა მოგიგონ, ვერ ხვდები აი ამ UK ყლებმატო. მოგება მის შეცვალა რეზი რომ G2 და ფეიზი რომ მოიგებდნენ ეხლა დღეს. მე ხვდებოდნენ ერთმანეთს. ეხლა აღარ ხვდებიან ერთმანეთს. მეორე ამ FURIA ვარდება ტურნირიდან. ვაიმე რა ტაიმინგი იყო. ეს ერთი ოქსის მიზნით მოდრაობს ტიპიჩი. G2 FURIA იქნება 0-3-ზე. წარმოიდგინე, აი მაგას ვინ დაწერდა просто. ავიდეთ 300 ლაიქზე? ნაკის დედაც? ეს FURIA მგონია მორფეუს, რავი, ეხა G2-მა თუ მაგათანაც წააგო და რავი, ყლეები არიან, მაგრამ G2-ს ევასება ხომ ეგეთი ყლეობებიდან კამბექი. არ ვიცი, მაგარი win rate, აი ეგრე, nice, ჩვენიერი. მაგარი win rate აქვს ბიჭო იმაში ვერტიგოში, მაგრამ ვერტიგოებით გავიდნენ, 3 ვერტიგო ითამაშეს მე გვინდა დამოტყუნდა.
ამპაიუსის არ ათხოვეს როგორც ჩანს კოლექტორებმა სკინები. არა კაც. Best of 50 გარიყლეობა. ბიჭებმა ხო გაიფლეშეთ წეგან გადასულიყავი და აი ხო გაიფლეშეთ წეგან გადასულიყავი რა. Nice. ერთიც. დაეხმარეთ, აი ეგრე, nice. შეჭამეთ ეს ყლებავში ეგრე რა. ზეო ხოძე ვართ. ერთჯერობით ხოძე ვართ. რა ცენზურა შიქ ხო არ გაქვს, რაზე წაუშალე მესიჯი, გამოკლევებული ხო არ ხარდაო. და წაიკითხე წესებში რომ წერია შეჩემა რომ ცენზურა უნდა დაიცვა. აუ რა მაგრად შიქ გაქვს ნიკო ხანდახანდაო. ლეზემ კიდია რომელი ბავშვიც არ იგინება 15 წლამდე გამოყლევებულია ჩემი აზრით იმენა. რა თუნდა მაგას შეჩემა მე ხო არ ვასწავლი გინებას და ნასწავლი აქვს ბავშვი რო იბადება 10 წელს ხდება მამამისი ასწავლის ეგრევე. შიქ ხო არა გაქვს. რამე ისეთი მაინც განო იმას ქნა რა ქვია ის ვითამაშო როლი ვითამაშო? გამაძობა ბავშვებობე. დღეს არ შევიგინები დღეს კარგი ბიტი ვარ. შიქ ხო არა გაქვს შეჩემა რა ყლე ხო არა ვარდაო. როგორ არ მევასე ფეიქ ტიპი ვითამაშო თუ რა ვქნა შეჩემა იგინება მთელი მსოფლიო ეხლა 15 წლის მიყურებს თუ 14 წლის ყველა მიცის გინება და შეიძლება ისეთი შემაგინოს ტიპმა გამიკვირდეს რომ საღოლმეთქი ანუ პრიზი გადავცე იმენა ჩემი პრიზი რაც მაქვს მეაღებული საუკეთესო მგინებელი მაგის პრიზი გადავცე ბავშვს იმენა საღოლს მაი ბრაუს ნაბი და კაუნტერს ვთამაშობ ხა აუ ეს ბუსტი თუ გააკეთეს აქ დაენძრა იმას სამპაიუსას იქ თუ ავიდა აი სად დაგვეძრა ამათ შეხედი ამ დამოტყმულ ინგლისელებს რა რეებს აკეთებს ბუსტი აქვს ეგრე გაია გავიგეთ ინფორმაცია ნა საო აუ რა რაუნდს ვაგებთ ბიჭო რა რაუნდს ვაგებთ თხოვთ ბიჭა აუ იმას ტიპებს ბრონები არა აქვს ბიჭო რატო ვაგებთ ამ რაუნდს ემოთხი რა უყვეს იმათმა და რა შავენ შეჩემა მარჯვნივ ყრუ შენი დედამო აუ ამ ისტორიადორი დედამო ან იმენა ყლია ტიპი არის მსხმები ძმა აუ რა რაუნდ ტროლავენ იყოსთან აგებენ ბიჭო ვერტიგოში იყოსთან არ გამოვყლევდეჩი მეც თავის დროზე მამაჩემს ვაგინებდი ხოლმე და მე წავიდე სახლიდან მაგის მე აღარ მინახავს 2-3 წელს ვიყავ შევაგინე და წავიდა არა ძმა რა ენცე სახლში ენცეს მოგება გვინდა
მენა გატროლის კი რა შიგა აქვს ტიპებს იმენა იკოსთან ბიჭო ვერტიგოში დედამოტყუნ სულ ორი ამოსასვლელი აქვს. აი მან გატროლა რომელი იყო? მეიდენა რა თუ რომელი იყო? ნეიდით ხელშიო შეხვდა. ტომას ეხლა მოგინდა ხო პროობა შენი დედამოტყანში. დაეხმარეთ ვიზეტო. არა დამწრეული აქვს ტიჩას აზრი არ აქვს. იქ ახლა ფლეშ გაუკეთებს ისეც ის. one way აქ კიდე კაი. რატო გადადიხარ თო იმას ხო აქ რამპი აუა ეხლა დაენძრა მას. Nice. ერთი აუ არა აუშავს ორია ლოუ. მაგრამ ის ბიდან არ დაადგეს ეხლა. აუ ესენი ტვინს ყნავენ უკვე ეხლა ბიზე მიდიან ამათი გიჟი დედა მოვტყან მე პროსტო. მე არ საწავსვლელი. აია ნეიდი აქვს სამპაიუსას გამოგვადგება რამენაირად. იქნებ გამოიყენოს ამ გამოყლებებულმა აბა ნეიდი. ო არა ვერ გამოგვადგება. ცოტა მარცხნივ უნდა და. და რა უნდა ვაგებენ? იმენა ტვინი მოტყენეს ტიპებმა. აქეთ ტინ და უკან დადიან. არა ერთი აქვს, მაგრამ ორი ერთზე ხდებიან ამ დედა მოტყნ თამაშს best of 1 ვინ მოიფიქრა ვაფშე. რა მოსატანი იყო best of 1-თო? რატო უნდა ითამაშო best of 1 ვერ ხვდები? მეიჯორია ის ხო არ არის რაღაცა. GCSF ტურნირი. what's ეგ ტურნირი ხო არ არის? მოკვდი რა შეყალეში კრუიშალა თუ ცრუი კრუიშალ თუ რა ქვია. ნიკო შენ რომლებს ვალეში კოპ შეჩემა ეხა ენცეს თუ UK-ის წარმომადგენლებს? ენცემ წააგო ვიტალიტისთან 16-ით რაღაც 12 თუ 16-ით 13. აუ რა კარგად ენცეს ალუ აკლიაო ალუ არა ის კიდე მაგარი კაცია ჩი ალუ აკლია არა ძმა space 1-2-ზე რო ქონდეს კიდე არ გვიჭირს არაფერი 0-2-ზე აქვს აი მე რა ტვინი მოტყნეს რა პაუზებს იღებენ თო ვითომ ტექნიკური პაუზა აქვს Primo Victoria FURIAც 0-2 არ დაგავიწყდეს. პავლე მოიგო ნავი დღეს. გუშინ წააგო. უფ. წესით გავა რა ეს რაუნდი ყველა ვარიანტში გვინდა. ეს რაუნდი არა, მაგრამ ამის შემდეგი მაინც. ამან ლაინაპით იცის? კაია სპაუნებით, კაია. ნახე რა ნაბოზრები არიან ბიჭო რატო ეთამაშებიან ლევონას თქმის არ იყოს ესეთ ყლე მაპებს თო ამ გამოსირებულებმა მეტი მაპის თამაში კი არ იციან მარტო ვერტიგო იცი ორი მოგება გვაქვს და ერთი წაგება ნავის შემთხვევაში
ნახე როგორ უყურებს უსს. Nice. ბიჭო. ეს რეებში საიფერ, ალო ძმა. Ой, მე ნერტს რა ტროლი ხარ. რა რაუნდი წააგეს ნერტსას გამო ბიჭო. და სამბაი, რამეს ეს როლე შეჩემა. აუ, ხო პისტოლეტი აიღე რა ლოუა ძალიან. ჩემი კარგი მოუტყან. რა ყლებავშებთან აგებენ ბიჭო? იმენა ყლებთან აგებენ. მაგრამ გაპრეხა მაგრაცა. ო, 7 რაუნდი მაინც რა, რამენაირად ნაი. ნაის დიჩა. მარტო დიჩა ყავს ხოძე? ნაის. მინაი დიჩა ხოძია სულ ბიჭო. დიჩა მე მიგებდა ხოლმე და ამათ რას უზავს? მიდი ხოძია დიჩა დავაი. ანუ USB-ს ტყვია უეჭველი დაბრიდავდა. ფეხში რო გაერტყა. ტანში არ ვიცი რამდენად დაბრიდავდა, მაგრამ ფეხში რო გაერტყა უეჭველი მოკლავდა. ფეხში მეცაკლებს. სადაც ბრონი არ აქვს რა. ბრონს ხო ტანზე იცომს და მაგიტომ ტანში როცა ეს უფრო ნაკლები აკლდება. რაღაც შემთხვევებში. ეს ხო, როგორც ვიცი USB მეცაკლებს ფეხში რა. ვიდრე ტანში. მაგრამ მაგის იმას ვარ დაიწყებ, მოიცა ფეხში უნდა გესრულო და ენცეს მოგება. პარტა გაგიმარჯოს. G2 და FaZe ერთმანეთს აღარ შეხვდებიან. ერთადერთი შანსი როცა იყო რომ შეხვდებოდნენ Gamer Legends რო წაიგონ Fnatic-თან, მაშინ შეხვდებოდნენ. აი იმას ქნას რა ქვია, მორჩეს ესენი და გადავიანგარიშოთ. ეს თამაში მორჩეს და გამოვთვალოთ. როგორ შეიძლება რომ გვეშველოს. ამათთან ერთად ყომარობ ხოლმე. არა, მაგრამ შეხვედრე ანუ ერთ თამაში გვითამაშია რა წინააღმდეგ. იჩას წინააღმდეგ მითამაშია. სამპაიუსას წინააღმდეგაც მითამაშია. ვიქიდან ვიქი და რალენას წინააღმდეგ მითამაშია. რალენა. ო რალენა. პარტაკო იყო ნავის თამაში უკვე მოიგო. ეს რაუნდიც წავაგეთ. კაია. 9-6-ზე გავიწიოთ მას ჭანდაბად. არ ვარ წინააღმდეგები. ბიჭო, აი ეხლა უყურე. რო აიღო ეხა ეს ტიპები ინდივიდუალურად. მითხარით, რო აიღო ეს ტიპები ინდივიდუალურად. ამათ ჯობნია თქვენი აზრით? ვერა, ხო? შესაბამისად, როგორ უგებენ ეხლა რაუნდებს ესენი? ან თუნდაც გუშინ იმათმა FaZe როგორ მოუგეს, ხო? ინდივიდუალურად რო დაუყენო, შეიძლება დედა მოუწყნოს ნებისმიერი FaZe-ის ტიპმა. მაგრამ როცა უკვე გუნდურად თამაშობენ და რაღაცა სტრუქტურა აქვს ჩამოყალიბებული, რომ იცის ტიპმა რომ მე რო აქ დავდგები, ჩემიანი სადაა ზუსტად და რას აკეთებს ჩემიანი? ეგაა რა. იმენა მარტივია გუნდური თამაში რო აკაუნტერი მაგიტომ მევასება და იმენა ვერ შევიგნეთ ამ ქართველებმა. თორე ხა ინდივიდუალურად თუ დაუყენო შეიძლება სახე გაადრო ამას ნებისმიერ.
ერთად აკეთებენ რაღაცას, აი თუ შეხედავთ როგორ აკეთებენ რა. ანუ განა ტიპი ავარდება, მოიცა, კაი ტაიმინგი მაქვს, ახლა შევარდები, მოვკლავ და რაღაც ყლეობებს კი არ გხოლავს. წამო ბიზე წავიდეთ და ყლეობებს კი არ აკეთებენ. დააწყნარებული სიტუაცია აქვთ, იციან რა უნდათ. მაგალითად, აი სადამთავრებენ თავიდან, ამას თავი რატო აქვს გაპობილი. ას მეყურებ, აევას. იციან რა უნდა, თავიდანვე ამბობენ, რომ აი აქ დავამთავროთ მაგალითად, თუ რაღაცა არ შეიცვალა განსაკუთრებულად, რაღაც სასწაული არ მოხდა და 3 ენტრი არ გააკეთეს რომელიღაც საიტზე, one way უგდია ახლა იმას. აი შეხედე რას აკეთებენ, არც აგრესიულობენ, არც რაღაცა სტრაფად იღებენ რამეს, შეყრიან utility-ს, გააგდებენ უკან სიტის. ხო. მე ხმა აღარ გესმის ტიპების არსად. აჰა, უყურე ახლა აქედან. რამპის ფლეშ გააკეთებს. კიდე კაი full blind-ში მოკლა. იქ ნერცას აქვს კაი ტაიმინგები ახლა. გამთავარი რამდენად გამოიყენებს ამ ტაიმინგებს. აი რა საჭირო, აი ამას გეუბნები, რა საჭიროა ახლა ნერცას ინფო აქვს უკნიდან ადგება. აი ახლა უყურე ამასაც წაიკითხავს GG. აჰა. აი რა საჭიროა მითხარი. hold-დავენ ანუ ტიპები ესენი ეტენებიან უბრალოდ. უნდა gambling უნდა გააკეთონ ახლა რომ დადგნენ 2-3 ან 3-ვე წამოვიდეს და ისე დადგნენ. სხვა გზა არ არის, უნდა გადმოვიდეს ერთიანი ვინა დიჩა. გადმოდის კიდევაც, გადმოდი რა, დაიკიდე რა. აჰა. Nice, კაი kill. ეგრე რა. ძალიან გაეპარათ ახლა დრო ამათ. აი ხა უყურე ნერძა რო შეეტენა, კაი, გასაგებია შეიძლება ბიზი არ ქონდეს ინფორმაცია რა. აი ნერძა რო დარჩენილი იყო, სად არის ეს პოზიცია? ხიდი სად არის? მე არ ვასწავლი ამათ თამაშს, მაგრამ მე მგონია რომ სწორი გადაწყვეტილება ეგრე იყო. სად არის ამ დედა მოტყუნში? ან ნახე რა ყლეობა მაპია, ჯერ ვერც გაიგებ ხიდი სად არის. ქვედა სართული და ზედა სართული არ ჩანს იმენ. აქაა ხო ხიდი სადღაცას, აი ამათ. ნახე სად გადადის ტიპი, ანუ ხიდი არ ჩანს შეხედე. აქ არის ხიდი. დაუჰოლდე ეს ადგილი. ხო გაქვს ამის ინფო რომ ბიზე ვეღარ წავლენ ისკენ ვინც არიან. და შენიანი ვინც ბიზე თამაშობს გადმოვიდა და ეიზე. არა. ნუ შეეტენოს იქ მან გაუბიკა მე იქ ზემოდან ის დაახტა და ტიმაპია, აი არ ვიცი რავი, საიდანაც მიგდის თამაში ის მაპია ჩემი აზრით. ვერ იტყვი კონკრეტულად ერთი საიდისაო თუ არა. ნაის, კაია. 9-6 არა უშავს, კაი ჰალფი იქნება ძალიან. ავარი არ გატროლონ. აუ, ამას მოგუტყნავ დროშას იმენ ამ ყლეს. ენტრი ფრაგერია, ოღონ იმად გუნცაძლოს ენტრის. იტროლება ეს რაუნდის კილოცავს მევა. საიდან დაიწყო ყველაფერი? ხა რო წააგონ ეს რაუნდი, მითხარით, აბა ვისი ბრალი იქნება? აბა ვინმე თუ გამოიცნობს რომელი ტიპის ბრალი არის, რო აგებენ ამ რაუნდს. თუ წააგეს რა. ნაკე ხან ნერძა ყავს და დიჩა თორე. აი, მითხარით დაწერეთ ჩატში, რომელი ტიპის ბრალი იყო, აბა რო აგებდნენ ამ რაუნდს, მითხარით უცებ. მართალია კოპექსა, ბრავო. აი? მომწონს უკვე აზროვნება. ხო მივხვდით ახლა რა ხელა სივრცე გაუხსნა ტიპმა ერთი სიკვდილით. არ და რეალურად აქ რო დადგეს, სად არის გაპი?
აქ რო დადგე, გაპიდა რო გაპიკო, უყურე აქ. რამს ხო ხედავ მთლიანად. აი ესე რო გაჩვენოთ. ეხლა. აქ ხო იდგავებ. აი აქ ხო იდგავებ. აი აქ რო დადგე, აი აქ რო იდგე. აქ ვერ ამოვა ტიპი, შეუძლებელია უბრალოდ რომ ამოვიდეს ტიპი რა. ამ ადგილს რო უყურო, გამორიცხული, აქაც ვერ ამოგეპარება, ვერანაირად ან რაღაც უნდა გაგიფლეშოს და რაღაც ან თან ავეპეხარ, ხო? ამ ადგილზე რო გახარ, ვერ აგეპარება ტიპი. აი აქ სად მიდიოდა? აი აქ. აი რა უნდოდა აი აქ? აი აქ. მით უმეტეს აქ რო დგები, უყურე, აქ რო დგები. აი ამ კუთხეზე რო დგები. შეხედე. რამდენი ადგილია რომ გამოვიდეს ტიპი? 2. აქ რო დგები, რამდენი ადგილიდან შეიძლება გამოვიდეს? 1. სადაც პირდაპირ უყურებ. და აქ უყურე. აქ შეიძლება ტიპმა აქედან ჩაკუზულმა გამოგიპიკოს ესე და დაგინახოს და ეგრევე მოკლას, ან აქედან ზემოდან გამოგიპიკოს. ამ ყუთებიდან. ესე. ანუ აქ ფლიკი გიწევს და აქ აღარ გიწევს და დადექი ამ დედამოწყნულ ადგილზე და უყურე შემოცვლას. რა საჭიროა ზედმეტი მოძრაობები. აი აქ რას აკეთებდა, თან ჩავიდა ქვემოთ, კაი, აქ რო აიღო მესმის, მაგრამ აი აქ სადღაც ჩადიხარ, აი შენ დედას შევეცი, მე შენი. მოგიტყან ხარები და ის მოგიტყან შე რა ქვია, როდეო თუ რა ჩემი ყლეც ქვია. გამოყლევებული ეს პანელი, მე გააჯმევნეთ უკან. თემი კარგი მოტყან ხანდახან აი განყლეები არიან იმენა და ვაფშე რატო არიან პროები ხომე უყლევდები. 2 წლის ბავშვი არ დაუშვებს ეგეც შეცდომას ზოგჯერ. ეგაა, პროსტო რომ 5-2-ზე დორ დაინახავ თავს ან 5-3-ზე, ვსო, მოგებულია რაუნდი. არ არის მოგებული, როცა ტერორისტები არიან. აზრს არ ჩათვალო. 5-2-ზეც ისე შეუძლია ტერორისტს გაათამაშოს რაუნდი, რომ რავი. ერთი პირველი ქილი რო გაგიკეთოს. ერთი პირველი ქილი რო გაგიკეთოს ტერორისტმა. კაი, 5-2-ზე ხართ. მოკლა პირველი კაც, დარჩა 4-2-ზე. იმან მოკლა მერე სიტიმ, დარჩა 4-1-ზე და ამან გაატრეიდა, დარჩა 3-1-ზე. 3-1-ზე კლაჩი არ მოგიგიათ? ხო გააჩნია რომელ მაპზე თამაშობ. ტიპები მაგაზე არ ფიქრობენ იმენა და მეც მაგაზე ვღიზიანდები ხოლმე ხანდახან რომ აი რამდენად მნიშვნელოვანი ხარ გუნდში რა, აი რამდენად მნიშვნელოვანი ხარ ტიპი თვითონ. 1 HP რო გქონდეს მაშინაც. 1 HP რო გაკ ის რა ქვია, მაშინაც შეიძლება გამოადგე გუნდს ისე რომ რავი. 2-1-ზე რო იყო დარჩენილი ტიპთან და რო იცი პოზიცია სადაა და რო ეუნები შენიანს რომ აი გადავხტები მე 1 HP-თ და გამატრეიდე. ხო ჯობია იასნა მაგას რომ რა ქვია გადაგიხტეს ტიპი და შენ გაგატრეიდო სანამ ის მიზანს იმას გადააყოლებ შენ გაუპიკავ მანდენან ქვემოდან. მაგრამ არა ზოგი ტიპი იმანა full HP-თ გაუპიკავს და low HP-ს დატოვებს 1-1-ზე მერე. თან დრო უკვე ტერორისტების მხარესაა, როგორც კი ბომბსდებს ყლეზე კიდია იმას, რა აქვს ანერვიულო, სანამ არ მოხსნი ბომბს, იქამდე იდგება სადღაც დაიმალება. აუ, მე რო პატარების გუნდი მყავდეს, იმენა დღე დაღამე ჯმაში მეყოლებოდა, სანამ მეიჯორს არ მოიგებდნენ ტიპები. აი KD-ანა სპონჩი რო იყო რა. ჩემი კარგი მოტყან რა გაარტყა ტიპმა ბიჭო. არ გამოყლედე რა გაარტყა. ბრუნდება უკან ანდრი. Nice nerds. ვა, კუტილიტი გამოიყენეთ 2 სმოუკი. წავიდა მარჯვენა მარცხენა დააგდეს. შეჭამეთ რა, ხო, შეჭამეთ, ხო, შეჭამეთ რა, ესეც ბარემ. კაი, სივრცეები აიღო. ნავი მორჩა დღეს. ნაიგარერა. ყლეგუნდი არ არის, მაგრამ ჩემი აზრით
სამფაიუსას იმენა გატილტულია. გამეცალეთ ბიჭო. სუპრემასტერ რა თმინდა დაბალ ხმაზე. ზერგო მადლობა subscribe-ის. ანუ რა თმინდა non copyright მუსიკა, ანუ მუსიკებს არ უსმენ ხოლმე ესეთ მომენტში. უყურებ. მუსიკას უსმენ რამეს თუ ვაკეთებ რაღაცა. გოენდი. ძალიან. ველი ვიდეოა რაღაც counter-ში. ისისუ. განახეთ კი. ეხა ეს უკვე არავის ბრალი არ არის, ანუ უმრავლოდ ყლეები არიან და უჭერს აღიარება ძმებს, რომ MP9 კლავს 3 კაცს. ორა ლამაზი სტიკერებია, Razer. დაფრინო! გამეცალეთ ბიჭო! კარგი ჟესტი არა ისა. ვაით, მადლობა subscribe-ისთვის. ბედის მუტებს ვაგინებდი ეგეთი რო გაერტყა შემთვის ვინმეს. აი, კარგი ჟესტები. სად გამოდის, ამას რაღა უნდა ამ მათხუჩს ამას. ეხა უყურე ბიჭა როგორ მოკვდეს თუ არ დააზღვევს თავისიანი. აი, კიდე გაიდა. გადარჩა ორი კალაშა. აკენცებ თუ წააგო ფიქემს კი არა ძმებო. რა ვიცი. მეიჯორს აქ მთლიანად დანძრეული. 16 ლაიქიც ბარემ 300 ავიდეთ არ დაგეზაროთ შემოლამაზებო. X მადლობა. ბედია გია ბედი. ახე რას უშვებიან ბიჭო, რას უშვებიან შეხედე. ვინ არიან ეს გამოყლევებულები? მოგიტყანთ ფორმატი და დედის მუტელი best of-ს რო ათამაშებთ ამ ყლეებს ამათ. ეხა რომც მოიგონ ეს და შენ გონია ესენი მეიჯორზე გავლენ? best of 3-ს მოიგებენ თქვენ ეგ გონიათ? ამათ მოუტყნავენ დედის ტრაკს best of 3-ში მე. ერთ მას მოიგებენ, აჰა, ლაინაპები იცის ამ დედ დამოწმობა. აბა იმათმა ხომ მოგიგეს იყო, აბა იქნებ თქვენს მოუგო. არა, რა იყო უნდა მოუგო ჩემი. ამჯერდელი მოუგო. სალამი გაბრა. ხორს გავმოჩსავ. მედალზე ის ხდება რომ ჯერჯერობით ტრაქში ვართ. შემიძლია ოფიციალურად დავადასტურო ეს ინფორმაცია. ნოსტრა?
ანდა უცოტი ცოცხალი ყოფილა ძმებო მიულოცოთ რომ ცოცხალია გავახარ მაგრად ანდრე შეგატყობინეს კაი ინფორმაცია ძმებო მადლობა აქ სამპაიუს არამეს იცავს უდედეს მტერე ვარგინო ანახე ყლებავში საღლებავში კიდე კაი მოკალე მიდი ჩედით ეიზე ძმებო აქ აღარაფერი პრობლემა არ არის არანაირი პრობლემები სუბთაა საიტი აი მას ნეიდი აუ ორი ნეიდი მოგხდებათ არ დადოთ ბომბიჩი როგორები ემზადებიან ჩემი კაცი ამას შეხედე როგორები ემზადებოდნენ შეხედე ნეიდებზე არ დადოთ ბომბი არც გარისკოთ რა ლაინაფები აქვს ტიპებს ჩემი კაცი დედა ქონდა მოტყული ტიპს ვაქრო ბომბი დაედო აბიცი შევიდნენ აი ჭკვიანური მაგრამ მანდაც რომ დედა გაქვს მოტყული იმას მოლოტოვი რო აქვს აი საიფ აინახან უსარო აუ როგორ არ მოკვდა კარგი რა და ჩემი კარგი მოუთხარა უტილიტი გამოიყენეს ტიპებმა აი ხა მითხარით ამ მომენტში სად დაჭირდათ ისეთი აიმი რაც შეიძლება ნებისმიერ ჩვენგანს არ კონდეს აი 2 წელი 3 წლის ვარჯიშის მერე მითხარი აი რა მომენტში დაჭირდათ ეგ აი სად დაინახეთ რომ აიმი გამოიყენეს რომ აი სასწაულად გაისროლეს ვა რა გაარტყა და მოუგეს ტიპებმა უტილიტით იმენა რაუნდი ახლა Unlucky boys, rip pick'ems. Ჩვენ კი არა საერთოდ ვინმეს თუ ექნება მსოფლიოში. და ჰევენზე ხო ვერ მოკლა? ამ რაუნდს იმენა ვერ მოვი. ნახოთ მე. იყავი მაგ პოზიციაზე, რატო გადიხარ? ვიგებთ ამ რაუნდს, ბიჭო? ას ვიგებთ, ეხა თავზე დაახტება ამას სამპაიუსას ის ნახე. ის სად არის მეორე კაცი? ბომბი ვერ იპოვეს. GG. Wah. Best of artist da se șebeți în metor. Into the bridge.
არაფერი, ის უბრალოდ ქართველი არ არის. ნუ უფრო კარგ ლოკაციაზეა პინგის მხრივ თორე. აუ, კლარკ რა ისახარტო. ჯუნი არა, იყო ჯუნი ეგ. აქ ხა ორივე ირიპება. ახლა თავის გუნდებს კი არ დატოვებს, აყლეზე კი არ დაიკიდებს ისაუზე, ბოლომდე მიეხმარება. აი ხა ეს ტომასა თუ არ მოკვდა. ამას რა პოზიცია? ეხედე რა პოზიცია? აქ და ნახე როგორ გავიდა? ნახე რა ნაგლიგია, პროსტო ტიპმა რა გააკეთა? საულ ჩემ, საულ. ახლა მაგას რა თუნა აიმ? აჰა. მივიდა და მოჭიმა. აი, მეთედა. დარბიან პროსტო. ესეთ რაღაცებს აკეთებდნენ ისინი ტისაიდიდან? ვინმეს გახსოვს? რო ეგეთი რაღაც გააკეთა, ესე ყლესავით რო ერბინათ? აი, გახსენდებათ ეგეთი რაუნდი? ეგოშ გავუმარჩს. აჰა. Get fucked რა რასაც ქვია იმენ. ორი ერთი არიან ეს ყლებავშვები თუ მჯეროდეს, просто ვერ ვიჯერებ. მოგიტყან სახე შეყლეავშე. იქ აპექსი ბედნიუ იგრს აპობს. კაია. იქ აპექსიც ორი ერთზე გადის, კაია ძმებო, ასწორებს ცხოვრება, მიდით. კაია. მოდება გადავთვალოთ ახლა ჩვენი ყლეს შანსები. რა ჩემყლეს. ჩემი ყლეს მეიჯორი იქნება. ვაიმე, დღეს ამათმა თუ დააგეს რავი. ყველაზე ცუდი შანსი გადავთვალოთ? არა, აზრი აღარ აქვს, დაგვერხა. ჯიჯია ყველა ვარიანტი. აქ რავი, რომელმა მოიგოს აზრი. აიმე. ესე. ნაუ ეთამაშება ამას, ჰეროიკი ეთამაშება ამას, ეს ეთამაშება ამას, ეს ეთამაშება ყლევ ამას, ეს ეთამაშება ამას, ეს ამას. მერე არის ეს და ეს. ანუ აქედან არის 3 უნდა ჩავწუროთ? ვაიმე ხმერტო. 1 ხო გვწერია 2 3 4 5 6 ჯდება ამ შემთხვევაში. იგივე თემა იჩითება, ნახე? 3-დან 2 გვაწყობს მერე. მაგ შემთხვევაში.
თავარი ახლა ფეიზმა მოიგოს დღეს არ გატროლოს. თორმე დაგჭირდება 2-დან 2. ეს და ეს. ნუ არის შანსები, მაგრამ ეს და ეს რო დაждდეს, მაგ შემთხვევაში როგორ არის? ნავი ეთამაშება ამას, NC ეთამაშება ნიპს, G2 ეთამაშება ამას. აქ კაი მოიგოს ფეიზმა რა ხდება? აჰა. ესე მერე მონტეს ეთამაშება ფეიზი. 1 2 3 1 2 3 4 5. მაგრამ აი აქ ერთმანეთს რო ეჯახებიან, ეგ არ გვაწყობს ნიპი და ის, და NC და G2. აქ ფეიზის იმედზე ვიქნებით მონტეს წინააღმდეგ, ბიჭო. მაგრამ აქ რომ მონტე მოიგოს, რა ხდება? G2 ეთამაშება ინტრზბიჩს და ეს იმას. ეს გვაწყობს, ეს უფრო გვაწყობს და მე მგონი არა? ეს გვაწყობს მე მგონი უფრო. კაროჩე, ეხლა უყურე, ეხლა მოიგოს ვიტალიტიმ და ჰეროიკმა. ვიტალიტიმ და ჰეროიკმა. აქ მოიგოს, კაი, აპექსმა მოიგოს აქ მოიგოს ფეიზმა, აქ G2-მა. მერე ხვალ იქნება ნავი ეთამაშება მონტეს. Liquid ეთამაშება ინტრზბიჩს, ეს გვინდა, ეს გვინდა, ეს გვინდა. Best of 3-ში წესით უნდა ამოჭიმონ. მერე Liquid ეთამაშება G2, არა, Liquid გავიდეს აქ, კაი, Liquid-მა მოუგოს მაკლებს. G2 ეთამაშება ამას, ფეიზი ეთამაშება მონტეს და აქედან უკვე 3-დან 2 დაგჭირდება. მაგ შემთხვევაში გავდივართ 1 2 3 4 5 6-ით გავვალთ მაგ შემთხვევაში. ანუ ერთი სტაგების უფლება გვექნება, რომელიმე რო ჩაუყოს აქ. აი გადავიყვანე ხო და ეგრე უწევს რა. კარჩი არის შანსები ჯერჯერ. ისე ბოლო დღემდე გვიწევს ჩაწურო ამის დედას შემეცი ბიჭო. კაი, იწყება ვიტალიტი ეს ხო? აუ ეს არ იწყება ჯერ ბიჭო. ამათ დამთავრდა ეს მოიგო აპექს. კაი, ხა დრო დააკელით მიდი. ჰეროიკი იწყება 59 წუთში. ანუ ესეც დაიწყება 9 წუთში ვიტალიტი. აი, ეგ არის. ვიტალიტი მონტეს უყურებთ ხო ესე იგი? არა, ნავი დღეს აღარ ითამაშებს. არა, ხვალ თამაშობს ნავი. ხვალ გვექნება რამდენი თამაში? 1 2 3 4 5 6 თამაში და შეიძლება best of 3-ები იყოს. შეიძლება კი არა best of 3-ებია ყველა. აქედან ყველა best of 3-ია. მერე გვაქვს კიდე ერთი თამაშები 16-ში. მერე ვისვენებ 17-ში და 18-ში ვაგრძელებთ. ეს ის თამაში როდის. ამკალებს ეხა დედისა მოტელს ვაგინებ. ამათ რა უნდათ? ამათი შენ დედას შევეცი, რა გინდა, ჰა? რა დროს მიოფერებ? რა 9 საათზე შეყლეო შენ. Reject offer. არ მინდა. როდის გვაქვს ამათ default-ი თამაში? ყველაზე მყია default დროზე ვითამაშოთ 17-ში. 16-ში, 17-ში. კაი, 17-ში ვითამაშოთ. 16-ში გვაქვს ამათთან თამაში რომელზე? 11-ზე. კაი. 11-ზე გვაქვს ამათთან თამაში. 11-ზე გვაქვს ამათთან 16-ში. 17-ში იყოს ამათთან რომელზე არის default დრო? ეს მყიდია, შენ დედა შევეც 9 საათზე რა ხაშია შეყლეო 9 საათზე რო გეთამაშო? Reject offer. ესვენება როდის გვაქვს? Major-ის, მეც მაჩები ვნახო. ხუთმეტში არის, 16-ში არის, 17-ში არის. 17-ში არ არის, ხო? 17-ში შესვენებაა, ხო? 17, მოდი. Reject offer. 17. 17-ში 10 საათზე. აი, კაი სერვერები დარჩენილი ასწორებს. აი, ერთ 10-ის ნახევარზე. არ არის, 10-ის ნახევარზეც არ არის. 17 სად არის? 17, 11. ახე რა სერვერებია დარჩენილი? ამათ დედას შევეციდო. რა დაუოფეროდო, რა უნდათ? რა ჩემი ყლე გავაკეთო, ამის დედა მოუტყან ამ. რამეჩი პლეიოფებია, ბიჭო. რამეჩი ყლეობა იქნება ამის თამაში. ხა პლეიოფი უნდა გავმაზო და ESA ვითამაშო?
ეხა სერვერები არ არის მენა, აზრი არ არის. ზარ იმაზე ვითამაშო დედამოტყუნე. ოჩხლეზე მკიდე ამათ დავუოფერებ 22. როდის დამიოფერეს ამათ 21-ში? 21-ში დაგიოფერებ თქვენი დედა მოტყან აგერ. არა, 21-ში, რა ჩემი 21-ში მეიჯორის ფინალია, შენ შიგ ხო არა, 22-ში ვითამაშო თუ გინდა. დილის საათებია მარტო. Unlucky. აი. რა ჩემი ყლე დავუოფერო, არ ვიცი. 20-ში ნახევარ ფინალებია, კაია. არ ყველაზე მკიდია, სხვა რა გზა. ყველაზე კიდია ტიპებს მე მეიჯორი, არაფერს არ უყურებ. ვინ არიან ეს ვაფშე ამდენადეზი აქვთ? ყლებო თქვენ. მე ხო მოტყნულები ხართ ან ჩვეულებრივ. ოცდახუთი ფინალი, არა ძმა 21-შია ფინალი. Grand final, როდის არის? 05-21. ვიდღეში. ერთ კვირაში. ნიერი. აი, სად არის? აცუში. ჩევეთით დავიწყეთ ნენა ამის ხური. რამე საპრიზო არის, მანდ კი თუ მოიგებ არი, მაგრამ რავი, მაგის მოგება ძალიან რთული. ეს არ გვინდაო. მე მინდა. ჯერჯერობით არ არის სერვერი ეტყობა გაკეთებული იმათთვის. ჩვენ გვექნებოდა ახლა 10-0-ზე, ხო? 10-0-ზე გვექნებოდა. ახლა გვაქვს 9-1. Rio Major. რატო ვერ გავქაჩო? რა უნდა? აი მე დედა. აუ ანუბის თამაშობენ ბიჭო. მონტეს პიკია უეჭველი, ხო? მივაფსავ და მოვა.
გამოკითხო ჩავატარეთ და მაჩმა გაიმარჯვა სამწუხაროდ როგორ შენთვის არა ვიტალიტი უეჭველი ვერ მოიგებს დამიჯერეთ თან აი უმაპიარიც და დადის ხო ეკეთ Shut the fuck up, you fucking piece of shit. Ramonte იგებში ხوارა გაკმოქს და ტიპა იმენა დაგვიმთავრა კარიერა იმენა gold coins-ზე იმენა ხელი ჩაგვაქნევინა ტიპმა. მადლობა ძმაო ძალიან კარგი კომენტარი იყო ნამდვილად. მალე მორჩნენ ნამაპს და დედა ჩემ აჯებს სანდალი გააკეთა გიჟივით მოვჭამო ისე მე ვასება იმენა. Აპდეიტის გაკეთებულ საჭმელს რა ჯობია. უნდა სპიკი თუ ამონტე იმიტოა ტერორი რომ უპირატესობა ტერორისტებს აქვთ. კულოკ გადმოთვლა რა ვაკეთეთ. ღმერთი თუ ჩვენს მხარეს იქნება დღეს და G2 და FaZe მოიგებენ best of 3-ს. მაშინ კარგად ვართ. ბიჭო ცივი თუ ცხელი, თბილი რა ძმა, ცხელია და უთხარი ამომიღე და რო გაცივდება გამოვალ. გაცივდება რა, ანუ შეთბება რა. არ ვიცი, ეგრე არჩიეს, ეგრე ურჩევნიათ. ზოგი ისე იწყებს ხოლმე ცუდი საიდიდან იწყებს და მერე შეხურებულები რო არიან, კარგ საიდზე გადადიან და იქიდან სახე საძროა. არ ვიცი, ენცემ წააკო ბრიტანელ ყლებთ. liquid heroic-ის თამაშიც იწყება. ვიცი რომ დაიწყო. გრაფიტი კი არა, მან დაწერა, რა ქვია. CS:GO-მ დაწერა, რომ იმაში უნდა შეინახავ, რა საფრანგეთში რა მუზეუმია, რა ქვია, გამავიწყოს. მან უნდა დადოსო, დაიდოსო ეგ ვიდეო რა იმენო, შეიტანო დადონ. რაც გააკეთა გუშინ ზაიუ. იმენა masterpiece იყო ჩვეულებრივ.
ეგეთი play კაი ხანია, მართლა არ გვინახავს. ო. ნოსტრა არ ვიცი როგორ იკითხება, მაგრამ ლუვრი თუ როგორ? ქართულად როგორ იქნება? კაჩი მანდო რა. ქეროიკი ალბათ ამ მოისმევს ტრაქში ჩემი დიდი ალბათობით. ჩემი აზრით უბრალოდ. მისი პიკია და მონტესი. მადლობა ძმებო, მადლობა რომ დამიდასტურეთ. ეს თამამები კიდე საინტერესო წავედით. კი, ამ მეიჯორზე ნამდვილად top play იყო. არა მარტო ამ მეიჯორზე, ძალიან დიდი ხანია ესეთი play არ მინახავს. ან live-ში. Let's go boys. თეთრი მაპი არ არის, უფრო მირაჟის ფერი მაპია ყვითელი. Simple. Apex-ა ვეღარით, მეს მოდით აქ თქვენ ბომჟო ბავშვებოო თქვენ. დაიწყოს, თორე თვალები მეტკინა მართლა რა თეთრია და ეს ამოტყანში. ის კათამინეტა იქ არის კიდე. აქ არის ჩემი კარგი მოტყა. მაგარი გამძლია ეს კათამიტო. სერიოზული კათამი. ინე აქ სპაუნდება ყველა რაუნდში, ხო? იგა. თოთი ძელაიშ, ბრატან. Apex-a უკვე უსპამოს დაიღალა. უყურებ კოპექს იქით ანგარიშს.
თავძალა დაატანით ას და ახვალ ყველა ვარიანტში. აი წადი რომ მარტო იმ მოგებაზე არ იყო ფოკუსირებული. შენ თავს ასწავლე რაღაცეები. უფ. იზოკი დღესაც გვიანობამდეა თამაში. Welcome to major. იმენა ყველა majors. წავიდე. ჯორჯ არა ვინ არის ქართული. PUBG-ში არის ხო მელმანა თუ რაღაც ეგეთი აწერია, მერმანა. აი, ყო რამე გაარტყით, ამ დედამოტყუნებს რა ხდება, ჩემი კარგი მოტყან. What the fuck is going on, boys? ოპა, აქაც აიძაბა სიტუაცია, ნენა. მადლობა, Redback. დადიყავი და კარგული ძმა არ ჩანდი შენ გაიხან. მე არ მახსოვს ჩატში რომ დაგეწეროს. არჩე ბრაზილიელებთან ხო წააგეს ამათმა ისა ანუბის. ეხლა მოიგებენ ამას წინააღმდეგ. ვიტალიტის IGL არის Apex-ი. ლეგენდების გაწურვა უფრო მოგვიწევს, კი, ყველა ვარიანტში. ისეთ სიტუაციაში ვართ, რომ რა უკნა KD-ან ამ ყურსასმენს და რატო იყო გაფუჭებული? Only pixel იმას უყურებს liquid switcher, liquid ევასება. What doing, bro? I told me what doing.
ამ რაუნდის მაგება მაინც გაუჭირდება ვიტალიტის მიუხედავად იმისა, რომ advantage-ი არიან, აქ 3-2-ზე არიან დარჩენილები და აი აქ ზოდოპრის აიღო easy kill-ი. ამ 7 HP დატოვა, ოკეი, აგრესიულება თუ არა Hyperx-ი, ნახოთ. შვენიერი kill-ი აქ Hyperx-ისგან, მაგრამ BenQ-ა full HP დარჩენილი. რაც საშუალებას აძლევს, რომ მოიგოს ეს რაუნდი მარტივად, აქ კიტიც არა აქვს დანიცის. Unlucky. ერთი იყოს. გამეძინა აბა რა იქნებოდა შეჭ. კაი ფილმი იყო თუ კლებობა იყო? აი ხლა იწყება რა. დაკვენძრა კი არა, არაფერი არ გიშველის. აქ ვიტალიტიმ და ჰეროიკმა თუ წააგეს. ანუ კაი იყო რომ ჩამეძინა. კი. ქვემოთ 7 დავსი უკვე და ზემოთ 2-საც სვავ. ჰეროიკი შეუჩერებელია რა. იმ ბრაზილიელ ყლებთან ხო წააგეს, როცა გვინდოდა რომ მოეგოთ. ეგ მთავარია. აქ ახლა მარტო არის ეს ბიჭო ვიზე? Nice. აი გვაროსამ შუაზე კილი. ოჩახ, კაი იყო სპინქს. აი გვაროსას გადაკეტილია ყველაფერი. რატმიდიან ბოლოს და ბოლოს რასაპირებენ და? ახლა უკან დანადგებიან. არ გამოუყლებდე რა რაუნდი გაუთამაშეს. იმენა კითხულობენ საკაიფოდ. ვისი პიკია? მონტეს პიკია best of 3-ია თან არა უშოვსაც. ეგ პრობლემა არ იქნება. კარგად გამოიყურებიან.
Razer გაიჩითა Razer. კი ბაჩა 0-3-ზე მეწერა. აღონდ იცი რა თემა იყო მანდ მაუსი გვერდზე გადამივარდა თორე 3-0-ზე ვწერდი. ნაინი 0-2-ზე არის. და ფეის ეთამაშება და აქ ზაიუნ დედის ნატიკი ხვალ თამაშობს ბესტოსონსკი. Nice. არა. ეს შეუძლიათ ხა. მაკათი გაადრო მაინც და მაინც აი. შენი უიღბლო პირში შევეცი რა. აი ეგეც მოკვდა. 1 აბა რა მაჯის კაბა რა. აბა რა ბიჭო. არა იქ ჰეროიკი ტრაქში ისმევს კაცო 1-1-ია უკვე. ეუჩერებლები იქნებიან ისინი, იმათ ვერაფერი ვერ გააჩერებს. საიუსავებე. ეხლა ცოტა მოუჭერთ. ორი წუთი ამოვიღე ფეხი ჩუსტებიდან და გაიყინა უკვე ჩუსტი. მჯერა ფეიზის კამბექის კიდევ ერთხელ. თქვენი არ ვიცი. და G2-ისაც რა თქმა უნდა. Vamos. Oh. Красного შეხედე ზომოს გაფიცებთ ანუ. ვეხვეწებოდით რომ კაცი მოეკლა წინაზე რომ დაგვინდოდა და. G2-ის ალბათ, G2-ის უფრო. არა, один хуй. ეგ არ ვიცი, მაგრამ კი, კაცო, GK კი. Cloud9-მა მოიგო ეგრე 0-2-დან.
0-2-ზე 0-2-დან დაიწყეს, 3-2 გავიდნენ play-off-ში. მე ყველას მოუგეს იქ. კონსტანტინე ჯერჯერობით ვერ გავსტრიმავ ჩემ თამაშს. რამოდენიმე დღე, 21-მდე მინიმუმ. მეიჯორი გვაქვს ჩასაწური. წელიწადში სულ ორჯერაა მეიჯორი. Nice kill. No. Ay, კიდე კაი აცი და ტიპმაჩი. აგიჟია просто როგორ იცი სად უნდა დადგეს შეხედე რა. შეუჩერებელია. Nice, let's go, давай. T-side mapia, T-side mapia. Spooky, სანამ შენ კარგად ხარ, მეგო. ძმაო, მანამდე კარგად მიდის ჯერჯერობით. მე პაუზა აიღეს. ხა დაგვენწრა. არა, ჭამა არ დამოვიწყდება. მაპის შუალედში მივირთმე. Jason jump the club. Yeah, I mean they're getting like the when they run it, right? They're getting some space to work with in middle. They're getting some space to work with towards dark. We haven't seen by. Dar მოგწონ თამხმის რო იყოს ჩართული, ჰა? So keep going back to it because obviously they're doing a good job of exploiting it as well. Now out the double doors in mid, Apex. Silver gap. Look at the pre, he's ანამდვილად ჩემი ხმა ჯობია. Montes picchia che. Why me ra klachi mougija na flajcie. Why? Ah, Jackie sits now. Magazine are dead. Played just perfectly. Yeah, they really did. And Monty's out of money. Yeah, that's the big problem here. Uncomfortable position to be in. 4 Glocks and a Deagle. Rebson madlova subscribers. Yeah, it's gonna be another
and wait out some grenades. It's Oh. always good to do. While we're kind of chilling with just pistols, we sucks. can bring up the A stream as well in case any of you crazy people at home don't have it over on the second screen on Do you really want to, Blast.tv. Mason? Are you sure you want to? Yeah, man, I'm willing to do it. Let's pull it up because it's heroic. Oh, we're gonna do it after the round. After the round, we'll update everyone after the round. I don't mind. That's reasonable. Are they going to try and do the counter boost? You can boost up into the middle. It's not easy, but yeah, they're taking a timeout. Again, this might seem boring, but you're getting grenades away from the CT side. It's worth it to do like this. And also, you got nothing. Like, Yeah. Beautiful scenery, though. it is nice. Blue waters, Blue water's got a little. plenty of eels in there. I don't know. It doesn't seem like eel water to me. Doesn't seem like eel water. Here we go. Sphinx. Little shutdown. And Apex taking it personally. Can even steal the deagle from his corpse. It's 4-5 in favor of Monty. Yeah, 4-5 in favor of Monty, and they'll get the guns back out in this next round. Yeah, they're gonna get. I mean, just barely, right? Yeah, just barely. Bomb pump would have been kind of cool as well. 4-5, the scoreline. And round number 10 is coming up. I'm getting a little bit nervous because Vitality, again, they've looked strong even in the rounds that they've lost. And just generally look like they know what they're doing again on the CT side. It's been a pretty chill Anubis, all things considered. Really has Some of it for the pacing that Monty's been bringing out. It's been very slow and strategic and calculated. Not a whole lot of aggression from Vitality, which we know is one of the things on this map that kind of lends itself to being more T-sided. It's sometimes very hard to execute any kind of aggression for the defense. They're not seeing a whole lot of early challenges until just now, until I bring it up, in which Apex just says, you know what, I want to fight, I'm good for it, finds SDY. He's been not at all shy about getting the middle fight Apex, and it's been working out against him every once in a while, but finding a kill like that makes all the difference in the world. Again, Boris is snuck into the middle now. That's what they used last time as sort of an entry point to try and get him to... იბაზე კაია ძმა. Sabu's holding it though, so I don't know how you cross this line. If you start ამდენი თამაში ვიბაზრო. any of these angles, it's going to give away the game, right? They're going to know. Yeah. And if you don't, you're going to be walking straight into the scope. Ooh. It's going to come. The bomb is there as well. World either has to press the issue. I don't think მადლობა ძალიან დიდი დონაციისთვის მო. მე პიარ გაგვისხო. Krasnell's got a kill over at A. He's got a second kill. There's 25 seconds. I know, but this feels like it could be recoverable. 20 seconds now. And they have no time to wait behind the smoke. They have no time to walk. ერთი ლაიკი გვინდა, კი არა, 11 ლაიკი უკლეს 350-მდე. მადლობა დონაციისთვის კიდევ ერთხელ. Yeah, he's far away. They can't even get the bomb. I mean, they get the kill, but it will not make a difference. They're too far away from the bomb site, so that is such an unfortunate way to lose a round. If they had another 20 seconds, it would have at least been something... ანუ იყოს, ხო, დავტოვოთ. გაინტერესო, მეც მაინტერესებს თან რას ბაზრობენ. They have so much money in the bank that they're not going to be that worried about it. 5-5. ისე ყურება ყლეობა. Yeah, they've done a great job of stabilizing their economy and really just stabilizing this game. Both teams exchanging 5-1 runs. Last 4 going in the way of Vitality. 10 kills, excuse me, on Apex. Zywoo's got 7. And over on the Monty side, it's 7 kills on BenQ and Krasnell, while Boros is up at 8 to lead the way for Monty. Oh, there's that boost. It is a classic. That's how Apex got a kill in the previous round as well, that fight, that swing. So looking to exploit it in case it happens again, but May just doesn't want that. In light of the fact that this is a T-sided map, the fact that it's tied up definitely is a cause for concern for Monty. They did pick this map, and I think they need to win this one to have a real crack at it. I feel like if they lose this one, it just might be too much to handle. Vitality have definitely shown up to play here in Paris, and I think anyone is going to be too surprised, right? Meg is holding quite far back, just a gap to put down a smoke, but actually he's going to get smoked off instead, and they're going to try and see if they can wrap around for the B-bomb. Almost caught in an awkward position. Still has to be
be worried. He's going to be going down. Wow, that's it. Wiped down. რა ტრეიდები წავიდა. რა 5 რაუნდი კაია და. Smoke things wasn't ready for that fight whatsoever. So yeah, it starts slow, but once the action hits, it's all out, and Monty crack into the bomb site, wrapping around as well. And there's nothing to do for Zowie and Magus except save. Yeah, they were so far away by the time that all unfolded. And it was a bit weird, right? მეჟორი მენა მინუსში გაიყვანა ეგრე. That blocks off Magus is such a tell for what's going to happen next. So they should have known everything. They just weren't able to win. მადლობა კიდევ ერთხელ გამარჯვებას They're pushing in towards dark and trying to establish that territory, right? And you're getting out of the danger of that wraparound at least initially, and you can Didn't get City-დან აკაი რაუნდი. just the timing of when Monty pulled the trigger is just the worst possible for the three who's got a smoke in his hand. KD-ანამ დაამტრია. Once again, Vitality, they're rich. They got plenty of money, but this is all going to get chewed into on this next არა, აპდეიტი არ ყოფილა არაფერი. Yeah, dropping down very, very quickly. როგორ მევასება Andersach. Awkward round in a bunch of different ways. But not for Monty. 6-5 are going to be the scoreline here. You're hearing another sound of a potential timeout. Here's the B stream. We got it. Or the A stream. We're on the B stream. This is the A stream. Heroic A stream now. Liquid for a qualification game. Both teams 2-0. Series to see who's going to move on to the playoffs. Nice and easy. 3-0. Who's going to have to continue fighting? And obviously, Liquid not able to replicate the success on Inferno that they had yesterday against Navi. 11-3, Jason. I'll tell you what, for coming into this major where like it felt like 5 teams, you could all make an argument of why they would be the favorite to win the major. Not just in terms of storylines, but also in terms of gameplay. Heroic and Vitality seems like they've really established themselves as a step above the other 3 for the moment, at least in this legend stage. Yeah, and I'm not just surprised for Heroic in my book at least. They just look and feel so confident, so kind of exciting to see. ფავორიტები ვინები იყვნენ? I still think this is going to be really, really sick. მე რამდენი დუელი მოვუგო Apex-ამ გიჟივიტანა, ჰე? This time against Boros in the middle, he's going to be able to open that one up, and that is a nice. Just having Apex able to consistently win these fights in the middle is such a luxury right now for Vitality. Yeah, it's. I mean, he found SDY a couple of rounds ago. Sure, having those opening kills always nice to alleviate some of the pressure for your defense. Up on Zowie is at the B bomb site, which means Monty's attacking away from it. But again, Vitality being really proactive. Actually, it's still an op. Excuse me, double op set up for Majisk. He's got another one. ჯარი მაგაზი თამაშებს. They were not expecting it either. And now Dupree and Spinks, they've moved way outside of the B bomb side. They're in T spawn practically. I don't know how you do this. SDY, great first bullet accuracy, but will you expect for there to be a second player out here? Probably not, right? He's already making steps. He's just dead already. He doesn't even know it yet. Spinks, smart play. Just check if there's anyone else there. Back into a 2-on-3. Now you gotta kind of, calm your jets. You don't want to be too proactive that you're giving up those kills. Apex trying to get another fast flank coming in. Magus has completely relocated to a new position, just staying tucked into a corner. Tough to hard clear. And can peek out as he chooses. Oh, double OP დაიწყეს? Wow. ამან თუ წამოიღო ხა 2-1 ნახე მე. And only 15 seconds. He can only really fake it one more time, and he's going to be out of it. Oh no, comes off it. You have to hold down one of those two because you are going to be either way. They were going to be peeking one at a time and probably win that round. So a really hard round to win. 6 რაუნდი City-დან ძალიან კაია გადაო. Still, good job on Vitality. They tied the game once again. They deny the bomb plant. This is a great first half right now, Vitality. Even if it's tied up, they're loving life. Started slow, but they are living the dream at the moment for this CT side of Anubis. 6 rounds so far. They've got economic advantage. They can grow this even further. And any CT advantage on this map is considered a fantastic half at the moment. Here we go. Pistols on the T side. გადეტენება Apex-ატო. He's pushed all the way into the river. You'd assume he would be standing in the back, but he's not. ერთმანეთს ესრით? They can put the speed onto the bomb side. Oh. We're missing a აქ ორი აუპე დახტა ტიმს ბიზე ჩემი კარგი მოწყა სალამი სალამი. In the middle with the Tech 9. Does have the bomb on his back, but he's not going to make any difference. Spinks just felt something. Turn around. Yeah, that was a very weird round. Apex was basically rushing canals out dark and hearing the footsteps above him, and it felt like Monty wasn't really reacting to the footsteps beneath them.
But still, that round is won and lost by the double op setup at the A site. Zowie gets one, Magus gets one as well. And even though Magus is taken down, everything's traded off. Elsewhere, Apex is able to get a kill. And Vitality now have a one-round lead. ინგავიდნენ ტიპები სიციდან და Again, the money looking a little bit more healthy now for them one more time, and 14th round is coming up. I don't think Monty have not done enough. That run that they won at the beginning, ზერთზა თუ ნერთზა 5-1 streak that they were looking really good. And then მოქს სამდეიან გამ რომ მეიჯორი წამოიგოს გაგიჟდებიან ნავში დააბრუნებენ now that they got the secondary AW running, he can be anywhere on the map, and they can leave Magus go over on that side. How do you deal with this? Double setup in the middle, 3 Apex. Scary. Oh! Apex-ს არავის მოუკლავს მაგრამ Yeah, it felt like it. Zowie holding trained. მე მეზარებას ის უნდა დარჩიეთ მან ლაპარაკი. Spinks can't turn in time for Krasnov, but he sets Zowie up nicely for a pair of frags, and quickly this round is all just down to Demka in a 1v4, and Dupree's going to start sliding into an off angle. The bomb is so far away as well. Even if he was to get these 2 kills, he would have to backtrack all the way to T-spawn to try and pick it up. ან კაი არა, მაგრამ ცუდიც არა. 7 ლაიქი გვაკლეს, მე 350-მდე, მაგრამ Yeah, these ops are really starting to wreak havoc on the kind of the მადლობა ძალიან დიდი ძმაო, მადლობა დონაციისთვის. შენ წარმატებული დღე. To open up the round makes things easy as well, but we've seen the ops now ring out with მადლობა ძალიან დიდი დონაციისთვის. towards the A bomb site a couple times, over here towards the B bomb site. Like it's been not too shabby at all. Monty have one last round and a timeout taken for them to scrape together a 7th if they can. It's their second timeout. They'll buy up everything they can. It's kind of a middling buy around 35 to 3,700. Everyone on Monty is still kind of here, right? But something that's been the talking point for a lot of these Monty games has been Boros powering his way through. We're not seeing that performance where he's not able to step into some of these fights and just completely wreck them. The round where I've seen him have the most impact is when they got him kind of lurking in middle, pretty much isolated on his own, and allowed him to be a pivot point for the rest of the round. And I think a lot of, not just the ops, but I mean Apex's peaks in middle to get a couple opening kills, 2 or 3 throughout this half. Now Dupree and Apex doubled up to get the opening 2 kills in middle. The fact that Vitality has kind of shut down that access to mid as well is, I think, really kind of ruining some of the, especially the areas where Boros can be the most impactful. Yeah, and the lurking kind of sneaking. I'm not saying it's a bad idea. It's just what I associate with Boros' kind of playstyle. Here we go. Krasnov actually gets the single AK shot off on him. Nice bit of damage, but Warrior going to continue. Might be a recoverable round here, Monty. Bomb is out in the open. Not planted quite yet. Very low on health. Maybe it's an Apex. Does nothing at all, unfortunately. And with the bomb plant down, this is starting to get very, very tricky. Grenade, if he was against Krasnov, it would be different. But he's all the way tucked into the side. Finds the headshot on Apex, leaving Magus what looks like an impossible round. Corner going to burn one of them out. That makes it a bit more doable. Not quite sure if anyone is in front of him. Going to try and smoke it up, but yeah, there's someone right there. And what was the heart attack? Magus swings in for it. Will somebody escape through that? He's trying to find him inside of the smoke, but he's trying to find him. He'll get that last round for his team. 7 to 8 at the end of it. Man, a tough second. ვარდოთ ჯერჯერობით კარგად. მაგრამ არც თუ ისე კარგად. ნორმა რა. ნორმალურად მიდის ან ცუდიაო, ვერ იტყვი, მაგრამ იქ ლიკვიდი უკვე 6 რაუნდზია. მე მგონი მაგრა თამაშობენ ძალიან ლიკვიდი. Razerზე არ ვარ. ვიდით რა არის ჩემი ჯერ გადაო. აქ იმენა ეხა ყონა შიმშილი წავა. Zowie პირდაპირ legend stage-ზე იყო, იმიტომ რომ მოიგეს.
ნაინია ფავორიტი ფეისთან. იქ დააფინიშებს წესით. დააფინიშებს წესით. We're back once again. Second half is coming up. It's Monty versus Vitality. We're on Anubis. It's a best of 3 to qualify for the Champions stage. I've got to say, it's a bit of a weird first half for me. So like a lot of Let's go. waiting around, a lot slower than I was expecting, really. Yeah. Wasn't the most action-packed half of Anubis, but I mean, it was really a cool strategic style that Monty brought out that netted them a good early start, 5-1 at one point, and then it slipped away. And then Vitality kind of got the read, made the adaptation, started shutting down mid, started switching into a double-op setup for the extremities so they could devote more rifles to mid, and really came back in the scoreline. Now, however, we're going to get a little bit of that action. This is a rush right into the B-bomb site. Around the corner, Boros gets the first kill. Spinks. ლუკა, მე არ ვლაპარაკობთ, მოვდა ეგრე უაზრობა საყურებელი გამოდის, ვიღაცამ ხომ უნდა იბაზროს. ესე ხო არ იქნება მარტო და. ცოტა ჩაუწიე სტრიმს თუ გინდა და. Nice, ეგრე საღო ლაბარა. Triple kill in the round and Vitality's up by 2. Wow, it's very relentless style here for Vitality in the pistol round, right? Just an unending fight. There was nobody had any chance to recover their senses in that. მონტესპიკია, მაინც გადავამოწო, თაბა კიდევ ერთხელ, მოიცადე? Just way too much to deal with. Vitality, they pick up the pistol round. ლუკა, რავი, აი ის არის, რა ქვია, ანუ დამღლელია ძალიან, ხა ამდენ ყველა მაპზე ხო არ ვიბაზრებ რა. რაღაც მაპებზე ვარ ხოლმე ხოძე ხა მაგის რო ვიბაზრო. აი პლეიოფებში ვიბაზრებ ყველა მაპზე, იმიტომ რომ ის იქნება დღეში 2 თამაში იქნება და ძალიან არ დავიღლები. და ეხლა აქ არის 8 თამაში და 8 თამაში ყველა მაპზე რო ვიბაზრო, უეჭველი დავიღლები. და მე უკვე აღარც მე გამისტორდება და აღარც თქვენ და ჰეროიკი ლიკვიდის პიკი არის, იქ ისა, ინფერნო მშვენიერია. Talk to me more, Anders. Talk to me more about how you want to see Boros unleashed. ეს არის მონტესპიკი. Yeah, he was unleashed right into the waiting arms of that AK. Right into the stack. Yeah, unfortunately. So trying to go for a little bit of trickery inside the smoke, and I think maybe just crept too far forward. They spotted a gun barrel and took him down. SDY's at 1 HP as well. Vitality's going to take their time with the man advantage, still spread across the map as well. ხო არა, ჩემ მოთხოვნა ჯობია ამათ მე ლაპარაკო რა, საინტერესოს ლაპარაკობენ თა რაღაც ხო გესმით ინგლისური და გაიგებთ რაღაცებს. What the fuck? იმაში დუპრეჰაში გაატარა Apex-ა მისე მოკლა. Nice. And Vitality have the entire map open to them in a 5-on-2. ხო, Liquid აკამბექებს საკაიფოდ. იქაც კაი თამაში მიდის ძალიან. They don't have to hunt for anything if they don't want to. 10-7 going to be the scoreline, and
Yeah, pretty easy stuff right here. That double fight in the middle gave them everything that they wanted. Everything. No, let these guns survive. Adloba ძმა, ჯიგარი ხარ. Still in play. Preserve your own weaponry, and Vitality's T side is off to a very good start. Просто liquid-ის ფანი რო ხარ, ეგ ცოტა რა არის, ეგ liquid-ის სურათი რა თქმა. I feel like most people are quite happy about the map still. არა, Hyperx-ი არის Zowie აქ და იქით იეკინდა რა. ისე იეკინდა რა და სამდაიანკა. Because there's so many different styles that come out. I like seeing the variety of different teams that emphasize. It feels like there's like some teams like to emphasize dark early on as an initial point of contact. Some teams like to take mid. Yeah. Some teams like to kind of pop flash and attack. Fuck your pick'ems, bro. Pressure from the T side. So I like seeing the different looks, and also refreshing having a map that does lean more T-sided. Yeah, I mean it forced some of the CT aggression as well to be really creative, right? We had a couple of rounds where Vitality did it, pushing out of the B bomb side, but there are even more ways to do it, and we've seen it a couple of times. Sure, Vitality is able to pull off some aggression off like responses and Commentatorja, Lucas. he was doing, but I mean what we kind of didn't see from CT side, and I mean it is a very big risk, and it is highly aggressive, is that deep smoke in middle for the CT side, the peek out the window down into canals. That can be a lot of fun to watch. We'll see. I would imagine we see that at least once in this second half. This is another maybe not too much. Ai is Boris has the only smoke though, unfortunately, way on the other side. ხნი არიან ახლა ისკენა. მარტო ყავთ ბიზე დატოვებული იმით რა ქვია მეგონი ხო? არა. On the corner, you soften him up for the pistols that are close up, and it looks like they might get some action. The Free and Apex are knocking on the door in middle. Yeah, that's the problem. Magus and Zowie though coming around the other side, and Boros is still in the middle as well. So at least be able to give a heads up over to Krasnow, who's also watching from the A bomb site. So Boros going to be smoked off, utility being spent. Actually, შედიან აქ ახლა ერთი კილი თუ აიღო. Break up that three-man stack so that just stick around. So Არა. needed this mid portion სუფთავეს საკაიფო წაღო. too much pressure being put on from the other side of the map. Either the mid portion shut down or ჯარ ვიცი ეგრე როლებად ეხლა ვინები ვინ არიან არ ვიცი, მაგრამ in-game leader-ი რო სამდაიანკა ეგ ვიცი. აქეთ Hyperx. 11-7 როგორც გითხარით ტერორისტების აიდია თქვა. Fours picked up as well. Vitality and Zowie going to stick to the rifles. That's a good 4-round lead that they're building here. Vitality to pick up their opponent's map pick. Monty decided to play on Anubis. Hasn't really been working out the way that they were expecting just yet. Started the CT side for them. Now that they have rifles, had better be impressive because they're not going to have many chances right now to turn the game around. And I have no doubt that Vitality are going to know what to do on the T side as well. They're very, very good. One of the few teams right now that seems to have really made this a home map for themselves. Not going to be easy whatsoever. Huge waiting here. Atraidera. It's a lot of pressure, but he actually stands up to it. Atraide Zowie გიჟები საღო. Bravo. And that's a 2 versus 4 in spite of them doing his job really well to pre. კი, როგორ არა, შანსები არის ძმა. აბა რას ვუყურებ მაშინ, გავთიშავდი ამით დედას მოდ. So there's actually time for this round to be recovered. დღეს გადაობა არ იქნება ფეიზ და ჯიორი რომ მოჭიმონ ორივე. ორივე 0-3-ზე რომ გავარდნენ. Oh, if he holds this angle, if he holds this line, I think he's looking for a fallback. He's not looking to exploit Spinks, but he's going to the gift of the bomb falls into the canals. You wanted him unleashed. He's going to hit the shots. Yeah, even the aggression to move forward is pretty sick, right? You could tell that Vitality weren't really expecting it, but he misses the shot, and that's going to be a problem. Why me? Good, no. Why me? That timing That bomb being dropped just ruins. როგორც აგეს ბიჭო. The fact that it's so far away, Boros finds the winning solution, even despite some missed shots on the follow-up. Vitality-სკენ. That throws everything to hell, everything Vitality wanted. There's no way to expect a follow-up. იქ liquid-ი არ ხუბრობს იმენა 12-10-იო ბიჭო. როგორ მოიხოდნენ ესეთო? They badly need it. They need a lot. არა, ხვალ აქვს თამაში Fnatic-ს. ბოლო რა თუ წააგო გავარდება. 1 versus 2 like that with just one player surviving for Monty. They win around and they have to into it. That's kind of the danger of being on the CT side. ახლა რაღაც ზედმეტი რაღაცები მოიფიქრეს ტიპებმა, თორე აი წაიღო თუ უბრალოდ ეიზე ბომბი და იქნება.
They're quitting the FAMAS. Yep, everyone. Okay. No one likes the FAMAS anymore. Kind of an old weapon now anyway, isn't it? So. That was one of the reasons. Does have the benefit of having the magazine behind the trigger, which extends the barrel, called the bullpup mechanism. Cool. Same for the AUG. Okay. არა, ისე ასტრალისისკენ, მაგრამ არ არის ასტრალის აქ. Well, Monty's kind ო, რა ქნეს იმათ, მათო დათმეს ფრიანად საიტი? This wasn't going to be a hit towards the end. Wow. BenQ was the only defender there for a while. They put emphasis elsewhere with the smoke and the AA choke point, but did not get back in time as it cleared. And Vitality's more than happy to take a weekend back. აბა რა, ბრატ, პარსატორე, აი ეს რეალი არა ის. ლოლ, აკრანდენი რეალის ფანია ეხლა. მადლობა კიდევ ერთხელ დონაციისთვის. That's too much. And that's perfect information too, because now they can look elsewhere for the escape route. ასტრალის რატო არ არის და გააგდეს, რა ვიცი, წააგეს და გავარდნენ რა. Lose the gun, so they're not. I don't think they're going to be too motivated of moving back towards CT. 11-ით 4-დან 11-ით 12. კი, 12-11. Nice. Yeah. Gonna be all the way down. Unlucky. იქაც კაი კამბექი მიდის. იქ ძალიან კაი კამბექი მიდის. Put your feet in the sand. Yeah, take the shoes off. Sand between your toes. Some people really don't like that. ალამადრით. კი არა და როდის გაქვთ თამაში თქვენ 4 შაბათს, ხო? Uncomfortable tactile experience, but What's your feeling on it? I love it. That's all that matters to me. As long as I have you, Anders. Yeah, is there a beach nearby? We can go. There's a river nearby. I don't know if there's any sand. Nearby, I think is the key word. ყველაფერი ნაფლაიმ დაიწყო, ცოტა ისეთი კლაჩი მოიგო. I haven't seen it yet. I was out by the river this morning. I didn't see anything. See any eels? Didn't see any eels either, but the water's a little bit murky, so they could be down there. I bet they are. Okay, 12-8. It's a 4-round gap, Jason. No, 4 რაუნდიანი გაპია მართლა და მეულები შეიძლება ამის ამაღლო. Even when they were winning the first couple of rounds, you just still felt like this was a different good trade for more important. გიორგი რა კაციაჩი. But BenQ's on his own in the A bomb site with the FAMAS. ბიჭო, ანუ სხვა გზა არ იყო რა, ისეთ კლასში ვიყავი რომ ყველა ბარსას ბალეში ყავდნენ და მე რო იქ რო მეთქვა რომ რეალის თან ბარსა არც მევასებოდა მაგ მომენტში, იმიტომ რომ რონალდინიო მე დავიწყე ბარსას ყურებ რონალდინიო რო იყო თორე. დიდად ფეხბურთს არ უყურებ რა. აი, რო გითხრა რომ ხშირი მაყურებელი ვარ თქო, მაგათყო. თუ ბიჭები უყურებ ხო მეც უყურებ, მაგრამ მაშინ იმენა ისეთი პერიოდი იყო რომ რონალდინიო თამაშობდა ბარსაში, ხედა რონალდინიოს გამოშევჯექი მე უკვე მას რა. ბარსას თემაზე თორე. რეალის არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს. ერთადერთი მიზეზია ეგ რატომაც ვარ ბარსას ფანი რომ რონალდინიო თამაშობდა მან. It's a 5-1 start in the favor of Vitality. Ani რა ეხლა რომ მითხრა ვინ თამაშობს ბარსაში ვერ გეტყვი, უბრალოდ მე ვასება რა ეგ. If they knew that it was just Cyber in here, they could try to defuse, but he just continues to spray and they run right into it. I don't believe it. How does that even work? That's the power of Zowie. The Counter-Strike fiddler, he's just singing with that AK. They just come running. They're like, we have to do it. Even losing the last weapon as well. 5-round lead now for Vitality. That takes everything away. In a weird money situation, I wouldn't be surprised to see a timeout from Monty. SDY's got 5,700, Warrow's got 5,600, but everyone else stuck in the 3,000s range. So it might be a little bit of a coming in for Monty. Yeah, you your sentiment. That really was cool. 6 spray. არ ვიცოდი ძმაო ბინო თუ რეალის ფანი იყო. არ ეთყობა თვალებზე. You know, it's just kind of happened. There's been no like real, well, I mean, even just across this whole map, there's been no real. ამ მეიჯორზე ნამდვილად ჯობია Zowie სიმპლას. ო იქ წამოიღო ჰეროიკმა რაუნდს ძალიან კაი. As he does, just quietly grinding up to his 20 kills. As opposed to yesterday against G2. Ooh, man. Good kill from Warros. არა, თქვი ჩემმა რა საკეთე. Almost able to handle the second kill, but that's going to be an AK-47 in control of Monty. Dupree's brought low elsewhere as well, so Monty actually have an advantage in this round. 1 AK recovered, man advantage. And low HP on Mr. President. That's really awkward, and it's going to slow them down, right? Because they can guess that maybe he fell back into the bomb site, but they don't really know for sure. The bomb is back in T-spawn, so they're going to have to go back and pick it up anyway.
but it's burning a lot of time off the clock. მე მაგას ვარ დააკტირებული, რომ Zowie უფრო პროფესიონალია ვიდრე სიმპლა. Easy. რას ფიქრობთ არ არის ეგრე? Well done. For me. ანუ საქმისადმი მიდგომაში ვიძახი რა, უფრო პროფესიონალი არა? Krasnal's holding really far back, and again, he's quite low on health, so hoping that he could find Dupree here, that would be the real advantage. And this flank, Pull it in. the flank pushing out of A as well from BenQ and SDY is going to be too late. So unless he pulls off something miraculous here, needed a kill on that cross. May just walk Snake bait, მადლობა subscribe. heads up here, and he's going to win that as well. That should be all the danger of it. Dupree missing a shot with the op and with low HP. He wants to preserve. ეხლა მან დაბა ვინდა არ ეპიკებდა მან. No reason to give it up for free. ეგრე ვერ ეპიკს გააკეთებდი. Krasnal's so low on the other Ah, side. კარგად You know, აკეთებული probably ხო would Zowie. love to make a hero play coming through the smoke. Going to be fading fairly soon. And yeah, Magus, you're so well aware. Good round out of him. 3 kills. Trust Magus to get those fights at that long range. He's such a reliable player for those kind of battles. Yeah, just solid. 14-8. 2 rounds away of Vitality from picking up their opponent's map pick to start the series with. And that's definitely bad news if you are on the side of Monty. That would be on Nuke, and I don't think things are going to get any easier there. No, that's the conversation that we've all kind of been seeing kind of take place in the community, and we all know is once you get to these best of threes, the map pool becomes an advantage for the favorite side, for the more experienced teams, for the top teams. ეროიკის მოგება გვაწყობს კი და იქით აქეთ იმის ვიტალიტის. არა, ბიჭო, რა კლაჩი მოუგო. დრო არა აქვს, საღოლ. 14-11 იქით. აია. მაგრამ ინფერნო იმის პიკია, რა ქვია, ლიკვიდის მება რო იცოდეთ. ეროიკი თავის პიკს უგებს რა, ლიკვიდს. Probably the best team in the world right now at playing the map as well. Just all of the cards seem to be stacked against Monty. We knew this was going to be a difficult matchup, right? Yeah, you even highlighted it right before this game got started. The map. კი, კარგად მიდის საქმე. ვიტალიტიმაც თუ მოიგო, ჰეროიკმაც მოიგო, კარგად მიდის დღეს. მაგრამ G2 და FaZe უოჭველი გჭირდება. დღეს გასაწური გვაქვს G2 და FaZe. One of their better maps as well. At least get a map that you're comfortable on and that you're confident on. მე მგონი ეს კლეობა აქამდე უნდა ჩამერთო, ბევრად სასიამოვნო Yeah, მოსასმენია. I mean, it's I don't think we're calling Vitality that yet, but certainly on Anubis you could make the case. It's very tricky, right? Because the alternative might be that you end up playing a map that they don't. ო, like, აი but აქ you თუ არ გაუფრეს და აი. Nice start here. BenQ taking down the free. They need more than that. It's a good double. არა, აქ უკვე Almost betrayed himself by peeking into that one. აქ უკვე დაერხათ. აუჭირდება თაქს შესვლა. They got 3 people inside of the A bomb site. They are so well prepared. ყველაფერი შეუყარეს ჩვენ. Vitality keep on going, which they don't even have to. They might be able. აი. მაგას სიმპლა გაფლიკავდა. Boris burns one and shoots the other, leaving Apex on his own. So much utility dumped in the main. That was just a comfortable sequence for all of Vitality. Just torps უფრო. Zowie was trying to force the issue, but not able to make anything happen. And SDY is going to put an end to it. Op recovered. Op is going to be passed over to Waro, and Monty's within 5. Yeah, that was the critical round to win. If they wanted to dream of coming back into this one, it had to. Hello, work out Timski. here. And interesting to see Vitality kind of just march on forward into the bomb site in spite of the fact that it must have felt like there was a pretty big defense going on. They just wanted to keep it going anyway. They could have probably called it back, even in the 4-3. They were hoping for like that overextension, Oh, right? You mentioned Kudman BenQ, yeah, it seemed like he was really flirting with the idea of going for a third kill. That would have been into the op of Zowie and probably would have been a mistake, but they never kind of made. ჯომა რამე ვასებ ეს ჰეროიკის ეგეთ რაღაცებზე რო არ იტილტებიან რა დამუღამებული გაქვთ. ეხლა ხო იყო 11-4 იყო. დაუქამბეკეს 11-12-მდე. 11-12 იყო ანგარიში. თორე 12-11 იყო ანგარიში, ჰეროიკი იგებდა რა. და მაინც მოიხოდნენ და გაუტანეს იმენ. რა ვიცი მე სად ვიყავი. მადლობა. ნაცი. Really significant. დამატებები შეცნო. Round number 24. Doubles set up in middle, 2 towards B, and BenQ alone at the A bomb side early on at least. Some grenades exchanged. რა და მოგეთყნათ რა ხდებოდა. BenQ and Magus both going down a little bit low. Almost tick for tap. Pop flash in. Dupree doesn't want to commit, but again, this feels like Vitality. იქით ჰეროიკის მოგება გვინდა და იგებს კი. 15-11. 4 players ready to go. Apex lining. Best of სამები ჩაეტარებინა და დედის მუტელიც მოეთყვნებოდა ყლეგუნდებს გაიფილტრებოდნენ, მაგრამ აბა. აუ რა ქნამდე დამოტყუ. Yeah, they
get the message. They're like, okay, This strategy doesn't work. he's having himself a pretty good game right now. You can see მადლობა ძალიან დიდი pretty ფესტი. straightforward, right? You throw them Halla on at matrix. him and you're kind of hoping. ბიჭო სიტი მოიჭიმება თუ არა არ ვიცი, მაგრამ De Bruyne-მას და რა ქვია, Vinicius-მას რომ მაგარი გოლები გაჭედეს, ეგ ვიცი ნამდვილად. ძალიან კაი გოლი იყო. აი რა, მაგრამ De Bruyne-ს ჯებდა. მოდი ვაღიაროთ, რომ De Bruyne-ის გოლი ჯობდა, გოლი ჯობდა. ძალიან კაი გოლი იყო იმენა, ძალიან. თან კურტუას რო გაუტანა, ეგ გამისტორდა. Just overall good stuff. Still, the round is not really done yet. I feel like Vitality is მე ვფიქრობ, რომ ძალიან კაი თამაში წავა რა 4 შაბათს. 4 შაბათს უწევს, 3 შაბათს მილანი თამაშობს. აი, მილანის კამბექიც კაი იქნება. თუ ეყოლებათ. თუ იცით ის ეყოლებათ ლიაო? Yeah. They could have at least investigated, but again, I think it might have been different if they had. მოიგო, იქ ჰეროიკმა მოიგო, იქ დავწინაურდით. ეხლა აქაც გვინდა და ეგ არის. Someone, closer to the B choke point that they could have kind of relied upon to know that that was going to be clear. ჯერ არ დაждდა, არა, ჰექტ. Best of 3-ია, კიდე ერთი მაპი უნდა მოიგოს. So just taking the save. And as you mentioned, playing with some of the rounds they have არ ვიცი, ვერ გეტყვი, მაგრამ face უეჭველი მოსაგები აქვს. თან ევასება ეგეთი კამბექები face რა. რო გავიხსენოთ, საიდან წამოვიდნენ ტიპები და საიდან მოხვდნენ აქ, მაშინ ღირს 0-თან best of 3-ია, 9-თან არ ამგონია ეგრე გატროლონ. არ ვიცი. შეიძლება 9 best of 3-საც კარგად თამაშობდეს უფრო ვიდრე best of 1-ს. ას გაი. Here we go, Jason. In our own little world, it is 14-10 Vitality 2. ეგრე, ერთიც, კაი ბიჭი დუპრეა, მოიტანს მეხუთე მეიჯორს ბებერი. დადებს ოჯახში, დადებს მეხუთე მეიჯორს. You win the bomb site, but you're actually quite far away from getting the bomb plant. Yeah, but look at the change of style and the change of pace of when that contact is coming out, just to swing right out of the gate. So yeah, Monty's just rotating over on a recovery mission. So all the time in the world for Vitality as long as this utility is up to get the bomb in. Magus is going to pass it over to Dupree, who's got low health. კაცი, ყველაფერი სწორად თუ წავიდა, იცი როგორ ჯდება, ბოლო დღეს რო გვაწყობდა, ხო იცი 3 გუნდიდან 2-ის მოგება, ეგრე დაждდება ყველაფერი. Good positioning from Vitality, but securing GG Magisk. Go to save. Make a play through the smoke, which gets shut down. Now Waro steps up for one. Yeah, they need a lot more of that right now. BenQ's practically dead. Warrior might have to almost do this on his own. All right, good dodge of the flashbang, using that pillar to his advantage. Can't find that bomb planter. He knows he's got to be somewhere on the other side of that obelisk, but hard to discover at the moment. Jump down from Magus. He's there to back it up. So they got 2 players right now playing in dark. And are you expecting it? Warrior's going to get one of them there. Yeah, but it doesn't matter. The smoke. BenQ რა შვებოდა, თუ არ ეხმარებოდა? BenQ on the other side going to be walking away. I'm really confused. Was that just Warrior going for a რა? 1-3 because Bernardo committed himself out of his position? I guess with low HP. ეგ კაი მიზეზებია იმენა, ხო? პენალტი იყო, ძმა პენალტი ხელზე რომ მოხდა. ან კაი თამაში იყო, ორივე გუნდმა მაგრად ითამაშა, ეხლა არ უნდა ზედმეტი ლაპარაკი მან. მადლობა კიდევ ერთხელ დონაციისთვის. Which I guess, yeah, that probably is a little bit too risky. I mean, it might be because he has 5,700, right? He might have just said, "You save, I'm going to go for a miracle." Yeah. The double opening for Dupree, just in spite of the delay and everything else. And you can always argue, should SDY have come for the smoke in that moment? But I mean, you're hoping to find a timing when they're just planting, right? Like they're just setting up. You want to try and see if you can upset them when they're in the middle of that. Yeah, 5 chances right here for Vitality to start off with a map victory in the best of 3. And on their opponent's map pick, like we pointed out a couple of times, that's not going to be too bad. Here we go, similar pace change coming in from the Vitality side. Put the pressure on. მადლობა ფროსტი კიდევ ერთხელ და მადლობა ყველა ძმებო დონაციისთვის. Good, Monty answering back, Boros and SDY. Now Waro coming into the mix of things. Oh. Quickly makes it a 1-on-2. Oh, don't give this one up. Magus you're playing against. Don't underestimate him either. ერთი დაასმოუკემან და იქ მოლოტოვი დააგდე. Out of this whenever he wants. So letting the time run down a little bit low. SDY. Ooh, he's got to find some safety. One player that he notices his position, looking for the second, looking for. Oh! It's been. Oh! Why lose his track? And all Magus. Oh! Magus delivers. Holy shit! 3-0. Or excuse me, no they don't. ბებერი მოუნდა მეოთხე მეიჯორის ამოღება. თო რა ქნას, რა გააკეთოს, უნდა მეოთხე მეიჯორის ამოღება. Best of 3-ები ათამაშეთ, გეუნები ძმა ვაკ, ყველაფერი სხვანაირად წავა რა. ათამაშე რა best of 3 ძმებო, რა ათამაშე რა. ითამაშე რა best of 3 დედა მოტყნული იმენა და ყველაფერი წავა სხვანაირად ვაფშე.
ხალხი ვიცი რა უკან ვარ ძმებო და თუ არ დამასპოილერებთ, კაი იქნება, მაგრამ სხვანაირად ვერ უყურებთ ერთად ისე. გამორიცხულია ისე რა უყუროთ ერთად. ბრავო. თან თავები იმენა და ის როგორ მორბოდა იქ. კითხულობდა იმასაც, წაიკითხა. 23 ლაიქი გვაკლია 400-მდე ძმებო, არ დაიზარდ. არაფრის სიმადლო. აი, მე ეგ შეგიძლიათ ჩატში დაგეწერათ, მაგას დონაცია აღარ არის საჭირო. რო იცოდე ის. მადლობა ძმებო, ძალიან დიდი. ჯიგრები ხართ. გულში ხართ იმენა. მეოსებით ყველა. ძმებო, მე კაროჩე ესე იგი ესეთ რაღაცას ვიზავ. შეიძლება მაქსიმუმ 1-5 წუთი დავაგვიანო რა რაღაცაზე ვარ აუცილებელ საქმეზე გასასვლელი და მაქსიმუმ 10 წუთში 15 წუთში აქ ვიქნები რა. უცებ გავირბენ და გამოვირბენ. სადღაც დაგეწევით მეორე მესამე რაუნდზე დაგეწევით. ეს ამას კი დავტოვებ მე მაინც რო რამე. იყოს ეს და თავისით გადავა მაპზე რა. მედი არ გეწყინებათ კაროჩე. ვერაც ეგ არის. კაროჩე, be right back guys. ამას კამერას გავთიშავ და მიკროფონს და ამას გიტოვებთ counter-ს რა. არა. საქმეზე გავდივარ. მერე შევჭამ. რაღაც აუცილებელი საქმე გამოჩნდა და. კიდე მადლობა უთხრა, კიდე დაადონატებს, ხო? მადლობა. ჯიგრები ხართ მეო. დაუფრინავ! გამეცალეთ ბიჭო! Pro Liga.
Oh shit, boys. Აბატიეთ. დაუბრუნდი, I'm back, my friends. Oh, ნიუქს თამაშობდო? აქ ეხლა ნიუქში რომ დაერხათ ბიჭობას არ იციან ამ მონტეებმა და ჭმონტეებმა. იქით რა ხდება? აუ, იქით ლიკვიდი რატო იგებს? არ გვაწყობს იქით ლიკვიდის მოგება? ოი, 4 ლაიქით ბარე მოხოდეთ, ავიდეთ 400-ზე უცე. ორი წამინდა ჩავთავ კამერასაც მეგო. If you're Monty in some of these moments, you wish that there would be more follow through from the side of Vitality that they would Liquid heroic მაგარი დაძაბულია თამაში ხო? აი დაძაბული თამაში ჩანს იქით უყურეთ თან მირაჟია. That you can't make any really big plays. That you can't get those huge rotations out. Yeah, it's the current style of Counter-Strike that's being played by the top teams is, those main thrusts in towards ramp room where previously in an era's past there'd be 4, maybe 5 players there, probably 4 in a lurker. Now you've got like 3 doing it with 2 guys waiting in ramp room to kind of punish the lobby to punish the follow-up play from the defense. Yeah. And especially that player cutting off rotation down vents towards squeak door. ბიჭო, მაგარი იგრა, მაგრამ ეს უფრო გვინდა ჩვენ. Again, Monty not able to quite pick it up. მამეთ აქ უკვე გადაწყვეტილია ისე მამეთ. Stack at the ramp. Vitality slow start. ჩავდოთ heroic liquid-ი დააპლიუსით, აბა. I don't know, it's interesting because at the RMR, right, this is one of the things that was thrown into question a little bit is what teams like Monty were really good at shutting down and okay. Phone. All right. Yeah, really good at shutting down. Damco and Boro see what they're gonna be. From the window, back to the end of the line. Shush with an important trade kill. Over the smoke, Elite, last bullet, flies up and catches Shush. Meanwhile, Tessez has slipped the net all the way through window. And this is amidst so much chaos in middle. Does it ever sit in with any doubt that you might as well start to move back to how you were playing before, or is it just going to keep going with what you practiced? He needs more than one from this position. The bomb's down on catwalk right now, and Tessez knows. ჩემი ყლის ხმა მისმის, თო? აი ჩავაჯმელი თამარ ცოტა ხანი ყლეზე მკიდია, რაღაც ყლეობა ხმები ისმის, დავაი. ორი წამიც მებოდა ჩავთავ კამერას, ჩემ ლამაზ სახეს დაგანახეთ. მეგუშაკ თუ ხარ მადლობა subscribe-ისთვის. Salam tagi. Oh. Ak არ მიდის კარგად საქმე. არა, heroic-ის side-იც ძალიან საშიშია. ჯურავია. ვერ გეტყვი. მირაჟის ეგეთი ყლებრო ჭამაპია რა, ვერ გაიგებ რომელი საიდი უფრო ძლიერია. იქ მონტემ თუ დააქამბე ხა არ გაპატიებ თვითონ. Aigari, მოვედი. ბოდიშით ბიჭებო. ძალიან გამიგზავნა. რამდენი ხანი დაგტოვეთ? აქ როგორც ხედავთ, იკოს იყენებენ იმისთვის რომ რატი დახაზონ heroic-ის მოთამაშეებმა. აქ
შუის კონტროლის აღებას აპირებენ სავარაუდოდ კონექტორის სმოკი. ტოპკონის სმოკი და Windows სმოკი ერთდროულად წამოა, აი როგორც მეკითხარით, ტოპკონის და Windows სმოკი აქ. მაგრამ აქ ელიჟამ დაისმოკა. აქ შუაზე მაინც ეკნებათ ინფო, არ დაბეიტდებიან ლიკვიდის მოთამაშეები აქ თავარია. ეკინდა რა ზემეთად არ შეეტენოს, თორე აქ ჯაბიმ შეიძლება დასაჯოს, ზუსტად როგორც ვიძახდი. დასაჯა. ჯაბუნია. ბაზოთ 18 წუთი და 14 წამი ვიყავი წასული? შეუძლებელია ძმა, მაგდენი ხანი დამჭირდა? მაგრამ ტროლოს ეროიკი, მაგრამ მაგერ შეიძლება იქო მოიგოს ახლა. არა, აქ ჯერ ყველაფერი არ არის დამთავრებული ძმებო, არ ვინერვიულოთ. აქ ჯაბი და in game leader. შორტიდან აპირებენ სამი კაცი წამოსვლას. აქ ანდერში წავიდა ორი კაცი, ნუ თუ აქვთ ამდენი დრო რომ ეს რიტეიკი სწორად გაათამაშონ. აქ ჯაბი კილს თუ აიღებს, პირველ კილს თუ აიღებს ჯაბი ნახოთ. რა. ჩქარობენ, აქ ლიკვიდის მოთამაშეები იციან რომ დრო ნაკლები დარჩათ. რაც შეიძლება ცოტა აქ ჯაბის მშვენიერი კილი. არაკ. რა კარგად დააჯდა აქ ელიჟა ბომბს თუ დაინახე ძმებო. მშვენივრად დააჯდა აქ. ბომბს ისე რომ ვეღარ დაინახავდა აქ უბრალოდ ჯაბი. სამწუხაროდ ჩვენთვის ნამდვილად სამწუხაროდ. რით 4. შეგვიძლია 9-6-ის გავხადოთ ეს თამაში და თითიდან უბრალოდ დავაკამბეკოთ მარტივად. ისე გადაყრას აპირებს ჰეროიკი. ყველაზე დიფაულტ სმოუკები ძმებო, აქ ჯანგლის სიტი სმოუკის, თერსი სმოუკი. კარგი სმოუკი დაახვედრეს რამზე, მაგრამ აქ ნიტრო მარტო არის და მისცემს საიტს, მაგრამ აქ იეკინდა რა თუ გაიჩეკება ნინჯაზე იმალება ძმებო. აქ აუცილებლად გასაჭეკია იეკინდა რა, როგორც პირველმა კაცმა პირველი კაცი გაატარა აქ, მოკლავს. აქ ეუნებიან ალბათ ინფოს. აქ იეკინდა რა მეორე მინუსი აიღო, აქ ნიტრო დაეხმარება. არა, აქ რა კარგად ითამაშა უსიმ, ბრავო. შვენვერდ გაატრეიდეს თავისიანი უბრალოდ ერთმანეთი. აქ 2-1 არის დარჩენილი კეიდიანი, AWP-თი ვნახოთ რა სიზავს. როგორც ჩანს ბისკენ გარბის. სტრაფი როტაცია ექნება ძალიან. არიციან ჯერჯერობით ციტის მოთამაშეებმა აქ კარგ ტაიმინგს იჭერს. ჰეროიკის კაპიტანი. ვაღიაროთ რომ მართლაც ერთ-ერთი საუკეთესო კაპიტანია გუნდებში. ვინც კი იმყოფებიან დღესდღეობით მეიჯორზე წამოიღებს თუ არა თავისი გუნდისთვის კლაჩს. ნახოთ. მეხუთე რაუნდს, რომელიც ძალიან საჭირო იქნება აქ. ჯერ გასარკვევია მათთვის ეია თუ ობი არა, ეგრევე გაიგეს ხმა, იმიტომ რომ ახლოს იყვნენ ძალიან აქ სიტის მოთამაშეები. ორივე კაცი შორტიდან მოდის. მოელოდება თუ არა კეიდიანა, როგორც ჩანს. გახედავს ახლა შორტს აქ პირველ მინუსს აიღებს თუ არა. მოასწრო ერთი კილის გაკეთება, დაინახა მეორე კაცებს ინფორმაცია აქვს. აქ ტაიმინგები როგორი მოქმედებს. ბრავო, მშვენიერი კლაჩი აქ. დანიელი კაპიტნის მიერ. მშვენიერი. ნაფლაი მეისი გაუკეთა, იგებდა ჰეროიკი, ამ თამაშს იგებდა ჰეროიკი და ნაფლაი მეისი გააკეთა. როგორც ჩანს გითხარით კიდევაც რომ აქ. ჰერავს თავის გუნდს, ეს ნიტრო გუნდიდან გასაგდებია. მოხოდეთ. ჯაბი რა კარგი კილი გააკეთა ჯაბიმ, ბრავო. 4-5-ზე დატოვა თავისი გუნდი აქ შუის კონტროლს. ნელ-ნელა აიღებენ დიდი ალბათობით ჰეროიკის მოთამაშეები. მაგრამ არა. არაპირებენ აქ, მაგრამ ტესესა ჰოლდავს ტოპ მიდ. ტაიმინგებზე იქნება ბევრი რამ დამოკიდებული აქ დიდი ალბათობით ელიჟამ -2-ს გააკეთებს, რადგან ძალიან დაშორებით არიან აქ ჰეროიკის მოთამაშეები, როგორც გითხარით. არა, აქ მაინც გაატრეიდა აქ სტაუნამ. ბრავო. შუშა. გაზიანი დავლია და მასლოკინებს ამის დედა შევეციტო. ნიტრო კარგ პოზიციაზე აქ შუშა თავზე დადგას. აი აქ რა შეცდომა დაუშვა. არა. აქ შეცდომების კორიანტელი იყო ორივე გუნდის მხრიდან, მაგრამ გამოვიდა გამარჯვებული ლიკვიდი აქ ტაიმინგები როგორც ხედავთ ჯაბი აქ დიფაულტზე აქ ინფორმაცია ნიტროზე მოკლავს თუ არა. არა აქ ფულ ბლაინდში ნიტრო.
მოლოტოვი დაუგდეს, ძალიან low HP-ა, დაიწო აქ KD-ანას მოლოტოვში, მაგრამ წაიკითხავენ თუ არა ნაფლაის, რომელიც რამპიდან ადგება KD-ანა. ბრავო, ინფორმაცია აიღო KD-ანამ და უკვე ძალიან გაუჭირდება რაუნდის ამოღება აქ. როგორც ჩანს, ისევ ტოპ მიდლისკენ გარბის KD-ან ნაფლაი. აქ ბიზე წავი და კითხულობს ნაფლაი ვითომ? მერთო არ მჯერა. თუ ამ რაუნდს კითხულობს. გაიგებს თუ არა KD-ანი ბიზე ხმას, გაიგო. გაიგო ხმა. ამდვილად გაიგო. არა, არ გაუგია. გონვეი დაიხთო. რა ის ტავნა არის ერთ-ერთზე დარჩენილი. კაპიტანმა მე მგონი გატროლა ეს რაუნდი. მინდა ვთქვა. სმოუკიც კი დაუგდო ნაფლაის იმისთვის რომ მოხსნას ბომბი მშვიდად წყნარად. ხრილავს სმოუკს, ხრილავს ნერვიულობს ნაფლაი აქ. მნიშვნელოვანი კლაჩი აქვს ამოსაღები, მაგრამ ტავნამ დაამთავრა აქ და დაუმთავრა ცხოვრება. ნამდვილად ნაფლაის. ბრავო, შვენიერი ჰალფი. ეროიკის შემოთავაზებული. აქ ცოტას წვენს დავლევ თუ შეიძლება ძმაო თქვენი ნებართვით. ლაგეძის წყლები. მოეშვები შენი დედა მოტყან. დაეხვეწო თავსახურს რომ მოხსნა. ჩვენი სპონსორია ლაგეძის წყლები ნაღები საღოდ მარტო. ჩუზ რას უყურებ ვინა ფავორიტი? ტურნირის? მეთქი ამ თამაშზე მეუნები. ჰეროიკი ვიტალიტი არის ეგორი გუნდი ფინალისა რა. ფავორიტები. პას ვერავის ვერ გამოვარჩევთ ჯერჯერობით ნამდვილად და მეთანხმებიან აგერ ჩემი ლამაზი მაყურებელი რომ ვერავის ვერ გამოვარჩევთ ძმებო. ნამდვილად ვერავის ვერ გამოვარჩევთ ჩვენ. ეგრეა. რძეს არა ძმა, ნაღების ლაგიძის წყლებია. არა, ჩამოსასხმელი არის ლაგიძის წყლები, ძმებო, მარკა საერთოდ არა აქვს მაგას. აქ ჭირტო. ნავი ვერა ახოძე, ვერა. ეგეთ ხოძე არა. საშას იმეძი არიან ისევ რატომღაც. დაიღალა კაცო, დედას ხო არ მოუტყნოს იქ. კაუნტერს. დახურული აქ ტიპს კაუნტერი. Liquidმა მოიგო 2 და წააგო 0. 2-0-ზე აქვს Liquidს. ანგარიში შემახსენეთ იმის Liquidis კი არა და Vitality's. რა ხდება Vitality'sთან? იქ Vitality-მ თუ წააგო დაგერხევოთ გეუნები რო გადმომიყვანეთ იმ თამაშიდან. მაგრამ აქ ჯობია დავა კომენტატოროთ ძმებო. ამდენია? აქ ის დედაც მოტყან ერთხელ ცხოვრობთ ყველაფერი უნდა ვიკადროთ კი არა გავაკეთოთ. ფუ ბიჭო. ხი. ოდე ჭვიდი? 7 რაუნდიდან კაია. აქ 2 ხელი უნდა მოიგოს რომ 3-0 გავუხდეს. კი. აქ 2 მაპი უნდა მოიგოს. ანუ ეს უნდა დაამთავროს ახლა მოგებით და მერე ის უნდა მოიგოს. ვიღაცას ვიკი რა მოხდა ჩემ. Let's go boys, წავედით. ძელდება ჩვენი შეხვედრა. ნახოთ, შეძლებთ თუ არა ჰეროიკის შემოbrunებას თამაში. აქ OC-9-ით რაშავს პირველად ნახე პისტოლი აქ ელიზა მინუს აკეთებს შუშზე. აქ KD-ანა ეხმარება კომედიანამ, აქ მე 2 მინუსი გააკეთა. 3-3-ზე დატოვა თავისი გუნდი.
კაპიტანი უნდა დაეხმარონ აქ რაც შეიძლება. ჯაბი დუალ ბერეტები დუელი აიღო, მაგრამ როგორც ჩანს ნიტრო მაქვს უკეთესი სკილი გამოავლინა და როგორც იცით გლოკი ერთ ტყვიაში კლავს ახლოდან. როცა USB-ს არ აქვს მნიშვნელობა რა რეინჯიდან ესვრის, თუ ძალიან შორი არ არის, რა თქმა უნდა, ერთ ტყვიაში კლავს. ახლო და შორ დისტანციაზე. რასაც ვერ ვიტყვით ნამდვილად შორ დისტანციაზე. აქ კარგია გაარტყა და რამდენი დააკლო აქ. უბრუნვა ნაფლაი და მაგიტომ ვიდეო დენობის HP დააკლდა USB-ით. დაინახა იეკინდარაზე ინფორმაცია აიღოს და უნდა მაგ, მაგრამ იეკინდარა რა კარგად ისვრის. ავში მოხდა, მაგრამ სავარაუდოდ კედლიდან აქ 2-2-ზე მოუწევ შეტევა city sites, მაგრამ უკნიდან ადგება აქ. ნიტრო. არა, ვერ წაიკითხე 10-6, სამწუხაროდ 10-6. აქ. ნავი ფეიზი და FURIA. FURIA კი გავიდა ძმა, ჩემ ყლეზე გავიდა. FURIA-ს დე დაქვს მოტყუნი ძმა, ჩვენ რო ჩავიდეთ ეგრე 5 კაცი რო შევკრათ ახლა ეგრე ჩატიდან მე მგონი 0-3-ზე ჩვენს გავარდებით. არა ძმებო? ო არის ეგრე. აკა იყიდა ჰეროიკ მაგ. კეიდიანას კაუტი. იზავს შემოგთავაზებს თუ არა რამეს არა აქ და უსმოკეს მინდოო და უბრალოდ უძლურია ნამდვილად აქ დანიელი კაპიტანი. პირველი მაპი ჰეროიკმა მოიგო. არიან წავედი. აწყნარდა აქ მაპი დამშვიდა. არანაირი ხმა აღარ ისმის მაპზე, ყველა ჩუმად არის. ელოდებიან მომენტს და ეს მომენტი დადგა გადაყარეს ბიზე აქ. Windows Smoke-ი შევლენ სწრაფად. აქ ჯაბის და TSS-ას კარგი პოზიციები აქვს, შეუძლია Crosshair-ი აიღონ, აქ -1 გააკეთა TSS-მა, მაგ გაიჩეკება თუ არა შუშა, როგორც ჩანს გაჩეკეს აქ 3-2-ზე დარჩენილები. პროცესორი 3-3-ზე აქ კიდე 1 მინუტი შეუძლია შუშას. ბრავო რა კარგად ითამაშა. აქ სტავნამ. რა კარგი მინუსი აქვს სტავნას გან, მაგრამ 1-1 დატოვა აქ თავისი გუნდი ოუსი. შეძლო და მოახერხა კეიდიანას მოკლა. 1-1-ზე სტავნას წინააღმდეგ. ოუსი შემოგთავაზებ თუ არა კლაჩს. მისი ჩინური კარიერის განმავლობაში მას არც ერთი კლაჩი არ აქვს მოგებული და დღეს ეს შეძლო მან. და ამაყად ჩავა ის ჩინურ ახალწელზე თავის ქვეყანაში. ბრავო, მთელი შანხაი იყვირის, მთელი შანხაი აგუგუნდა ის დანახვაზე და მის კლაჩზე. ბრავო ჩინოს სნაიპერს. კარგი ბუსტი უნდა მოკვდეს აქ, მაგრამ არა ჩაიკუზა და ვერ ეხმარება ვერავინ აქ სწრაფად ამოვიდნენ ეიზე. აქ სტავნას ესმის ხმები, მაგრამ ვერ დაეხმარება თავის გუნდს. აქ მხოლოდ 1-4 აქვს ნაყიდი. არ ვიცი ეს რა სტრატეგიაა, მაგრამ მხოლოდ 1 კალაში, უпростоრად მხოლოდ 1-4-ით რა უნდა გააკეთო. ვერაფერს ვერ იზავ. გეუნებიც მაულ ლიკვიდი მოიგებს მაჟორს. გადი იქიდან, გადი, მოიწყევლები. best of 3 აქ ნავის კი ძმაო. არ ვიცი, როცა შეიძლება იყოს ყველაზე ჭკვიანი მოთამაშე, იმიტომ რომ ყველაფერი დამთავრებული აქვს მაგ ჩემის ეს. ყველაზე განათლებული ნამდვილად არის. და ჭკვიანია თუ არა არ ვიცი. ნავი დღეს აღარ ყუმარობს, ნავი ხვალისთვის გადავიდა უკვე, ხვალ თამაშობენ, დღეს მოიგეს. გრძელდება ჩვენი თამაში. სულ რაღაც 10 კაცი გვაკლია ძმებო 3500 subscriber-ამდე, ამიტომ ვისაც არ გამოგიწერიათ არხი და არ დაგილაიქებიათ სტრიმი, უბრალოდ 1 კაცი გვაკლია. მხოლოდ 1 კაცი ვინ გახდება ის იღბლიანი, ვინც იქნება 3500-ზე და მას გადაეცემა ბინა ვაკეში.
ოთახნახევრიანი. კარგი შეტენვა ქშუშას მხრიდან. შეეძლო მეორე კაცის მოკლას, მაგრამ ლოუ დატოვა კი ეკინდა რა მაკათით აჯობა როგორც ჩანს. გაიქცა უკან, გაიქცა, აქ არანაირი შანსი არ დაუტოვეს გიჟე. ტესესამ უნდა შეძლოს და გააკეთოს რამე. კარგი ნეიდი. ლოუ დაუტოვეს, აქ ჯაბიმ კარგად გაცხრილა, ავა თუ არა ტაიმინგზე აქ დაინახავს, ხედავს, მაგრამ უაზროდ ცხრილა, ვენა გაიგეს ინფორმაცია ნიტროზე, რომ გაიცხრილა ჯანგში. აი ახლა აქ ტაიმინგები იქნება. არა. არ გაუმართლა. მადლობა ძმებო, მადლობა რომ მილოცავთ. გაიხარით. ავედი 3500-ზე. ურა, შენ მოიგებინა ვაკეში. ოთახნახევრიანი. გადამიცხოველო სერგი. გამეცალეთ ბიჭო. მე რუბიან და მოიგო ძმა ბინავაკეში. გილოცავ. 2500 არა, 1500 ძმა. დამაბრუნა კაცმა უკან. კაროჩე ნიკა ძმაო, რა გჭირსტო. ძლივს ავწდი ამ 2500 და ისე უკან მაბრუნებ. კაროჩე რა. მადლობა ძმა, გაიხარე. მადლობა ძმებო, 4 მოგველოცოს ერთმანეთისთვის მალე. ჰეროიკმა თუ წას ხარ, ნოე მაგ დროს უკვე ვიღებთ ყველანაირ დალოცავ წიგნს და ვიწყებთ ლოცვას ძმაო. იმიტომ რომ მეგრე ნამდვილად არაფერი არ გუშვებს. იქ ჰეროიკი კი არა, ვიტალიტი რა შვება. აქ ვიტალიტი 10-5 იგებს, ბრავო, მშვენიერი ჰალფი აქ ტისაიდიდან. კარგი ჰალფი შემოგთავაზეს მართლა. აქ გაუჭირდებათ ჩემი აზრით მონტეს მოთამაშეებს და ფინიშება ამ მეიჯორის პლეიოფის. მაიტა ნასოსე. მაიტა მეტკი ნასოსი. აქ ძალიან გაუჭირდება გეროიქს. არა, აქ უბრალოდ შეჭამენ არანაირ. აქ კარგი 2-2 ტრეიდი, 2-2-ში ტრეიდი, მშვენიერი. ბრავო აქ. ჰეროიქს, კი არა, უბრალოდ სტავნას მაინც მოახერხა 2 კილის გაკეთება აქ. მეც ვერაფერს ვერ შეძლებდა, უბრალოდ აქ 3 კაცით ხვდებიან ბიზე. მაგრამ აპირებენ თუ არა ბიზე წასვლას, ეს არის მთავარი კითხვა. აკეთენება შუშა და ლიჟა წაიკითხავს დიდი ალბათობით. აქ უბრალოდ მარტივია როგორც გითხარი ტერორებისთვის, როცა მიზანი გიდევს და კაცი უნდა შემოვიდეს იმ მიზანში. უმარტივესია მაგ მომენტში კილის გაკეთება ძმებო. მიდეს ამოვიდა არ მაიტა მეთქი ნასოსი. უნდა მიეცა ძმაო ნასოსი. მაგრამ არ ქონა კას, მაგრამ იმას ნასოსი უნდა და არ კიდია იმას აქვს თუ არა? ორივე მართლები იყვნენ მაგ მომენტში, არ უნდა ეჭხუბოთ. მესამე არის ენშეთი ძმებო, რაშიც ძალიან ძლიერები ვართ გეროიკები. გეროიკი ძალიან ძლიერია ენშენში. გვინდა კამბექი, გვინდა. აკაი, არა, აქ ვერ დაინახეს, მე მგონი რომ ჩამოვიდა. დაინახა ჯაბუნიამ, ჯაბა, ბრავო ჯაბა. ჯაბიკო მაგარია თო. ჯაბა არის მებო დანის მეხუთე მიკროდან. იქ გაიზარდა, მაგრამ პრობლემა წაიყვანეს ის დანიაში და იმის მერე იქ იზრდება და 100 მაგივრად 2 B და I დაიმატა სახელში, რაც გახდა ჯაბა. მაშინ იყო ჯაბა და ეხლა გახდა ჯაბი. იმიტომ რომ იქ მოითხოვდნენ უკვე დანიელი რა ქვია, უფრო სწორად როგორ ვთქვათ, დანიაში მთავრობა მოითხოვდა რომ მას გადაეკეთებინა სახელი, რადგან შეურაცხყოფა არ მიეყენებინა მათი იმისთვის რა, ქვეყნისთვის.
აქ ჯაბა ვნახოთ რა სიზავს შორტიდან არა აქ სეიფად თამაშობს ეიზი აპირებენ მე მგონი აქ ლიკვიდის მოთამაშეები რაღაცის გაკეთებას აქ 4-იანი ვინ არის იეკინდა რა რას აკეთებს ვნახოთ არა აქ ეხმარება უბრალოდ ელიჟას მოდის ტივიში აქ ტოპ მიცოლდაოს ელიჟა მაგრამ აი ეხლა ნახეთ როგორ ზუსტად გეუნებით რასაც აკეთებენ ეხლა ეიზი აპირებენ ეიზი გადაყრას შურის Windows Smoke-ი დაუგდო ელიჟა მაგრამ არ ჭირდებათ აქ რამპზე აგრესია საერთოდ არ არის საჭირო აქ ოუსი მაქსიმალურად თუ ჰოლდავს. აი აქ რას გააკეთებენ, ეგ არის მთავარი. დაუდგებიან და ბოლომდე ფაითებიან თუ არა. მე მგონია რომ არ უნდა შეეტენონ, მაინც აი აქ ტაიმინგები. ბრავო ნიტრო, მაგ მშვენიერი ტაიმინგები დაიჭირა და აქ უბრალოდ აქ ზედმეტი იყო ჩემი აზრით აქ შეტენვა და არ იყო საჭირო. არაფერ BenQ ერთ იმას შეგეთხოვა ნჩოლო ერთს. თავარია 5 დასვა რა. ჯოლობს დიფაულტი საყლევეთი მირაჟზე რა თქმა უნდა ვეთანხმები ამბის. აქ არა ჯაბას არ დაასეივებინებენ. Ancient-ია მესამე. ოკეი, დიანაც მოგვიხსნეს. არანაირ შანსს აღარ გვიტოვებს აქ ლიკვიდი თამაშის მოგების. აუქნათ რა გავაკეთოთ. არანაირ შანსი და თავს ზემო ძალა არ არის. აქ მხოლოდ ერთადერთი შანსი რჩება და ნათელი წერტილი ეროიკის გუნდში. თუ გასტაკავენ ბის. მაგათ როგორც ხედავთ, აი აქ იეკინდა რა. კარგად თამაშობენ უბრალოდ ლიკვიდის მოთამაშეები მაქსიმალურ კონტაქტებს იღებენ ზედმეტად არ ხმაურობენ აი აქ დაინახათ ეს ამ ინფორმაცია აიღო აქ 1- გააკეთებს თუ არა უბრალოდ არ მიზიდ ბიჭებს თამაშია და აქ MP9 და აქ MP9 უბრალოდ ვერაფერს ვერ გააკეთებს აქ დაადგება ტოპ-მიზი აქ მშვენიერი -1 -2 ელიჟასგან და 3- გაკეთება შეეძლო მაგრამ აქ არ დააცადა სტავნა მაგრამ ნაფლაი შვენივრად ატრეიდებს მის გუნდს და 15-7, რომელიც ჩვენთვის სულაც არ არის სასარგებლო. აქ რახან ლიკვიდმა Hyperx მოუგო. ეს იმას ნიშნავს, რომ აქ ჩამოსაწერი ნამდვილად არავინ არ არის. მესამე მაპში ძალიან ძლიერად გამოიყურება, რო იცოდეთ. ეროიკი. საკმაოდ კარგი გუნდი აქ უკვე ნიტრო უბრალოდ აღარ ხუმრობს დადის სადაც უნდა იქ. ეს მანქანა. აქ არა, უბრალოდ ტაიმინგების თემაა, როგორც გითხარით აქ. ერეკლე მადლობა subscribe-ისთვის აქ. ზუსტად ის ხდება რაც გითხარით. დადიან უბრალოდ აქ ლიკვიდის მოთამაშეები, სადაც უნდა კონტაქტს იღებენ აქ ფსიქოლოგიურად კარგად მოქმედებენ აქ კარგი მინუსი აქ სტავნასგან ეს საფამასით რამდენ შეძლებს ძალიან საინტერესოა 1- აქ ეს გაექცევა თუ არა გაექცა აქ და ის მოუკებს კიდევაც მაგრამ გაურაშავენ არა არ მგონია რომ გაურაშონ აქ ნიტრო მაგზა არა აქ ნიტროს აქ კამბექი შეგვიძლია ვიხილოთ რა თქმა უნდა თუ აწყობენ ეკონომიკას რამენაირად აქ ეროიკის მოთამაშეები და როგორც ვიცით ამხანაგებო ეროიკი არც თუ ისე ჩამოსაწერი გუნდია კეიტიანს კარგი პოზიცია აქ ნიტრო გაჩეკავს თუ არა და შორტიდან ეხმარებიან. აქ როგორც კი შორტ სეკილს გააკეთებენ დიდი ალბათობით აქ დაერხევათ კიდევაც. არა აქ კარგი მინუსი აიღო. კეიტიანა, მაგრამ დაამოლოტავეს. გამოექცა აქ დიფაულზე.
იცოდა აქ ორივე შორტზე რო იყო და აქ AWP-საც აიღებს KD-ანა და ჯერჯერობით არაფერი არ არის დამტავრებული აქ ყველაფერი წინ არის მეგობრებო. ცოტა წევენს მოუსვა. Heroic-ის პიკია კი. აქ ბოთლი არ ეტევა? არ ეტევა. არ არის ჩამოსაწერი Heroic-ი ძმებო ნამდვილად. აქ თუ აუწყვეს ახლა. 10000 კი არა. ფეხი ტემპს. აქ დაიწვა აქ იეკინდა რა და გაიგებდა სავარაუდო შუშა ხმას. მაგრამ აქ ერთ-ერთი ტრეიდი AWP-ებმა იმუშავეს ნამდვილად იეკინდა რა. SS-ში გაიცვალა. ზე არა, თესლი კიდე. აქ ესმის ხმა ჯაბის. რას აკეთებს ნეტა? კარგი ქილი აქვს ჯაბისგან 4-ზე. მშვენიერი. აქ არაფერი არ არის ჯერ დამთავრებული ძმებო. მადლობა ძმა, გაიხ. რას უყურე, ნუ მასპოილერებთ. ცოტა მოგოყონა ვახი. დატები გავიგოთ Heroic-ის აქ 18 კილით ლიდერობს ჯაბი გუნდს, KD-ანა 17 კილით მოყვება და აქეთ ვნახოთ ელიჟა და უსი ლიდერობენ გუნდს. ნიტროც არა, აქ თანაბარი კილები აქვთ. 4 კაც თითქმის თანაბარი კილი აქვს. Liquid. აუ, სულ მობას გაფიცებ ოღონდ ახლა ეგ არ ჩამომათვლევინა და თუ გინდა არავი. ნუ გაფრინდი აქედან თორე დაგიჭირე. ერთი წუთი და 10 წამი რჩება აქ Liquid-ს რამის გასაკეთებლად რა კარგი სმოუკი. აქ სიტი და სმოუკდება ნეტა. აქ სტაუნამ რა მარტივი შოთი გამაზა. კარგი კილი აქვს სტაუნასგან. კარგი კილი აქვს ჯაბისგანაც ეხმარებიან ერთმანეთს ჯაბის მეორე კილი აქვს 5-2-ზე არიან დარჩენილები. იციან ტეტრის ინფორმაცია შუშას რა კარგი კილი ბრავო აქ. შვენივრად. ვაუ დენ იმენა ის ჩამირთეთ რა. კენიესი NBK ის რა ქვია Apex-ი Happy და Smith-ა. ეს დავითას რაც ახსოვს მე, იმიტომ რომ 2015-ის მერე კაუნტერი აღარ უთამაშია. უბრალოდ კი თამაშობს, მაგრამ პროცენას აღარ უყურებს. ჩემი საყვარელი 10 მდინარე. არ ვიცი, მაგრამ დიდი სიამოვნებით ვნახავდი ნილოს. მაინც ახლა ყველაზე გრძელია და მე გრძელებში ჩემპიონი ვარ ძმებო, რო იცოდეთ რა. გაუტარიშე ჩემო მანდარი. უთი საუკეთესო ფეხბურთელის ცოლი. ყოფილი ცოლები არ ითვლება, ეხლა ნელი უნდა იყოს მაინდა მაინც. როქსა იმიტომ დაიკარგა, რომ ალბათ 33 წლისაა. კარგი кайფები იმაზე ვღადავ დავითაზე. შენთვის არ გამიცია პასუხი, დავითას გავიღადავ. აი კილით SS-ასგან აქ 11 რაუნდი მოგვაქვს ძმებო. ო მაგითო თქვი ყოფილი თქო ლუკა.
ეგრევე შეიკი უნდა მომეტყნა. რა სუზავდი. ოთხი რაუნდიც და კამბექი. აკირა არა ის კიდე. ათმინდა შაკირა. არც იმის, რა ქვია, ბარსელონაში რო არის. ნიდერლანდელი ტიპი რა ერქვა. მაგის სწორიც კაი გოგოა. კენდალს ვინ არცმა? იქაც ჩაოლები ხო, დეიანგის კაი გოგო ყავს. ჰოლანდიელი თქო, ხეკ, ჰოლანდიელი, პოლონელია. დეიანგზე იძახ, ხო, დეიანგზე ვიძახდი. სადის რო შეჩემა, დაინახე კაცი რო ესვრი, თუ რას ესროდ იქ? ჯიჯი, წავაგეთ. ვა, ჯაბი ნახე, ჯაბუნია რა კაი. ჯაბა მოკალი შეჭაუ, ჯიჯი, ჯაბა მტავაგა. აქ მორჩა თუ რა ხდება? აქაც დაიძაბული სიტუაცია, თლაც ახარბიელო სიტუაცია არ არის მებო ჩვენთვისაც. ზაიუ, რამდენზეა? 25-ზე შეუძლია კლაჩი? ამა დაამბრგვალებს 30-მდე? ხო. 78 FPS-ი ასწავლებს გაუტივში, კაია. რა კამბექი იდებოდა არა და? ერთი წატაპე ზაიუ. ზაიუ მეთქი შეჩემა კრასნალ შენ კი არა. შემნაირი მიზანი რატო უყენდი ამას? აგერ სპინგსამ შემისრულა უცნება. სურვილი. რატო გაწელეს დაიწყებოდა მალე G2-ს ყונה და ფეიზის. ვა, ესენიც გაწელავენ უთო? ვიკვიდი 4 ხეულში შევა მინიმუმ. ვა. ვიტალიტი მოიგებს მეჯნეთ, აი გვიცოდეთო. ჯიორმა და ფეიზმა დააკამბეკონ დღეს და მეტი არაფერი არ მითხრა. ვახ. ოპა. ჯო, აქ ბოლო ტაიმაუტი აიღეს. არა, ბოლო არ, ბოლო სინა. ერთი ტაიმაუტი ექნებათ კიდე, მაგრამ რა გინდა ქნა ეხლა? იმათ ფულ შეხედეთ, ჩემი იმას 10k აქვს, იმას 9k. 5, იმასაც 5. კი2 ფურიასთან წააგებს. თავისუფლად არის შესაძლებელი. მაგრამ best of 3 არა.
მოხვალტორებული არის გავუხედო. რა მოგაკითხავთ და ციკნე. ეს არა ხვალ იყუმარებს ჯითო. მორჩა ბრაზილიელებმა გააჯონ. ნანა. ეოს მოდი დამეხმარე. იწები შეჩემა, იწებიტო. რანაირი მოლოტოვია დო, ტიპს მოვკიებდო და მაინც იწებოდა. Ja, bogiem, szybko tam cię na ty złożę kiedy. აბა, შენ ეგ თქვი. ფურიამ რო ნიფთან წააგო, ეგეც როგორ მოგეწონა? ფურია გამოდის ის რა ქვია? მაუსი წინა იმედა რა, challenge stage-დან. კაი ის რო ქონდა რა, იმედები რო ქონდა და რო გაგვისხა. ნუ საჩეიპარა ეს ყლე ბავშვი. მოგეტნა გამდელი? არაბონა ბაზაროში. მოდით ეიზე, ბიზე ვეღარ ჩახოთ. ბიზე მიდიან შეჩემა, წადით, ალო, აი! რა ფეიკი გამოუვიდეთ? არ გამოუყლეთ, ტიპები ხა ბომბს დადე? Nice. Come here, baby, come here. Let's go, Vital. მიდი და ერთი გვექნება დასმული ძმებო, გილოცავთ. ორი რაუნდის Vital. ნავი მითამაშე მეორე ხელი. დღეს ითამაშე კი მოიგო და ხვალ აქვს მესამე. Try hard, boys, try hard. თუ მოიგო ვიტალიტემ გადის კი, აბა რა ჩუბო. ჩუბო. კარგი რა სპინქსუნია რა. სპინქსაიმენა საპონია. ვინც მიხდება აბა საპონი რატო არის პლუს 1 ქულა ჩემგან. ოჩახცნა, ბრავო, მიყვარხართ ნამდვილად ჩემი მაყურებელი ხართ. ვამაყობ რომ ჩემი მაყურებლები ხართ მე. კითხა ჩვენია. რავი, შეჩემა დედას ხვალ მოგიწყნავენ, გაიწია 5 ნეიდი გესროლის და რავი, თავში მოლოტოვი. პროცენტერი აღწერაში. დაწერეს რის გამო ჩატში გუქს წაიკითხე.
იო ახლა ლაპარაკობს. ლაპარაკე ყლემ ყოს სახში. გაჩუნდი? დო გაჩუნდი. ლაპარაკე? ახლა ლაპარაკობს. მას წვიმას აკეთებს. ავიცი რა დიუკავე. Зараз და რაღაცებს რო. არი და რა უკნა. ტყუილს ხო არ ვეტყვი. ამა შეხედე რა. აი რას უყურებენ თო? არ გამოყლებდე, რას უყურებენ? მაგას რატო უყურებ? და სამივე რომ მაგათ უყურებდნენ, მაგას უყურებდე და ამღამეთ? სამი კაცი მაგადგილს რატო უყურებდა რო ჩახდნენ? ორო სამ გადმოწერა ჩეთები, რავი. ლობა წერდა ტვიტერზე რა, მაგას. რო ისე შეგიძლიაო ის რა ქვია, თან კომპიუტერზე შესვლაო და ყველაფერს გადმოწერაო და ყურებაო, რომ რავი, არაფერი პრობლემა არაო. მაგარი მეიჯორიაო ძალიან. ჩაახტა სულში. ავე საიწევა. Oi. ოღონდ ძალიან ნათელში არ მინდა. არა, გაჩიჩო არ მინდა ყლეო. შეეწევი შენი დედა მოვხარ. ეს აწევა. ой. რა? ეს პრემიერ. ვარ მატინას ხოლე. Yes. Трещеზე. ამეტი 14-ო ვაიმე, ხა გაწუროთ. ეხლა ის გაწურე, ეს გაწურე, მე ის გაწურე, მე ის გამოწურე, კაროჩე. ნაის. ტრეიდე ჩიჩი. დაინახეს? გაიხსენ. ო კლარკ, ისე მეუნე მონტერამ დაგაწერინა, ობავის დაწერდი G2-ს face თუ იმას რა ქვია. FURIA-ს თუ 9-ს, რომელი დაწერე? აბა შენ მითხარე, შენ რა დაწერე? Margine. Fernanda. ოი, 9 არა ის დაწერე, ხა გაჩუმდი რა. Margine ჩუმდი. Margine. არა, ჯერ არა, შორს ხარ. 2 3. გავარდა ჰევი. მეორე მივიღე. მივიღე, შეჩემა, მივიღე. შეუტიე, რევიკი დააგდებინე, რევიკი. მოკალი. ო, დაო. აკლა ყოფილი ხარ შეჩემა, გაჩერებულ კაცად კლავ, ოჩა? დაგაგდე შეჩემა. გიჟი ხარ, აბარა. დაღო, დაგაგდე შეჩემა. დავაი, ჰეიკი პლი. როგორ დაგაგდეს და? მოვით რამდენი მოვიდრე, რებაც გაიკეცი, ხმერს გეკეთები, მარტო გაიკეცი. იკეცი. რომელი ჰევიკი არც ვიცი. გოზა 13 წამიდან გაიქეცი.
არ ვიცი. არ ამგონია. მოიცადე? არა, მოკლა, 3 კაცი მოკლა. 20 კილი ქონდა რომ გადმოვედით. ეტია სტრაპ. მაგრამ აი ეს რაუნდი თუ ვერ მოვიგეთ ძმებო. მართლა აღარაფერი გუშოლის. ეგრე რა ერთიც. არა, გთხოვი ცოცხლე. გაზუმე შეჩემა მეინი, გაზუმე შეჩემა მე. აი, ტუპრი! მოაქვს მე-5 მეიჯორი უნდა ბებერს. BenQ აღარა გაგზმატრა, მაგრამ ფული ნახე რამდენი არის, ანუ ყველაფერს დაადროპავენ ტიპე. ეს აიგები, თანაშოთი. ეროიკმა და ვიტალიტემაც რო წააგოს ეხლაო, space. მე ვიღა გაგისტრიმავს მა. ვენი არ ვიცი, მაგრამ მე ეგრევე გავიბრიტავ თავს. აუ ეკლერი უჭამე და არ უნდა მეჭამა, მე მგონი შოკოლადის მეტი მომივიდა. აუ არა შე? არა, ვინც მოიგებს გომორ ეგ გადის. ეგ გადის პლეიოფში. აი, იქით პისტოლი დაიწყო უკვე რა. აქ ოვერტაიმი თუ წავიდა გადავიდეთ. რა ბაგაჟნიკი გავაღო, ძმა 3 ჰევი კიდეს. აი მოლოტოვი. გაისროლე, შეჭემა თავზე კიდევს. აი ხა ვორა თუ კემ თუ დაასრო აქილი. აბა რა, დაჟე მეორე. რა ბიჭო, ბიდან დაადგა კაცი, არ ეუნებიან ინფოს? აი მე რა კარგად დაადგა იქ დუპრი. დიჯი დუპრი რა ბიჭო, მოაქვს თქო მე-5 ამ კაცს და რა გინდათ თო? შეეცი თუ გინდა ნახვი, მონტი არა ყლე, მოკალი ეგეც ბარემ დუპრი. აბა რა, წავიდა ნანახვი სახში ეგრევე გიჟებიტო. იქით რო იყო. წავედით აქეთ, წავედით. იქ დედის ტყნა იწევა ეხა მესამე მაპში. მოაქვს მე-5 კაცს, უნდა მე-5 მეიჯორი და შეეცით. 315 მაგო, აქ პისტოლი მოვიგეთ უკვე. აი ვიტალიტი რამ დაგაწერინოთ 3 თრონზე, მაგ გიჟებთ. ერთი დავსვით, მე 5-დან 1. ვაიტი დრო, გამიმიტო რა ვინესროდა. Number 1. IQ, ძმებო, გამოიყენეთ IQ. მე 15-დან 1 თქვენს დასვათ ხოლმე. ეგ 1, 4 დარჩა. ხომარა ეს ინვენტარში უნდა 4 მოთამაშეს აქვს. კი არა და ხო 4 მოთამაშეს. გლეივას, დევაისას, ზიპნიქსას და დუპრეჰას აქვს 4 მოგებული. სვეგეთი 4 მოთამაშეს სვეგეთი. დუპრე მარტო დუპრეჰას არის 4 მოთამაშეს აქვს. ერთ გუნდელები იყვნენ, კაროჩე და ერთად მოიგეს 4 მეიჯორი. მე რა იყო მაგათი გუნდელი იყო, მაჯისკად და მაგასთან ერთად მოიგეს 3. მანამდე ეყავდათ ერთი იმათთან მოიგეს და ის წავიდა მე გუნდიდან. ასტრალის ხო. და დღემდე ასტრალისის ფანი ვარ, მაგრამ ხო ხართ მეიჯორზე ვერ გავიდრე. ეს ყვეც. ეგ ბიზერო შევიდნენ ძმები. ვაიმე რა დავაშავოთ, ჩემი კარგი მოთხან ტიპები ხა წავლენ და აასეებებენ. აი ეს რანაირად შეუშვეს ბიზე. ამათ კაი ხელფასები აქვთ. არ ვიცი, მე არ ვურისხავ ნახეთ. არა ექნება 30-ები, 25-ები. გააჩნია მოთამაშის რა.
Substitute map, ტიმაპია, რამდენად შემიძლია დავადასტურო. აქედან მოგებული გადის. იმპლას 100-ზე მეტი აქვს, არა მგონია მეტია, ბევრია ძალიან 100-კაც. 100-კაც ძალიან ბევრია და ვერ იქნება მაგდენი ჩემი არც, იმიტომ რომ ტურნირს რო იგებენ, ანუ მთელი ფული მაგასთან უნდა წავიდეს. სპონსორებიც ყავთ, რა ვიცი, 50 მგონია რომ იქნება, მაგრამ 100 ძალიან ბევრი. 3-0-ზე მყავს ლიკვიდი, აი ბარამბოც მაგარი კაცია, გენდა ცვალეცმებო. თქვენ რო შეგეძლოთ, ეხლა უნდა წახვიდეთ, გადაფრიკე და მოიგო რო არის, გადაფრიკეთ და რამეს მოიგებთ. უეჭველი, ანუ შანსი არა. ლარიანი დაითრიე. დოტას მოთამაშეს ექნება, იმიტომ რომ ის არის, რა ქვია, იქ საპრიზოდ ბევრია, ხვდები? 15 მილიონები და იქ კაუნტერის მოთამაშეებთან შედარებით დოტას მოთამაშეები მილიონერები არიან. ანუ ბროკის იმენა. დოტას მოთამაშე იმასთან კაუნტერის მოთამაშეებთან შედარებით ტოპ G არის იმენა. ნაუიუსს მონტაჟდება, კაია. მაგას გეუბნები ტურნირი არ ხო შეიძლება ტურნირი არ ქონდეს ტიპს მოგებული, მაგრამ იმდენი ფული ქონდეს ნაშოვნი. მეორე მესამე ადგილოსანი, რა ვიცი, დოტაში მე მგონი მე-5-ზე რო გახვიდე კაუნტერში რომ მოიგო იმდენია. თუ მეტი არა. ეს ტავნა უნდა აიღოს ეს კილი რა. აი ბიჭი ერთიც. გაუფლეშე. ნახე ამის. ოხელი შემახინჯო თავიანო, აი ეგრეს დავმგიჟი. 3-2-ზე არ წააგოთ. აკო. ნაფლაი, იმენა ნიქსო რაცოჩი. რა ვიცი, მა. ბიზნე მიდია, შეჩემა ქეიდიან. 8 წამი ჩემი კარგი მოვწყან ანუ. დაღოლს მო ძალიან ჭკვიანური იყო. ჭკვიანური იყო ძალიან. არ დალოდება და შესვლა. ეხლა ამას თუ გაურაშე. ჯიჯი ესენი აიჭრებიან ამ რაუნდის მერე. მენა. მატონი ვითაჭრილები არიან ჩათვალე ამ რაუნდის მერე. ეს რაუნდი როგორ წააგეს ვერ ხვდები. აი რა საჭირო იყო ეხლა იმ სმოუკში შესვლა. არ უყურებს ტიპი, არ დააზღვევს, ისინი არიან matchmaking-ის მოთამაშეები არიან. თუ აი რა არის, მითხარი რა ის არის ლოგიკა. ვიცი რომ მაგიტომ ადის და კაუნტერში რო იყოს ახლა რაც ვიყიდი ეს ვივერ პასები, ხო იცი? ეგენი მანდიდან რომ ფული მაშინ მიდოდეს საქმე კაუნტერში, დოტაზე მეტი იქნება დარწმუნებული ვარ. მოიგო ნავი მოიგო, მაგრამ დღეს ამათ ყველაფერი კარგად მიდის შერჯერობით რა დღეს რა. ეხლა მოიგოს ჰეროიკმა რო 5-დან 2 ქონდეს დასმული და მე იქ ჯითუმ და ფეიზმა მოიგოს და სო დღეს ჩავწურეთ, ანუ დღევანდელი დღე ჩავწურეთ. კაცელიანი. იეკინდარას ნუ აკულევინებთ ბიჭო, ხო, დაიბუშტება ეხლა ეგ იმენა. დოტაში არის რამე ეგეთი გმირი, რაც უფრო მეტ კილს აკეთებს მე რო უფრო იხოდება? ეგრე არის ეს დედა მოტყნული იეკინდარას.
და კი არიან მასეთი გმირები, nice. და ეგრე არის ეკინდა რა counter-ში. არც მეუბნება. ავიცი მე უკვე. აი ხო ყურე ნახე რა შეიძლება ქნას აქ ეკინდა რა მე ხო ნახე? ზედმეტად ფლეისტაილი აქ იმენა აი აღიზიანებს ბიჭო. ეგეთი რაღაც რო გაგიკეთოს ვიღაცამ. ორი წამის წინ რო გაჩეკე და რა არავინ არ იყო და გამოიხედე მანდ არის ისო. ახშია. შეჩემ დაინა. ხუთი ბაუნსი გააკეთა მოლოტოვმა. 3-4-ზე კიტი არა აქვს და რა აუჭირდება თამარამდის. ნიტრო ნახე რა ნაგლად დგას ეს ვალორანტის მოთამაშე ეს. აი იდექი შენ ნაბოზაროშე. აი ეგრე, იდექი ეგრე. ეს დებილი ეს. როგორ ნაგლად დგას გადავიდა იქ ვალორანტში ითამაშა 1-2 პროგუნდიში. გუნჩზე გადმოვიდა ხარ დაბრუნდა კაუნტერი მოუნდა ჯიგას ისე. აი არ მოგიტყნა ხა. მადლობა ხე დაგვამშვიდე. ადი მოუნდა. ეგ ის მოუნდა. Oh. Hyperx არ ბალეში ყო, Hyperx ტურა. Nice. აუ იქ ნახე რა მაინც მოკლა იმან. Nice, კაია ბომბი გვაქვს. Hyperx გვინდა კი. Goniam bezosło. Rozgał pesał. Uczył. Roger. Makana hoppa. Ამეკაი აქ და სიტიდან უფრო კარგად ვითამაშებთ. Bare 13 ლაიქი გვაკლია 450-მდე და არ დაგვეზაროს. რა ვიყო დღეს მთელი დღე ურჯულო მაპებს თამაშობენ და რავი. რა მაპი ვნახეთ ნორმალური დღეს მომბაც გაფიცე. პირველი მაპი უყურეთ. რა ვერტიგო? რა მაპი იყო? ოვეპასი იყო ვერტიგო? ის რა ქვია? ანუბისი, ნიუკი და ეხლა ენშენტი და მირაჟი და რავი რეებია. ოიეკინდა რა დას მოუყევი მენა ბესტუა რა. წაშალა ტიმმა ყველა და ყველაფერი მენას თავში ესვისე.
ეგ სუსტად ეგ თემაა და პინგიც დაბალი აქვს რა. შეიძლება პინგი უკვე ბოლო ხარისხოვანია, მაგრამ თავარი მოტივაცია და დოლარები რა. და სურვილი. რას უნდა აკეთებდნენ განსაკუთრებულს ახლა რასაც ჩვენ ვერ გააკეთებ. თორე სტავნა და ვინ იყვნენ, ჯაბი იყვნენ, იმ დღეს ამოუტენეთ ოვერპასში მენა რა უქენით. მათ ეს გაუმარჯოს. ტრეინი საერთოდ აღარ არის მაპებიდან ამოიღეს. ურა ნეიდი მოხდა ელიჟეში. არ გამოუყლევდი ბიჭო ჩინელი ნაბოზარი რა ადგილებს პრეფავს ბიჭო. მან რატომ უნდა მოელოდებოდე ტიპს? აიგრე რა ჯაბა საღლტო. სპორტი აბარა არის და ნებისმიერ შეუძლია ბევრი მუშაობის რაღაცის მიღწევა აქ. просто ისაა რომ რაღაც კონკრეტულ დროს ელოდები რომ აი ამ დროს უნდა გახდე პრო ან რაღაცა ამ დროს უნდა აგიყვანონ მაგარ გუნდში, მაგრამ ეგრე არ არის. შეიძლება ეხლა მეც ხელი ჩავიქნიო, მაგრამ უცებ ერთი წელი ისეთი რაღაც მოხდეს რომ ბუმ და მეიჯორის იმაში გაიჩითო ფინალში რაღაც. მადლობა ძალიან დიდი ძმაო. მადლობა daily dose-ის შევსებისთვის, ჯიგარი ხარ. მადლობა კიდევ ერთხელ, კიდევ და გუშინაც მადლობა გითხარი და გითხარი. ნახვე, ლოუები არიან, მიდი რა თქვენია ჩემ. გაიგო სტავნა მხმა, აბარა, დაიმალეს სტავნა. ელიჟ გაიტყნება ელიჟა? გაიტყნა. რაცხრეთ ეკლებავში. ეხა მან არ მოუგო სანწადი და ასე. მომზე ხელი არ აგეშვა, შედე დამოტყნო რეებს აკეთებ. იგი არ უჩივით მა დონაციებს. ეირეს უფრო ძმა. Abi. Ferrani. აუ დღეს უყურე გაულეს პლეის ნელა ზვიადის იმენა ჩავიჯვი სიცილით რა მაგარი კაციაო მარაჯი. სანამ გავსტრიმავდი 15 წუთი მოვავლე თვალი და უნდა სასწაული კაცია. არა ეგენი მე გადმოვიდა. აქედან დადი რომ მე ნე როგორ ჩანს აქ უმეტესობა ჯიორს ელოდება ხო ვიდრე ფეიზის თამაშს.
რავი აღარ ადრეს ნავი ხვალა ბესობს სამთამაშო. მშვენიერი დაალაგეთ რა დაალაგეთ. აუ არა ეხა ამასაც მოკლავენ კაროჩე. არა ეს რაუნდი ჩვენია. არა დაიკიდეთ აღარ არისო. ისე დესერტენი. კაი არა რა აი. ტაიერ 3 არის რა სადღაც. Eternal Fire იქვიათ. აი მაგას გეუნებით. ნახე ტერორისტები უკვე სად იყვნენ, მანამდე შევიდა. არემ ჰა. მაგას გეუნებით. ანუ ტერორისტები სად იყვნენ დაამუღამე? იმ გეიმჩაც გიჩვენებს სპეკიდან კი ლუკა. ვაქვს რამე დაწერილი გამოჩნდება, მაგრამ წერენ ხოლმე რაღაცებს რა. ფფფ და რაღაცებს და ეგ ჩანს. არა დიდად ბევრს არაფერს არ წერენ ხოლმე, twins არ ტყნავენ. კი, play-off-ში გოლს აიღებ, მაგრამ დაიმონდი ისედაც ცოტას ექნება, მაგრამ მე მინდა რომ აი ხადო რა მაქსიმუმი რა ეხლა გოლს რო აიღებ დაიმონდი შანსიც გექნება ეგაა თემა 7 ლაიქი ძმებო 450 ავიდეთ აუ ჩემი კარგი მოთხარ მადლობა ძალიან დიდი დონაციისთვის აუცილებლად ძმებო დაიმახსოვრეთ მე როგორც პლეიერი ისე თუ ვერა როგორც კოუჩი ჩამოვიტან თას საქართველოში პირობას გაძლევთ. მადლობა ძალიან დიდი დონაციისთვის. просто დაწერეთ ხოლმე ჩატში ვინ ხართ და რო ვიცოდე რომ ადონატებთ. ჯიგრები ხართ ძალიან დიდი მადლობა ძმებო. ამაგარები ხართ იმენაჩ. იმენა CS2, აუ CS2-ში მაგარი მუღამი მაქვს. მე ვაფშე თავ ახალი ტიპი გავიჩნდები მანდ იმენა. ყველაფერი უნდა ვისწავლო, ყველა უტილიტი ვაფშე. ნერვები აი საერთოდ ყველა უტილიტის დავამუღამებ მან ხო სხვანაირი თამაში წავა არა როგორ ვერ გაატყი KD-იანი გეკადრება აუ ნახე რა საკეთებენ ერთი მაინც მოგეკვათ ნახე ეს ავადმყოფი რა ეს ავადმყოფი რა 6-5 ოჩ ჰოლა აუმერსკი საწახოდი ვიკების გარეშე უეჭველე ოვე კონი აგენ ანუ მაგათი მუღამი მე ვიცი ეს ფეიზი ხوار დაიწყო უკვე არა ფეიზი არა ფეიზი იწყება 6 წუთში ნაფას მაგარი კალაშა ათხოვეს ჩი. აუ სად გაეპარა შუშა. მაჩმენო, კაიტო. მომისმინე ხაც ხო დაინახე რომ შეივსო შენს გარეშეც დეილი დოზა. რა საჭიროა თო? მაჩმენა ჩამოიტანს მადლობა ძმაო. ძალიან დიდი მადლობა. მაჩმენა ჩამოიტანს ჩემი ანუ მე ვიქნები მაჩმენას კოუჩი რა. ანუ როგორც აი KD-ანა ახლა ჰეროიკში ეგრე რა მაჩმენა იქნება ჩემი ის. რა ქვია მოსწავლე. მოსწავლეებს ავიყვან ძმებო და დავცხოთ ჩამოვიტანოთ მე ისორი. მადლობა ძალიან დიდი ყველას დონაციებისთვის მებო ჯიგრები ხართ. აგინდა ამას აფოლბრონიაში
მადლობა ძალიან. მე ყველას ვინც კი დღეს დაადონატა, ვისაც არ დაგეზარება, ყველას გაუსპამეთ გულები, აი, ჩემი ხათრით. დავაი, ჯიგრები არიან ძალიან ყველა იმენა ძმებო. მადლობა ყველას. ეს ცოტა თესლის დავლია. ხო. მადლობა ძალიან დიდი. ვიგრები ხართ. ტიმაპია კი. მაგრამ ჯერ ჰეროიკი გავწუროთ რა ძმებო რა წინასწარ გეხოცებით ჯერ G2-ს ბალეში ყობა არ გვჭირდება ჯერ ჰეროიკი გავწუროთ რამენაირად იმიტომ რომ ესეც გვჭირდება დღეს ერთი უკვე დავსვით 5-დან 1 დავსვით 2 რო დავსვოთ 5-დან უკვე ცოტა მოდუნდებით რამენაირად აი მოვეშვებით რა იმიტომ რომ დღეს უკვე ერთი გუნდი გვეთიშება FURIA G2 უბე მადლობა subscribe-ისთვის გამეცალეთ ბიჭო პროლიგა დიალოგით კი, ართვის მოწმობა მაქვს. გამისაგდა. ართვის მოწმობა ავიღე მე კოვიდის პერიოდში რიგში ვიყავი გეტყვით რამდენი ხნის წინ დავრეგისტრირდი. 3 თვენახევარი ველოდებდი, ანუ 3 თვენახევრის წინ დავრეგისტრირდი და 3 თვენახევრის მერე მომიწია გასვლა იმაზე. პირველი ვეზე ჩავაბარე ყველაფერს, აი 100-დან 100 ავიღე და იქ 31, 30-დან 30 იმეებში გულებში. თუ შეგეთი რაღაცები ძალიან მარტივია, რამე თუ მოვინდო მე და თან ეგეთ რაღაცებზე არ პანიკდებ, იმენ არ მევასება რაღაცების დაპანიკება რა. მანქანაზე როძი ხარ აი რაღაც როგორ უნდა დაპანიკდე რა, ვერ ხვდები მაგას. ოე, ტესეს მა. ვაიმე, კიდე კაი ტრეიძე გამოვიდა ეგრე. ყველაფერში ნიჭიერი ვარ, აბა რა. Liquids გაუსპამოთ ყლეები თუ შე. მიულე და ისე გავუკეთე. აუგალე. yes. Actually. Maximum anki tu მეორე გავა. Yine git daha geliyor. Tamam ne kadar numara. Tamam işte sen numara tarafa dur. Hepsi koydu. Easy down news. Არ დაგენძრა ჩემი ეს. დარჩა ბიჭო 1 HP დარჩა არ გამოვკლევთ ტიპის სიყვალი. გადი შეჩე მაგარი სანამ მოკლამდე და მოთხუნა. აუ. იმენა. დადი ძმა ლატარია ითამაშე ჩემი კარგი მოვთხარ. ტიპის სიყვალი იმენა. ყველაფერი დადოჯა იმენა. არა მარტო შენ არ ბალეში გოგერ ხეკაც ლიკვიდისკენ არის. Короче, ჩვენ ძმა ისეთი ტანჯულა პიკემერები გამოვდივართ, რომ ორი აიმენა, ორი აზრი არა. ნახე რა 1 HP-ით მაინც ალი იყინდა რა ავად მყოფია რა, შეხედე რა გააკეთე. ედალი კატანია, გასა? დაინახა. აი, ეს ერთი ეგეც. ნახე რა AWP-ს დედა შევეცი. AWP-ს დედა შევეცი, AWP-ს მომგონი AWP-ს დედა მოვტყან მე. AWP-ს დედა
წურავთ ბოლომდე, მადლობა ძმაო, ძალიან დიდი დონაციისთვის. მადლობა ძალიან დიდი. წურავთ, მაგრამ ძმა რაღა მინდა, რავი, ჩემი კარგი მოვტყან, თავზე თმა აღარ დამჭა, ძმებო, გამჩვიდა ყველაფერი. აღარ აგამიშთა, ამის დედა მოვტყან წინა კვირაში, იმენა ბოლო წუთამდე ვწურეთ, იმენა ის ლიკვიდი. იქ იმენა რავი, ყველაფერს ვაგინე, რავი, რაც კი ოჯახის წევრები ყავდა, ყველაფერი დავაფარე იქ იმენა და ეხლაც ესე თუ მოგვიწია, რავი, ამათი ლეგენდები მოვტყა, სულ არ მინდა ეგეთი დაიმონდ კოინი, ძმაო. თან გოლდი მაინც ამაღებინე და დაიმონდს რამენაირად მივახწევთ დაიმონდამდე, რავი, დავსვავთ ვინმეს, ვინ მოიგებს მეიჯორს, ამის დედაც მოვტყან მე. ჯერჯერობით ერთადერთი გუნდი არის ვიტალიტი, ვისაც არ წაუგია ის რა ქვია, მაპი. მაპიც არ აქვს აგებული ტიპებს. ან ყველაზე სოლიდურად გამოიყურებიან რა, ნამდვილად. 2 წუთში გაგრძელდება. გეუბნები ხე გიბენ წინა კვირაში გეყურებინა რეები ხდებოდა აქ ვინ ვის უგებდა ვინ ვის ტყნავდა აი არ ვიცი რა იმენა არა როგორ არ არის ყველაფერი შეიძლება მაგრამ მაინც მარტივი იქნება უფრო რა რთული გზით რო არ ვიაროთ ეს დედა მოტყნ ხო შეიძლება ერთხელ თო მოვიდა რიუკა მოდი გავიღალე იმენა თო ჩემი საწყალი ხალხი თან ბიჭო ვინც მე მომყვება და ვისაც ერთნაირი პიკემები იმათი ვაფშე არ ვიცი გავათეთრე ხალხი იმენა ჩემთან ერთად ჯერ სილვერ კოინი რო აგვეღო ხო რა ვიცი იმენა ყველაფერი გავწურეთ იმენა რაც კი შეიძლებოდა უღამი აქ ბოლო დღემდე რო წურავ და მოგვიწევს კიდე ბოლო დღემდე გაწურვა მაგრამ ვიცი ძმაო აი ფუჯი ეგრე ვერ იტყვი პლეიოფში სხვა თამაშები წავდეს ბარამბო იმენ მართლა ბარამბო ხარ იმენა რა Bro. მადლობა ძალიან დიდი. საღო. ბრავო ყველას, ბრავო. ძალიან დიდი მადლობა ძმებო, ჯიგრები ხართ იმენა მართლა გულით გეუნებით. საღო. წურავთ ბოლომდე, მაგის დედაც მოვტყან. თუ სილვერი შეგვრჩება, შეგვრცეს. შეგვრცეს? არა, არ შეგვრცეს. ვინ უნდა შეგვრცეს, ბიჭო, მოუტყნავთ დედის. მადლობა, ჯიგრები ხართ. მადლობა ყველას. შეგვრცე. ვინ უნდა შეგვრცეს. შეგვრცეს სილვერი მაგის დედაც ვატირე. იყოს და ეგდოს. რა ვიცი მე მაგ ფულს აგულავ და რაღაცეებში მაინც არ ვიყენებ და მაინც სახში ვარ და აქ ვარ იმენა და სტრიმავდა კაი ბიჭები რაუნდი წამოვიღეთ ისე მაქსიმუმ მაგ ფულს სტრიმს თუ მოვახმართ თორე ჩემი თავის უყურებ კიდია ხა ეგეთ რაღაცები ეგეთ ასაკში ვაფშე არასდროს არ ყოფილო რაღაცადაც დავსულიყავი და მეგულავად რაღაცები დამეკიდებინა რაც უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის ამიტომ რა მიდევს ეგ ფული просто donation alerts-ზე და ვინ ნახავდა როცა დამჭირდება გამოვიტან აუცილებლად. მადლობა ყველას წინასწარ. ეგე. მადლობა ძალიან დიდი ძმა. ჯიგრები ხართ.
ფეისები. Padloba gir. Ბევრი არაფერი. $5. მე ბასიანიდან არა, თუ მოვხოდოთ ჯიმიდან მოვხოდოთ მებო. Bench press-ი და მე ის რა. Вообще, leg day მოვხოდოთ ეგრე. ნახე რა ნაბოზარია ელიში შენი. პოზიცია ხო? პოზიცია. ხო. Face-ით-ის და იმაზე თამაშობენ. როგორ გითხრა? Face-ით-ის დაკონფიგურებულია ეს სერვერი რა. ანუ Face-ით რა როგორი სტილითაც თამაშობენ, ისე თამაშობენ აქაც. უჩი არაფერზე ბევრზე 105 კილოზე ბენჩი რა. 100-დან 105 კილომდე ვარ ხოლმე სულ 90-ზე ჩამოსულა 90 კილოზე და მე ისე ვავდივარ ხოლმე ნელ-ნელა, მაგრამ მკიდია მაგრა წონები რა მთავარია ფორმაში ვიყო და რაღაცა რომ დამჭირდეს რაღაცაზე ჩამოკიდებად ჩემი თავი ავწიო ზემოთ. სერვერები ეს ჯობია ბევრად თან. სამითრონს იგებს უკვე ფეიზი? ფეიზი არ ვიცი, მაგრამ ამათ ესენი მალე მორჩნენ რა. კაია, იქ კამბექები წამოვა. ბიჭო, სროლას რო ისავ, შეგიძლია ვაიმე. შეგიძლია. ია, 100 კილო ძალიან კაია. 65 კილო ვარ გოგო. აი დავა. კი, კაი თამაში იქნება, მაგ ორი გუნდის თამაში მე სულ ასწორებს ხომ. მაგაზე ვლაპარაკობდით 105 კილოს თუქს. ჩინე. იყოს ეგ ვოუთი მე არაფერს არ ვიცი. ეგდოს თავის. თაჩი გიშლით ხელს ახლა? ანუ ტელეფონით ვინც მიყურებთ ან რაღაც იმით. ანუ ხელს გიშლით ეგ ვოუთი რო არის ზემოთ ამ. თუ ვოუთს რომ ისე მქრება. ან მამეთ შეგიძლია მაგის გათიშვა. გამომარჯვე სენპაი. აუ რა რაუნდს იგებდნენ ეს გამოყლევებულები. ორი რაუნდია ესე მთავრდება. ბიჭო, იცი რა შეგიძლია? აი სამწერტილსო დააჭირო და dismiss მისცე, მე მგონი შეგიძლია გააქრო, ხო? ხო, შეგიძლია გათიშვა. უეჭველი მახსოვს, იქ სამწერტილსო დააწვე და dismiss მისცე ქრება. არ უნდა დაგვავიწყდეს მას საიდან მოვდივართ რა გჭირს 250 ლაიქი ხო დავიწყეთ მანდედან მაგას ხوار დავივიწყებ საიდან წამოვედით იყოს რავი რა მე არაფერს არ მეშლის და თქვენს თუ არ გიშლის ეგდოს ეგრეც ვერ იყო მაგრამ აი უх, кай ბიჭა, кай ფეშე. დაიწვა, შეჩემაყრუ ხარ. აბა, მანდ და ხოცოს ხალი ვეღარ გავა ეს. გუქს რეკორდია? არა, ძმა, გუშინ დავდეთ რეკორდი 828. 828 ლაიქი. გუშინ ძალიან ხოჩი ვიყავით მე. ბებრულ ხოჩი. ამის მე დაგიჯერებ ხოლმე. ბიჭო, მე არ მოვიხოდე, თქვენ მოიხოდეთ, ძმა. იმიტომ რომ მე მოხოდილი ვიყავი.
წლების ხვაობას დარკნეს? ოლჭიმი რა არის? მომბას გაფიცებს. ჯიმი არ არის ოლჭიმი, რა არის ოლჭიმი? ფინალზე არ მგონია მაგდენი ხალხი შემოვიდეს. ნავი არ იქნება ფინალში. ნავის ყავს როგორც ვნახე საქართველოში ყველაზე მეტი მაყურებელი რა. გულ შემატკივარი. რაც არ არის გასაკვირი. ლაღიძის ყლები არის ნაღების. ხო, ჟიმი ქვია მაგას თუქს, ეგ არის ძმა. ჟიმსე ეგ არის. მეც ეგრე ვიცი რომ წოლჭიმი ეგ არის. ჟიმსე ძახიან პროსტო რავი, ეგ წოლჭიმი ალბათ ქართულადაა, თუ ჟიმი რა ენაზეა. ვაიმე ეკინდა. კოვეკ საუცილებლად ძმა. შეიძლება კი არა, მეც არ გავსტრიმო ის რა ვქე ფინალი და ვუყურო მეც. მინდა რომ სიამოვნება მივიღო იმენა რა, კარგად აი სახეებით და ემოციებით და ეგრე გირჩევთ ყურებას ყველას რა ფინალის რა. ძალიან კაიც იქნება. სკლადი რა თქმა უნდა. 105 მათი 105 მეტი არის. იმაში. არა ბომბი აქვს დაკარგულაზე არა. სულ HP მაინც იყოს და ესა მოიგებდნენ ამრავაც რაღაცნაირად. ეს თუ არ დამთავრდა G2 არ დაიწყება და ფეიზის ტანჯვის ყურების თავი არ მაქვს. 5-0-ს კი იგებს გიჟივით, მაგრამ მაინც. არ არის ეგრე ეგიო, ეს რომ მორჩება ეგრევე დაიწყება ეს. არია მალე მორჩეს ეს. ოღონდ ჰეროიკმა დაამთავროს მალე რა, მოიგოს. დაუსმო უკეთეთ და მოტყ. კაია, იზე შევიდნენ უფასოდ. სად გადარჩა. გაუჭირდება ამ რითეიქის წამოღება. ფეიზი ვიშეხდა 9-ს. ახე რა one way დაუღდო შეხენ. ახე იმენა TSS-ამ დაუღდო ეგო. შეხედა იმენა იქ one way აქტივს.
Golden State-ი არ ვიცი, მაგრამ უფრო ის რა ქვია, რეალი ნამდვილად არის. ყველაზე მეტი მეიჯორი აქვს მოგებული. როგორც იმათ ჩემპიონთა ლიგა. რაცა უნდა რთული სათქმელი იყოს. აუ, რა კაი თამაში გველის წინ ისე City-ის რეალი. როდისაა თო 4 შაბათს, ხო? 4 შაბათს შესვენება გვიწევს ჩვენ და ახლა რა ახლა მოუნდა მოდედის მოთხოვნა რა ამის. ოე. უკარატო დაგვაბრუნა. ვერ მივხვდით მე რა იგულისხმე. არა რა ნავის ერთი მეიჯორი აქვს მოგება. მაგრამ მე მგონი ყველაზე მეტ ფინალშია ნამყოფი ნავი. აუ 4 კაცით არიან ბიჭო ბიზე. კაი როტაცია, აუ ეგეც ვარენ რა. გადაინახა, ნაფლაი შენ თვალებს შევედი. ნაის. ხო, რატო? ნაის, ერთი სიტიც. ნაისუ, ჯაბუნია. ჯაბა რა კაცია. აუ ჯაბექსამ რა კლაჩი წამოიღო. ადოლფ მადლობა. ის ადოლფი ხო არ ხარ შენ? ვერ რო ვიცით. ძველი, მეორე მსოფლიო ომიდან. ჯაბა ხოდი კაცია რატო აგინოთ ბიჭო? არ გავჩერდები, ცხობელი ვარ, ცხობელი. აუ ბიჭო, ხანდახან ძალიან მევასებით ხოლმე, მაგრამ ხანდახან ნერვით მისვენს, მაგარ ყლა კითხოთ რომ მისვენოთ ხოლმე რა. ოპა, გავატყანით ჩინელები, ძაღლი მჭამელები. არ ვიცი, არ მისდის KD-ანას თამაში, მაგრამ თავარი აქვს, სტავნაა ხო ჯავს, სტავნა როგორ მევასება, რა მაგარი კაცია თო. რომ მოვუგეთ იზით ხო დაუწერე და დამცინა. და ეს მაკაცებთან ერთად იყო და ორპაში პირში მივეცით და ეზით ხო და დამცნით დამცინა. აი კი არა იმ დღეს ბიტაც არ ამოვტენე ტენშენში თუ არ იყავით. არ იყავით კი არა არ სტრიმავდი. აი ნახა? ბიჭო ეს ქილი როგორ არ გაკეთდა ახლა კაი რა. აი ახლა მოგეყნა კარგი. ვაი მე ყველაფერს როგორ გადაურჩა ტიპი? ყველაფერს როგორ გადაურჩა ტიპი? მამამისი ხარ? ხადაო ბიჭო რამდენი წლის ხარ? მამამისი. ჰევი კი გამივარდა აიღე მაგის გამოგიტო. ჰევი კი გამივარდა ხო? всё.
წამოიღო ეს რაუნდი liquid. AWP-ს დედა მოუტყან. AWP-ს დედას შევეცი და რატომ ეწი ვინმე არ შემეწინააღმდეგო ჩატში რომ ყველაზე ყლეი არაღია AWP ამ თამაში. არავინ არ გაბედოთ. თუ როგორ მეზიზღებით ამ მენა შევქმნელები ამ AWP-ს დედა მოუტყან იმინი. აღებული ვარ კუთხე. აი. გავისვრი ახლა და მოვკლავ. გაჭედო ტრაქში. თუმცა მაგარი გავარდნა იარაღია AWP, კაროჩე, რა მე გეტყვი შენ პირდაპირ. გახსოვს ქეში რო გაგივარ და დუმს? ისი რო გააკეთე? ოკეი, ხა AWP ურთულესიაც, მაგრამ ხელა სკოპი აქვს, შუაში აქვს იმ ხელა, რა ქვია. ჩემ ხელა ბოძი დგას შუაში და იმ ბოძში უნდა მოახვედრო ის, რა ქვია. გიგანტი კაცი და ეხლა რავი. მაგასაც თუ ვერ გააკეთებ, რავი, რა გინდა, რატო ხარ AWP-შნიკი ვაფშე. აი, მაგალი დონეო ბრატიშკა, მაგალი დონე როგორ არის? ბრატიშკტო, რა ხდება ინტერთან, ბაბუშკიტო. რა მომტენე, მაშინ დამიჭირე ხო 18 წლის ბავშვი ძმა და მომიგე ხო? ორვარდას ფანია. ოქშენ ჩინელი დედა მოვტყან ოსი რა. ეგრე გაატრეიდეთ წყლებავში. შემოვიდნენ დააგროვეთ. აი ეგრე, კაია, და. 2-2-ზე. რა 19-ის იყავი, არ გამომაყლეო. 2017-ში 19-ის იყავი? დუმს. გამომდო. GG. ვა, სტაუნ ხო? არ არის წასაგები თამაში. აი. ოიმე. ნო! აუ სტაუნა რა cold-bloodedია ტიპი იმენა. მე ვარ დუმს 25-ის. ჩემზე ხო ხარ 2 დიდი. მაგერ კი 18-ის ვარ ძმა. გულით და გულით. და რა გინდა ძმაო, რა გინდა. 2 წუთი დიდი ხარ. აღება არ შემიძლია. ვიღაცამ რო. ანუ შენ იქნებოდი 20-ის მაშინ. ეყავი 18-ის, იმიტომ რომ მაშინ დავამთავრე ჯარი მახსოვს. ან 19-ის. აჰა, ხომ ჩემი. გაიჯმები ნერა მოჯახის მანქანით, რა ვაფშე. იმენა ეგეთი კამანდა აღარ. ბიჭო, იცი რა მომწონს ახლა ამ ბოლო დროს 1.5-6 კლავიატურა გავყიდე და რა მევასება, იცი? სულ მშობლებს მოყავთ რა, ანუ ისინი პატარა ბავშვებიც და რა ქვია. ძალიან მისტორდება უკვე რომ მშობლებიც უკვე ხელს უწყობენ რომ აი რაღაცა იმასქნან რა ქვია. თავი იპოვონ, რაც არ უნდა მოწონდეთ რა, ანუ ხელს აღარ უშლიან და კაია, ეგეთი თაობა რო წამოვიდა, იმიტომ რომ ადრე არ იყო ეგრე ხა. საღოლ იმენა WW იმენა მშობლებს. 1.6 კლავიატურა გავყიდე და პატარა ბავშვები ვინც იყვნენ მშობლები ყიდულობდნენ იმენა. ან მშობლები მოყვებოდნენ რა თან. და კაია რო აღარ უშლია. მაგარი რაუნდი მოიგო ჯერ. არა ესეც გვინდა უოჭვენ. 19-ის ხო 19-ის. 19-ის ვიყავი უოჭველი ეგრე მახსოვს. რამდენის ვიქნებ? არ გამოვყლევდი ხა რა. 19-ის ვიყავი ბიჭო.
მაღაზია მაგ არა მაღაზია ვარმე მაქვს კუპად Hyperx-ის კლავიატურა მაქვს რომელიც არ ანათებს მაგრამ მაგას არ ვყიდი ვაიმე რა ხდება თო რა კრუგებს ურტყავს ხუდარია ეგ დედ დამოტყნული ერთმეტ-ერთი ფეიზი ბრავო ყველაფერი ისე მიდის როგორც გვიდა ჩი თუ მაგ გატროლოს გთხოვთ არა იქ ყლეზე გვიდია მთავარი ფეიზმა მოიგოს იქ ორივე გვაწყობს მე მომაკითხე ეს კალონკარვარი სუმბა რა პონჩი გვასპოილერებთო ნოლიცამზე რამ დაგაწერინა მე 9 Facebook. ჯერჯერობით არაფერი არ არის დამთავრებული 3-0 არის. ანუ ეს არის მე 3 best of 3-ია. რა ყლეურად თამაშობდნენ, რა იცი რო ყლეურად თამაშობდნენ, იმაში გავიდნენ ტიპებმა. უყურე ბიჭო, რას მეუნება ხა აი გავარდნა რო არის ტიპი, როგორ ეთყობა რა უყურე, რას მეუნება. ტიპებმა მოუგეს face Best of 3 Vitalitis Best of 3 და მეუნება რომ ყლეურად თამაშობდნენო აი შენ თუ გავარდნით არ ჩაწერე ეგ მე ვიყო ყლე მაგაზე როგორ იძახი ცუდად თამაშობენო იმენა ტიპი აფერისტის ის არის რა ქვია ისა გოდორი ეგრე რა, წადით სახში თქვა ყლე ამერიკელებო თქვენ ნახო. დაგაჯვით დროშაზე და მოგიტყანთ არწივი. კეიდია, ჯერ ნუც ეყავს მა დაწყნარდი. მე ერთი ეგ მოჭელი ვიცი რომ მაგაში გამიმართლა არასდროს არავის არ შეუსვლია ხელი ჩემთვის და ისეთრე რომ რაც გამიწორდება და მაინც იმას გავაკეთებდნენ და ხელს აღარ მიშლიდნენ. ბარა ამოყირავდი და ფრენკა მაშინ ფრენკა რა. ერთი ვერ მოკ. ერთი საიდან ადგება იეკინდა რაჭა. მითიც მაივაშკაცე იეკინდა რა ბამით. აი მეჩ. ამ რაუნდს ათრობენ ბიჭო ესენი? არა ეს რაუნდი როგორ უნდა მოიგოს. Anta უნდა ისწავლოს? აუ. Ისი კაპიტან.
Nice. Pioneer. Nice. Let's go. Nice. Let's go. დავიდით ეიზე. სანამ დაიწყება G2 face უყუროთ, ხო? ბიზი. Nice. ეროიკი დაჭდა 5-2 ძმებო, 5-2. 5-2. კაცი შევერა ჩვენ. Crazy იგებს. Alter, damit wollte ich jetzt mal. Restaurant. აი აცმებო 6 მატჩი ვისაც ვთამაშებით ESEA-ზე ბანი დაედოთ ჩეთერობაზე იმათ. ასწორებს. აი რაყლე უნდა იყო, პროსტო ბიჭო, რაყლე უნდა იყო, კაციტო, რაყლე უნდა იყო. იმენა ტრაქში უნდა გაგიკეთონ ეგ ჩეთები და გარბენინო ნაკეთ იქით. კი, მოგება ჩაგვეთრება სავარაუდოდ, რომ გვეთამაშონ დავარეპორტეთ მაინც.აცუდი ფერი აქვს მაგ წვენს, ნაღები აქვს, დედა მოტყუნდა, რა ფერი უნდა იყოს აბა. ლაღიძის წყლები არის, რომელიც იყიდება აი მაშინ მადაში.
5 და რაღაც ღირს ლიტრი რა, 5 და 60 მე მგონი. Ei, საკმაოდ კაია. მორჩეს სმაპი ფეიზის და გადავთვალოთ, მანამდე G2-ის დაიწყება და ბოლოს G2-საც ჩავტურავთ და ეგ არის. მე ნაღების წვენი. გამოდი, შეჩემა, აიღე კაი. არა, დღეს არა, ხვალ. ხვალ ნავი რომ მოიგებს 5-დან 3 დაждდება. Çortot kommentator ki. But you've already got Minio, he's cleared out ruins. Kyle is in pool, Hades taking the bomb, and a smoke just to the PS de Resistance gets it across safe for that 5th round. Oh no, too little too late. Only softening damage and Carrigan looking to see if he can find anything here. Here I come. Yeah, Brokey's also made his way over as well. 4v2, good luck. They'd really have to fumble this one. Minio safe already, contact taken and executed into Carrigan. And that Quite much is more a than Come small on. round win and a convincing one at that. Yeah, it's Heidi stuff. Hades with a banger of a shot there on terrain. Waltz in towards the site. No dramas whatsoever. The bomb gets dropped for a moment, but Goofy, he hears a lot of that rotation back. Here's the opener and essentially the closer. A great one there as this is Goofy dealing with any of that pressure that could be felt. Robs had actually dropped the bomb down towards the chicken pit and they weren't expecting a player to still be over towards second mid. So that is now going to be 4 rounds in a row here. So maybe, just maybe, a turning of the tides as we get to take a look at Nine's T-half, their attack. This is where maybe they could exploit some of the newer CTs. Sen gol media harikaydı sen. Go down here, twist to the flames. Minio. Wow, look at the damage of that dig. 91. There's no HE available, is there? So it's just going to be smokes here to try and. Hello motherfuckers. Can you hear me? With 9. I am from Georgia, Tbilisi, San Zona. And a man advantage Yes, that he has yes. to hold on to, but by no means a I have guarantee. many advantages. Big dick, big brain. Yes. 9, 18, 27. Yeah, I used to do that on my hands. It's really easy, that one. Yeah, there's a little trick to that one. Unfortunately, even if they are No, red, no, no. red, No moje go heroic. players in the red can throw nades, and there's a lot of them to be putting together their final finish. They've got 50 seconds to make this final choice. Now this is the problem here. If they do search out towards B and they get in, then they can just go and finish towards that side because it's just rain here. But if they get dissuaded and group up and go A, and Carrigan doesn't cause this rotation from phase, you're going to have very big issues. Robson, he can just melt these players apart. You see him highlighted here on the balcony. 30 seconds and the bomb's still at chicken pit. You've got to get up to something quick, Nine. This will be a fumble. Last smoke has faded for phase. არაფერი არ მოხდება. გარჩება თიმათის ჩემპიონობა. And there's the info. 20 seconds. He's only seeing one. A's That bomb open. needs to go. It's worked out well. K has sold phase the fake. Brokey the only one იმან to გაყიდა question it, ყველაფერი but ჩემ he's გიზე only შევიდა towards მან. the outside. They have got. Come on, be cool. It's fine. A second or two to spare as Hades finds a nice corner he's happy with. More than enough. I know, but my partner's More got than enough. a tiny little bit sweaty. Bumping into pillars on his route through, but it's all fine. Everything's great. And another round. So this is really starting to look juicy. Ვენ რა გჭირ შეჩემა გაარტყი ერთი ტყვიატო. Of a map that FaZe were definitely going to pick here. Brokey would love this AK. Come on, he's one step further. Give it to me, not to be. Very similar duels for both of them and not easy.
As demonstrated by the results. მე ორი დავშვით 5-დან ჯერჯერობით. That's a really nice round from 9. Nothing wonky happened. Nobody died. Everybody stayed alive. Even after that sustained damage early, they handled it with a სამი გვაკლია რა. FaZe, NC, Navi, G2, because one of the worst things to see is a team grouping up with 30 seconds left. FURIA. Executing into a stack. და რავი ხო, მეტი ვინ? ეგენი დაგვრჩა, 5 დაგვრჩა, ეგ 5 დაგვრჩა, მაგ 5-დან 3 უნდა გავიდეს. So you're starting to get under the skin of Carrigan now. Little jump scare for Mr. Anderson. X გოგო, X და სტოპ ანიმაცია იგა. With 600, make it 12. Injected straight into his funds. არა, 2-დან 5 არ მithkoms. He does like the apartment, says Minio, as he has a little look, and well, results in another. 2 დავსვით 5-დან თქო, 2-დან 5 არ მithkoms. 2 დავსვით 5-დან თქო. კარგად მომისმინე ხოლმე. We were talking about mental and 9 not getting blown out just to make sure that individuals were competitive going into their choice of Anubis next. Well, this is where for FaZe, your doubts will start to grow the more and more 9 draw themselves into this game on how good are we at the moment, right? If we're not good enough to put 9 away on their permaban, what are we doing? So რა აზრი აქვს როგორ იწერება, მთავარი როგორ გაითქმის. სწორად ხო გესმის? Yeah, you've got the Bizlin conversion that made this look a whole lot better than it should. I've never heard someone so explicitly speak in bold. Permaban was in bold there. It was. And we are ready to get this one underway with Carrigan throwing aggression into the mix. He's supported by Brokey, but he's empty-handed on the aggress. Fails to impress. კარჩი სუმბა არის ძმაო. გასაშვები მოდერატორი რა. მომიყვანეთ ცოტა განათლებული მოდერატორი. დროზე. კარა. განათლებული მოდერატორი დროზე. იძებნება განათლებული კანდიდატი. Aware that there was presence on its way. Minio floored and bomb 2. Here comes Rain. He's about to see the bomb from the banana push. So now they can set up a 180-degree crossfire. Notoriously not too easy to clear. No, you're not going to have an easy time with this at all, are you, K and Goofy? As well, the Go-Go Gadget arms. We'll find him an AK-47 for now. Goofy could try and alleviate a little bit of pressure coming through this boiler position. კარჩი, აკაც უკვე მოდერატორებზე იმას უნდა ითხოვდე, რა ქვია. დიპლომს და რავი. FaZe will get back into the winning ways, and if they can win, wow, 2 more of those because of the clean nature of 9's start to this half, they can just pop this one in. Right, this is their chance to wind things up here. But every round is going to be hotly contested, and every round is going to have ramifications throughout this series. It's hard to keep maps in isolation when the pressure is on in this environment. We've already seen FaZe falter at a major before. Bad News Eagles in Rio was the one that sent them home. ვა, FaZe-ის გინებას ვიწყებთ უკვე ძმებო, გაამზადეთ თავა, გაამზადეთ, რა გინებებით ვისწავლეთ გუში. აბა წავიდა. Apps aggression here. Აი, nice. აბა გავტროლოთ ეს რაუნდი, გავტროლოთ. Just continues to lay it. Advantage გვაქვს ძმებო, შეგვიძლია გავტროლოთ. Can they keep it perfect? The answer no. Hades does. ზემოთ თუ არის, მთავრობაში თუ არ ყავთ არავინ, მოდერატორად არ დაგნიშნოთ. The Molly present, but not opting to smoke it, rather hold on to that to delay. In a round like this, after drawing one back, they're better off just executing B here. That smoke makes things a little bit trickier, but the sense that it can be a 2v3, and OK is low. But they should still give this one a go. Looks like Hades to set them up with the U2 and that AWP, and the rest to try and find these entries, but both tucked in towards the back of the site. This is a good setup to do. If you isolate one CT, one site, then they could find one Drew. This way you'll have to deal with both of them. რა დრია, კაი. შინ არის ხო ხდებით? მე მიცი რა, მე არ მეცით. შინ არის ხო ხდებით? გინდა 5-დან 2 თქვა, გინდა 2-დან 5. რა აზრი აქვს? შინ არის ხო ხდები რა სიძახის ადამიანი? თუდა ხო არის ხებს არც ერთი. 3 more to 5. Look at the angle. It should and is the end of that one. Rain collects
And a full team ace from FaZe, every single member finding a contribution. Yeah, calm stuff there from Rain, right? You see him drop out the lurk smoke. He knows that he's baiting Twisted in this entire situation over towards Emo. As soon as the molly towards new box subsides, he heads back over, takes an even deeper angle over towards the orange boxes, and Hades has absolutely no idea that's even possible. Yeah, these last 2 rounds, I think, are, you know, a perfect example of 23 ლაიქი გვაკლია ძმებო 500-მდე ბარე. We saw the broken This is how შეგეზარებათ. Rops apps hole, just nice, kind of going through the motions for them, and then you come into the next round, and it's this B defense that's got layers to it. They've got smokes, they're setting each other up, the crossfire's potent, and it leaves 9 wanting. As they started strong, sure, but we're going to have to see them demonstrate with the guns as well. FaZe have put this 6-round run across 2 halves to bed, and now finding 2 consecutive of their own. Yeah, there's not many teams who you see winning a 3-on-5 on the T side anyway, right? Yeah. So, and for a team who has this as the permaban, you're already in an uphill battle. They need to win opening exchange. Exactly. You know, and they were so fast about that. They basically W into that setup. But you need to find openers. That's essentially it for now. You cannot be operating at men disadvantage. You either get the opener or trade on the opener. As Rops drops out a little one-way smoke here to be cheeky with, which will segregate the presence of Goofy. And you just wait this out. You're in no rush if you're 9 here. You're aware that there's likely aggressive halls. So if you're against Rops, out of all of the players in like the upper echelons of playing in the halls position on the CT side, he is the most aggressive, comparing him to like Shush and JKS. Just a couple of those names. As now he has relinquished that control. Ba da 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 da. We're in a fight right here. Carrigan under a lot of pressure and actually not relenting. So stubborn, he might get more minions. Okay, ბიჭო რა რაუნდებს ტროლავენ. ნეიდი ჩაახუტა. Nice, კაი ნეიდი, კაი მოლოტოვიც მინდა ერთი. როტაცია გვაქვს. ბანანი ღრმად არის აღებული. თავისუფლად შეგვიძლია ამ რაუნდის აღება. ეხლა ტვისტას თუ დაუფეიკებს. უნდა დარჩეს ბოლომდე. And Brokey just cleared top mid as well. He can even peek over that smoke. It's just really perfect. Has to be A. შეტენე ჰა. Full answers, but still. აიგრე. Anything else? Oh, and he's caught one. Minio just at the tail of his assault. Snipped. აი მე მეთქი მან გაარტყა. აი ჯეილის პოზიციას რო ვერ ვიტან, ვაიმე. FaZe is inferno. აი ბანანი იმეს რა ქვია, ჯეილის პოზიციას რო ტიპი მეჩდება, ეგრო მეზიზღება. ყველაზე გულის ამრე, აი რო შედიხარ შორტზე, მანდ რო გიპიკავს თავი რო ჩეს, ის პატარა თავი რო. Their cash has run thin after 3 consecutive. And not without some opportunities. This is the Minio death we were talking about. Twist. ისინი ხურდებიან, იწყებენ უკვე. ეს მორჩეს ბარემ და And the tail end of that round, and yeah, just keeping it cool. It's გილოცავ სოლოტო. potential for top 8. It really is, and from this moment to get themselves into the next stage of play, if they 2-0 every series, that's still 6 maps they have to win. And then even if you do make it to the playoffs, well then you have to win another 3 series to lift that trophy. So they've given themselves the most maps possible if they do want to lift it here. But Inferno is a good way to get back into things because not only maybe the last 2 best of ones they lost here, it'll help build some confidence for the team, give them some momentum. But I'm sure ეს პიკი Inferno და Anubis არის, მე რა 9-ის პიკი. ბოლო რა იყო? Some nice shots. ბოლო მირაჟი. Nice, ესეც 15, კაია. 20 ვარ ჯერჯერობით. 4 now on the trot. We're looking for that. Just a nice, neat finish. Looking to putter in. It's on the green. ნიკა ავდალოს მიწერეთ მა Facebook-ში. Have you ever golfed? ეგ იყიდი სკინის. I think we're getting to that age. და დაგისვავს კარტაზეც. I took some golfing lessons when I was much younger. Damn, Chad, a whole story arc I've yet to investigate. People don't think I'm very athletic. I'm interested. We'll come back to that because, of course, this one. Golf known for its athleticism. Yeah, oh, definitely. Lots of walking around. I'm more interested in 19th hole. Charging, Minio. And it's აი ესეთი რაღაცები რატო off guard, shot in the side of the head.
for an opening. And these are the rounds when they find these openings that are still going to be difficult for them to convert, but they're their best chances. So this is where they have to hope that they can deal with the 2-2 setups that FaZe are going to opt to wield here for the remainder of the minute and 20 seconds in round 23. And wow, here comes the AWP with the tag through the wall. K can't catch a break. Back towards A. So it is Carrigan and Rops. Through Carrigan, you still have to deal with Rops. Yeah, and he's still short side. It's a fight he's comfortable with. But with this investigation long, it gets much more difficult for Robs. They're happy to give them mid to B because of the AWP. Understandable. But the rap's a problem. Carrigan trying to be lulled in by some cues. He's going forward on this one. Spots out of the plan. And Robs finish off one of them. დაძრეული აქვს 5-ნი არიან. აქ ხა ის პროსტო როტაციას გადაკეტავს და is caught by Hades, so this is perfect for the finish. ვაიმე რა გიჟია რობზა. არა. ვაიმე რა გიჟია. Robs is on the 4 and ace. არა. He does do as much damage as he could. A triple short. Sets Swiss up for more. And he's coming for this 16. არა რა გიჟია რობზა კარიგანას ერთი რო გაეყოლებინა. But a whole lot more required, and if anything, I think the framing for this not necessarily chasing OT. Let's frame this as let's remind ourselves what we can do individually ahead of our map pick. Oh, for sure. And I love this from Goofy. 3 kills from him, right around where they got the opening pick and then converted it around. How was he from that tap? Oh, you know, not too far off, was he? Centimeter to the left of his head. Still managed to find it, of course. Great work from Robs in that pit position. A Tech 9, a sacrifice for the leader. He's got everyone else equipped nicely. Win another one of those. You've got FaZe on an eco. And yeah, you quickly find yourself a double digit, a scoreline you can be proud of on a map that you haven't played, well, since last year. Fake bite, კი, მარა ვერ ციფიქრებდი მაგას, იმიტომ რომ მაგარ გუნდებს მოუგეს, FaZe და Vitality-ს მოუგეს. Best of 3. ანუ Vitality-ს best of 3 მოუგეს, ანუ best of 1 კი არა. და ეგ თემა იყო, რომ ვერ იფიქრებდი მაგას რა. They had them pinned towards top banana, but couldn't just risk through the grey screen to try and take this fight. Down to 70, Twist half HP, still pinned out towards that sandbag, and they're coming, all 4 remaining 9 members in banana. And Twist is even backed off here as well. Carrigan's starting to cheat over too, so a lot of presence will be available to 16 for FaZe. Well, they're coming. They were ready for. მოსაგებია ეს რაუნდი რა. კარიგან შე ვეღარ თამაშობს ეს კარიგანი, უკვე გასაშვებიათო. კარგად ლუკა შერავო. გასაგებია, კაი, ვაკეთებს თავის საქმეს. ხოლავს, მაგრამ flashed in, Kyler will catch him, bomb in. And they can break FaZe. They can extend play. Not if he hits that wall blind. Brokey just slaps him with the wall. Need another. Gets it done. Goofy extends play for 9. And FaZe, they will have to accept a likely 10th here. All the way to the double digits. Not too shabby after an 11-4 half. Yeah. It was 11-1. They're making a game of it, right? With the circumstances we've highlighted, they're being more competitive than I think a lot of people would have expected here. And we'll shout out Taz one more time. Snake, but pick-up to FaZe it gitara gitchona FaZe მოიგოს მაშინ. Confidence map, let's bring up in front of me. Say Goofy can be a beast on that. ყველა ვარიანტი, იმიტომ რომ უფრო მეტი შანსი ექნებათ რა. და გუნდებთან უფრო დიდი გამოცდილება აქვს. He's just extended play. And a couple more of those moments and you've got FaZe probably ringing the alarm bells internally. Is that eco I was talking about here? წააგეს კი არა, რავი პირში მისცა იმენ ინგლისელები. That's about it. As Minio really finding some pep in the step. His pace that he set into that last round caught that B defense off guard. So leading by example in the literal fashion. Follow me, lads. I'm going in. არგანა ოპ არ იყო ხოლმე? არ მახსენდება სიმ. მე მგონი იქ იყო. What? And Raiden Twist did manage to catch 2. ოპ იყო ხოლმე? TSM იყო გუნდი ადრე და მანდ. But not much more. 1-6 იყო თუ არა ავი. Low HP, but the perfect jump out of Minio. მალე თქვი ყლეი ბომებსია მორჩით. To a 10th, lovely work.
Just need 5 more of those, back to back to back. Missions accomplished for 9 in this map as far as I'm concerned. Yes. So for them, იქ 5 წუთში იწყება და გადავალთ ეგრევე რა. გავწუროთ G2 დავალ. აქ ფეიზმაც მოიგოთ და მაგრამ იმასაც ჩავწურავთ. და დღეს გამოგვივა იმენა 100%-იანი დღე, რაც გვინდა და ისინი მოხდა რა. All right, well, we're paying attention. Is it short-lived or a phase? And drop the ball again here. This is a buy that is missing. Ale თქვა ყლებო გამისკდა შარდის ბუშტი. ეგრე ერთიც. ეგრე ერთიც ტვის. Yeah, well, that is exactly what he does. That's got to be it. Yeah, you'd think so. And I love that they're doing that now as opposed to letting this round come to them. That's a little really close. Rob's been talking about. If only he knew. Yeah, that's a აბა მაგარი გუნდები იყვნენ მაშინ. მაგრამ ბევრად საინტერესო საყურებელი იყო მაშინ. აი ვინმე თუ ახსოვს ძველი კაუნტერი რა ძველი ტურნირები რა მაგარი სანახავი იყო და საყურებელი. მაგის მერე ეს აღარ გაუსწორდება. მაგიტო არა ხშირად რო აღარ უყურებ ხოლმე ტურნირებს რა. მარტო იმას ფინალებს, პლეი-ოფებს უყურებ ხოლმე და ადრე იყო ხოლმე იმენა ჯგუფურ ეტაპებსაც კი უყურებდი ხოლმე. ისეთ საინტერესო იყო თამაში. Yeah, they should be happy with that one, but yeah, letting that aggression play out for FaZe, something they haven't been doing, getting executed on was ვიცი რო არ არის კარგი. we heard from FaZe's coach. This has to be done. The full banana control still, top mid setup. Yeah, just looking to walk across the line for this final. And just like that, a perfect one to finish. To scoreline for sure. ამის აპირებს ეს? Tyler, a 1 versus 5 to extend the lead. აპირებს ეს რამეს? But a great shot onto Robs. If he had the bomb. That's the stuff frag movies are made of, Chad. If he had the bomb, yeah, all right. We're definitely going to start humoring this one. 25 seconds and ticking down. Yeah, but if he could teleport, tap, twist with another headshot, Kyler, man. He's got to go. He has to run. He has to move and they just smoke long. I mean, you got to run into these. Rain and Brokey would have to, I don't know, turn their monitors on. And there you have it, FaZe. Be right back, guys. Are you ready, guys? Barem 500 like შევკლასნოთ და დავუშვათ ამ დედამ მოწყნულ ბრაზილიელებს. არ ვიცი რომლისკენ ვიყო, ორივე გვაწყობს მებო, არ ვიცი, თქვენ გადაწყვიტეთ. ვინ ვისკენ ხარ, დაწერეთ barem chat-ში რომ ვიცოდეთ. მე შუა თამაში რო არ მოიხოდოთ ეხლა G2-სკენ ვარო და რაღაცეები არ მინდა ეგეთი ბაზარი. ეგ ლექსო ვიცით რომ FURIA-სკენა. აი ესე იგი G2-ის ფანები ვართ უმეტესად. ვართ რა, ვის G2-ისკენ ვართ.
ბიჭო, მე მგონი საიმედო გუნდია უფრო ჯიორი კი. მე მგონი. ახო დაეძლიერმა გაიმარჯვა სამხანაგებო. ზკა ჯერ 2 დავშვით. 3 გვაკლია. ფურია მირაჟი დაპიკა? აია. მესამე რა არის დისაიდერი? ნახოთ ერთი. ლა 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 როპოპოპოპო HNT. ნიკუშკი კრე არის, აძინ ხუი გამოდის, მაგრამ აბა ბიჭო, რა სამწუხაროა რომ ერთ-ერთი გუნდი ეთიშება დღეს ჩემპიონატს. Adios boys. Nice to knowing you. Vitality heroic დავშვით. მოგესალმები რატი გამარჯობა. აბა აკაზა დაავფიქრდეთ best of 3, ანუ 3-ში საუკეთესო რამდენ ვაფს ითამაშე. And that rear view mirror now shows those victories getting further and further away. So here we go. One last attempt for both of them to prove that just yesterday ეს კომენტატორი მაგრად მეოსება, კაია. ეს კომენტატორი ძალიან მიყვარს. Identifying that FURIA have the possibility to change styles back, to revert to what worked in the past. Will they do it? Will they pull it off? That's what we're about to find out here today. Yeah, it doesn't sound good, does it? I think, the fact that Nico could foresee it, I think a lot of us were saying, well, when are they going to try to change it back? But when things get ugly and you just spent all this time preparing with conviction to come through with a certain style to go back, I don't think that's going to be a good sign. But one thing's for sure, K-Serrata was also right. Form being off was something that was unexpected with the recent games that FURIA played well in. And Yuri having a career low performance, that's not something you expect to happen again. That alone can take the edge off. ვიწყებთ ნერვიულობას. For us, we don't really get this head-to-head all too often, although we did get it 3 times in 2022 at 3 significant events: Katowice, Antwerp, and Dallas. შავი ტიპი არის და მეორე ის თეთრი ტიპია, სათვალეებიანი, ძალიან მაგარი კომენტატორი, 라운დერსი და რაღაც ეგეთი ქვია დამოვიწყდა. Very good start to this one for the CT side, but they've got Monacy to deal with. 1700 ლარი. To drop. Is it just me or that looked like Monacy simply just like brushed a bug off his shoulder? I know. He's watching the CT cross. Would you fuck off? ჯვარა ძვირი სხვათა შორის. 1700 ლარი. 1500 შეგიძლია რომ იმას ქნა იჩაიჩო მე, მაგრამ თუ აწყობილია გირჩევნია 1700-ად იყიდა თუ გეზარება raketi კიცილები. Both a form crisis and an identity crisis happening at the აი ვიდეო კარტა ცოტა უკეთეს თუ იქნება ჯობია. It's really only the 50 უკვე საკმაოდ ძველია. That's why they're probably more confident about this game. That's why bookmakers say this is very favored in G2's direction. Art from the corner. Gets out of danger and drops a nade on him. That makes his job. Now he's tamashari არის ხვალ best of 3. And he did his job yesterday in the questionable form coming out of Safe and Yuri. Somehow Art managed to pick up a decent amount of success on those CT sides. Yeah, there's some irony with that, isn't there? Because their specific style change was so that Art could have higher output and live longer. And then they actually got that in these last couple of games. They've got that recently, and yet for some reason at this stage of the major they look worse than ever. მაშინ კაი ფასია რა. მაგრამ ვიდეო კარტას თუ დაამატებ თანხას და 10-80 მაინც აიღებ ჯობია. That was at the RMR. Yeah. Yeah. And so
he kind of put it matter of factly. Fart lives longer, we have a better chance. 1080 Ti რომ მაინც აიღო გირჩევნია რა. რო გაგისტორებს ეგ ვიდეო კარტა ვიდრე 1050. He was getting what he wanted. ალბათ სადღაც 200 ლარის ხოვება იქნება წესთან რა, რაღაც ეგრე. არც კი მახსოვს ამდენი ისე. ვა, რა პრანტია ის? აი მე თისა, კიტიც არა აქვს თან გადაობ. უნდა იჩქარო. Yamansi. So you can't waste much time. There's also no smoke, which... But don't worry, Mohan. Nico's only got a Glock. JKS only has an MP9 with no Kevlar. The CTs will come through the retake. Wow. That's what... Wow. Made perfect. Deal with Monty. Why? Get the eagle out of it. Nico's dead, but it's just this MP9 in the corner. Remember, 10 seconds stick. They've got to charge him down. Why? No way. God, are you serious? God. No kit, no time. That's just embarrassing. ჩემი კარგი მე მგონი ასტრებდა რა? They set up a retake in a situation where they leave all of lane open, all of halls open. They come in with no kit. They have no smoke to scale. ბიჭო ესენი მევასებიან და თან უფრო კარგ ბევრს ვაზრობენ ხა მე ამდენს მაინც ვერ ვიბაზრებ. And they don't have enough time to defuse after everything going perfectly because they started too late. That sort of epitomizes their style change and the dissonance between why it's not working and why it should. That's such a free pickup from. ჯო რა გავთიშო მე ვერ ვიბაზრებ, მაგრამ მეზარება. Pretty sad, honestly, for FURIA. What was that? Hopefully not a sign of things to come. An early hiccup, no doubt. Heart doesn't fire down. I heard through the grapevine that Nico had told G2's mental coach, just get me out of challengers. I'm gonna win. ორივე გვაწყობს, მაგრამ ალბათ უფრო G2. And they pulled out through challengers, and they did it convincingly. At 0-2 start, Oh, Huxi მოიხოდა გიგაჩედიტო. The double kill entry on the B site. You can keep your M4 safe, you can hang on to that scout. This is G2 just bombarding into the B site. რა მეტი რა გავუწიო. Just a tilting way to start the game. For sure. Yeah. And then you just lose this double entry. The stack is perfectly reasonable, but it's a nice shot from Huxi. His form's going to be up and down. Two couple of kills though for him to feel good at the beginning of the day. What is elimination day for either of these two squads. The most difficult part of all is like you win this game and you still aren't even through. Like it's such a hard match, but you've got to still grind back through these best of threes to have a chance to get. And that's G2 not even qualifying for Rio, of course. FURIA, we're up there in second. They've got more to prove. It's also a FURIA that's coming off of a very recent event, again in Rio with success, where they used this new style from the RMR to IEM Rio. It was looking good. That was actually a brutal pre-aim, huh? I wonder if they had any info right there. Maybe not seeing top banana smoked and then expecting it. Good read on the situation, and now FURIA will carry two AKs forward. All's good for G2 so far. Throwing Huxi back at the front of the B plate. Majority pistols, and all pistols B. მაგრამ გუშინისთან რომ მოიგო FURIA stifle Huxi's attempt to entry. We saw it just last round. Content to challenge through the smoke, continue to spray for the second one, but now he's taking damage alongside his teammates. FURIA doing a decent enough job with the little that they have to just push G2 back a bit for now, to stall them out to the minute mark. They're not going anywhere. Bomb's still over there. JKS is doing his own thing outside of the apartments, and he's going to chuck up a piece of utility as well. Keep that question mark above the heads of FURIA while the two rifles are so stuck inside this A site. And with that arch smoke, you'd think they're just going to keep holding off on lane, effectively drawing Art back over with the CZ, getting what they want. A lessened B defense. Yeah, it's enough to honeypot him here, so now the smokes will come in. No extra defenders here on the B site. It looks like a deep enough smoke on the coffin, so unless Drop jumps off, he's not going to be able to see anything. Yeah, he's done, man. 3 health.
That one smoke grenade coming out of JKS to get him all moving over towards A. Deletes that small percentage chance that these pistols were ever going to do anything in the face of G2. თამაშების კაია ძალიან. Prime narrative here. ყველაფერზე გეყოფა თითქმის 60 პლუს FPS ყველაფერს დაგიდე. And at Rio, a lot of conversation was around დოშირა კი სარ არის. რაღაც გასახსენები სუპები როა თუ რა ქვია? as far as they can to make the event as ანაკომის exciting as სუპები, ხო? possible. They don't really have that same aura at this event, but when we talk about FURIA in terms of their playoff appearances, right? They made top 8 at Antwerp, they made top 8 at Rio, and top 8 at Stockholm as well. Yes, sir. Yeah, so there are just general expectations for them, you know, hype aside. Every major since the მე return თესლადაც ყუმარობ, ძმა და თესლადაც ვაძროვნებ კაუნტერში. So long, I mean, you know. თავარი ყველაფერი დამოკიდებული, ყველაფერი მოდის აზროვნებიდან ძმებო, როგორი აზროვნება გაქვს თამაში. არ გჭირდება ის როდედის მტყნელი აიმერი იყო. რა ეგრე ჰუქსი შეხედე ტრაქში ამოვისმეს სადაც გინდათ ბიჭო. აქედან შეიძლება 6 კაცი ტრაქში ამოვისვა იმენა. მაგრამ რა იმას კი ანიშნავს რომ ამაზე მაგარი ვარ. And that style hasn't won them any tournaments, right? Kate Toronto's last trophy was like, I think, a DreamHack Masters North America online in 2020. Like, not even a LAN trophy for this roster. So maybe there was something there. But as soon as they do change, it's suddenly like, can they go back? Yeah, right. I've had enough of this. Give me. You go to your favorite spot, change your order one time. This is what happens when chat decides. Yeah. Little util pressure here as we do have FURIA back on the full guns. Art stuck along the half wall. Uf, კაი ნეიდები. Thick nade. ამოტენს. Art limps back into a bomb site that still holds the majority of FURIA's defense. What do you make of that pre-game segment about Maui Snake, you know, alluding to Nico and his choking? Yeah, it's true. A lot of our what else as you know, sort of tongue-in-cheek, our goats in this game have sort of problems in finals. You know, simple 3 out of 4 finals, not great. But he had that MVP run and maybe the best MVP run in history in terms of pure statistics. So he's got over the hump in that regard. But Nico doesn't have that major trophy. And then a lot of his events that he won were blast events, honestly. And a lot of those events he wasn't the MVP of course, as Maui pointed out. So his best sort of stat is the fact that as a rifler, he's contended for best player in the world for a couple of years. Even on losing teams. Yeah. Well, here's a quick thought from G2. They decide they want this bomb site. მესამე თქვენ მოკლეს ორივე ჰათერა ნახე to get himself a double, and that's excellent because Hunter was one of the individuals most questionable yesterday. გუშინ გეთამაშათ ეგრე თქვენი და დამოუტყან ორივე გუნდს. His rating in the 0.7 somethings right down there along. ანჯითუს მაინც რო ესე ეთამაშა ხო არ შეხვდებოდა ისა FURIA. After of course Nico and Monasi, Hunter's been the guy we look to. You know, JKS has had great runs when they were winning. თან წააგეს თუ მჯეროდეს. ან ფეიზმა რომ მოიგოს იმათ ხდება, მაგათ კრიპტონიტებს ხდებიან. ეს ფეიზმა თუ მოიგო კრიპტონიტებს ხდებიან. იმათ რა ქვია, bad news. 20 seconds to that clock, they get everything they need, sweeping away another win. And so I think at this event, you know, for a lot of people, it's the Zowie Apex major in the sense that hasn't had many opportunities to even play at majors and has averaged, you know, top 2 in the world since his rookie year. So it's an unbelievable thing to do. And this is a final chance, and it's kind of romantic, the fact that it's in Paris and all of that. But for Nico, for people who have been watching for a long time, they've been waiting for a moment for him to get the major. And this is his best team since that 2018 phase lineup for him to do it. In some ways, arguably, well, I don't know if you could say positioned better because phase obviously were... best of 3-ში და მოეთყნებათ, მაგრამ best of 3 მოუგო წინაზე. ვისაც გახსოვთ 0-3-ზე რო გავარდა ფეიზი რიოს მეიჯორიდან. And for G2 in the beginning of this year, they were setting plans. ორი დღეს ყური მეფხანება და შიქ ხო არა აქ. Forging an era between the world final and Katowice, and then dropped off. But no one's really had an era since Astralis. You could say that. გაიგეთ რა თქვა? 2021, but honestly, it was quite a weak field. The second best team was Vitality. They won 1 tournament that year. არასდროს არ ქონიაო. ეგეთი ერაო, ანუ ერას ვერ დაუძახებდიო ვიტამის ასტრალისის გარდა ვერავის თამაშსო რა. მართლა ასტრალისი იყო იმენა ერა, რასაც ქვია, იმიტომ ჩაადეუმინირეს და დამოუტყნეს კაუნტერს.
ნავიზეს თქვა რომ 2021-ში იყო, მაგრამ იმდენი კი არა. Person that we're expecting to win a major that hasn't. For me, besides like Guardian in history, that we've all expected to win it, is Nico. Ooh, Safe finds his. Flawless start so far for Safe, despite all the rounds to G2. A little bit of aggression. It's guys თავის ყურე თამაში. And Hook decides to crank the tempo on his own. Nico, critical kill to get that bomb into აი, ღე ბომბი შეჭემა შეგიძლია აღება და წადი სახრიდან. And Nico gets by this or not. რასი ძახი? Yeah. Waiting, isolating Art and getting exactly what he wanted. This was a 3 versus 5 out of G2 before they started to reclaim kills on A, and now they're just going to go ahead and close out what's left. 3 versus 5 in a critical gun round. After that blunder in round 2 already, there are layers of negativity stacking on top of this FURIA match. რასი ძახი, რას? I'm not a fan of already of what we're seeing from FURIA because G2 are the #1 team to not overthink car control on banana, and they'll turn that into exact right away. They've already done that a couple times this match. And so, you know, FURIA need to fight for space, definitely a lot more, especially when they have utility to do it. Ისი პიკია და instantly on success. Something that works. Ooh, spotted. ჩემი ხო კარგად ისმის. That's on brand. That's old FURIA. Yeah, but it's when they have nothing to use, you know, like nothing to, yeah. They just aren't doing that as often on the rifles, which is fine. It can be good, but I think their fear the entire time, the thing that Art said, was the reason they didn't want to play like Astralis is because if they actually played Astralis would be better at them at their own game. They wanted to drag their opponents into the mud with them. That's what defines FURIA. And they had good results even if they didn't have tournament wins. Tournament wins aren't actually everything for defining if a team is solid, right? They had deep runs, playoff appearances, all that kind of thing. But now their nightmares become real. They've reverted to a boring style of CS, if you want to call it that, an optimized style of CS. But they don't stand out from other teams playing the same style who have played it longer than them, who have more games versus top teams than them. Yeah, they were able to honeymoon for a little bit with the optimized CS that they brought in the last month since the RMR. Some good BO3 wins, honestly. But largely, it seems, because people weren't ready for it. And now that they understand how FURIA want to play in that regard, it demands depth from FURIA. And then it puts pressure on the fact that they only changed their style for a month. And so how deep could their playbook really be with this new style? You know, maybe if K-Serato had an op. Try anything at this point. Yeah. There definitely is a lot to be. ეხლა კარგ კაუნტერს თამაშობს, მაგრამ გუში რა ყლეჭირდა ტოპში რომ ისის. 24 და 5. 24 წეტელი 5. 24 ნახევარი რა ეგრე ითქვი. IGL change. Completely different Them story dream for team me. all time არის Astralis რა თქმა უნდა, ხა 2000-ს არ არის. მეორე ადგილოსანი ის არის ნიპი 2014 წლის. Most of these top teams hadn't even played Monty anyway, so it wasn't really like 2014 წლის ნიპი ხო, ოღონდ იმასთან მაიკელესთან ერთად. But FURIA, I think it's just much more noticeable when they change something. კლარენა ცოტა სუსტი. Everybody has game plans that they understand what FURIA are going to try to do, and I think they just regard FURIA as easier to play against now. Crazy as well. Oh, Leus's ეგრევე ავიდა. ყრაი ურიტო. Not even ready for them. Sprinting up middle. Not trying to mask that aggression, not trying to hide that sound. Yuri didn't even have his head turned. So 5v4, a lickety split. G2 deciding, well, it's up to them. They'll kick up the tempo. Nico hones in on the pit player. Gotta be cautious as Art sits inside. Fantare entryზე device-ა rifleri. Yeah, that device AWP-ი. Game leader-ი გლეივა. მე ვითამაშებდი. მე ვითამაშებდი flankers. და support-ი მეყოლებოდა Zipnix-ა. I will say as well, G2 obviously, if you're a fan of G2 right now, they're obviously playing very well. We've had 2K entries from multiple players here. They're sort of sharing the effort. But rotations are just typical. There's no big flank coming in, and they're too slow to help anybody within the site, and that is one flimsy defense.
So I don't know, man. First things first, FURIA needs a much more dominance on banana to start these next rounds, because the passive setups are not working out. Whoa. Oh, yee, oy. Alright, let's see. Nico dives to the bomb. Drop. It looks like he's going to save it. All is good. It's an AWP for safe at the very least. But I don't know if an op can even make a difference right now. FURIA just getting outclassed. Yeah. I've seen Hunter do that, and I'm like, that's something FURIA used to do. Right? As if G2 are reminding FURIA. I gotta say, FURIA my favorite team. You know, I've always been a fan of the way they played, so it hurts me to see it not work. I can respect that they're putting the focus on winning more than proving a certain style can work. I really do respect that. It is sad, I think, for me, because I want a world in CS where every style is viable. If you're the best in your style, then that's great. რავი ნორმალურად კი არა ხოძე ხარ ძმა რა არ მევასება ეს რავი ნორმალურად ხოძე ვარ თქო მითხარი მაგრამ ძალიან გიჟური and optimizations can show that it's the best to work, and I want a style არა ნავითამაშ დღეს აღარ იქნება and then a style that's like the total antithesis ხვალ and like Cloud9 ვაგრძელებ ნავითამაშ that be very successful as well. You haven't mentioned Virtus Pro. ხვალ აუცილებლად გჭირდება Cloud9 and Virtus Pro, two peas in a pod in that regard. არაფერს არ ვიტყოდი ვალორანტზე მადლობა. Their styles, and I would say, you know, FURIA and Heroic had that in common before. And I think even more sadly, you know, I think Heroic's style of CS is the style that FURIA should be aiming towards. Right. And there's also one style of CS that isn't represented here at the major. German? No, I was going to say Cloud9 and Virtus Pro. Yeah. There's nobody quite like those two. That's true. Yes. Art's got a scout, but we've got Nico boosted up. That pistol is doomed if it peeks this. Oh, 2 bullets out of Nico's AK, and Art gets splattered on banana. Montes ხდება, Montes. Okay, Serrato's looking to come over, put up a defense. ერთი ორი ხელები თამაში და რომ მივხვდი რომ ერთ კვირაში იმორტალ 3 ვიყავი დავანები თავი. Poor guy. Couldn't get through. Hunter just barrel stuff. მეტად მარტივი იყო, მე სირთულეები მიყვეს. This is so brutal. But at the same time, I can't look away. I know, yeah. It's fascinating. Like crocodile catch a capybara. A capybara? Capybara. Do they live in the same? I don't know. Ecosystems? Maybe. Counter-ს გადატიპება ყველაფერს ილება რა. კაპიბარა მაგარი ცხოველია. You know? Feed animals to each other. Yeah, like you know, like R-rated zoos. Okay. Where violence is on display. არა, counter-ს არაფერი არ ჭერს, აი მის გარდა. Yeah. Don't sugarcoat the zoos, expose the children. Okay. That's an interesting idea. We'll see if we can pass legislation to make this happen. არა, ბოდიშიც მოვიქ. იმით რა ქვია, ტრანსგენდერი და ჰომოსექსუალი იმის გმირით ვერ ვითამაშე. ტიპებმა ისინი დაამატეს, ლესბიანკები დაამატეს იმაში რა ქვია. I think some people are relieved watching this match. There's definitely a lot of people that are maybe terrified. He's gonna get peppered. Ooh, I was on the reload. Oops, შიხვა რა, დღეს რა ჭის, რა ჭამეს თო. Drop in the open where the nade just finds him. So Hooksy's opening bout definitely worth it. We're gonna get G2 checking out this B side again. Look how simple this has been. I haven't seen them play with a smidgen of fear. Drop. Well, he tries to take it to the front of the smoke. რა დღეს ჭამენ იმენ. Nico, who yesterday surpassed Monacy and everybody else. In terms of the legend stage, it is Nico highest rated. Mag პროექტმა არა, მაგ იმან დაკოპირებამ უფრო გაამართა. What was mediocre performance in challenge. პროექტზე რაღაცას 0-8 აწყობ, მაგრამ ფაქტია ხე კაუნტერი მოიპარეს ტიპებმა და გადააწყეს, როგორც ის დოტა მოიპარეს და ლოლი გააკეთეს ეგრე რა.
Nico's the best player, things are going wrong. Like, again, when you look back at 2018 phase, that was the technically number 2 ranked going into Boston, but then also the favorite at the major somehow. But in this version of FURIA's, მაგრამ რას ვიზავთ, მოეგოთ გუშინ ნიპისთვის. Statistically has shown to work out extremely well. And I think when Nico said that Hooksy reminds him of Kerrigan, and I think by proxy, Danish CS, you see situations like Astralis where they were really good at spreading out the kills across all their teammates. And even though Heroic are not your typical common, where there aren't really any bottom fraggers. Look at a team like Astralis. პისტოლეტი არ გატენეს ტრაქში და არ უთხრას რომ გავისვრიო, ეხლა სანამ არ მოიგებს. მანამდე არ მოიხოდნენ. How even it was across the board, and that's sort of what we've gotten since. არტა ბევრად კაი ავებია ჩემი აზრით. და დაჟე იკაც მირჩევნია ჩემი გუნდელი. Spot's the best player on the team, but across the board, we've had multiple carries from Hunter, JKS, MVPs from Hunter, MVPs from Monacy. So I think the whole team's benefiting. I think I'm believing in Nico as opposed to there was the whole Nico is the problem conversation. Whereas I think maybe things have changed personally for him, as well as believing in this style that Hooksy has brought in, and it's brought them tons of success overall. So I'm not personally looking for Nico to be the hardest carry on this team if it is going to be a tournament victory for them. I think he'd be the first or second. But I think we have already evidence at multiple tournaments that G2 have won. It's not always going to be him. And I don't think he has much to prove as an individual per se so far, more so than taking that ultimate. There's a short list of players who want this as badly as possible, or as much as. He's number one. He's number one. Yeah. Not a leash. I think, in terms of the balance between wanting it and being able to see it as clearly, right? I think if Nico loses, he can think about how he could have won this major. Good flash, good aggression. Yes, FURIA, a little life, a fight. That's at least all we need here. An element of entertainment with a 5v3 setup. The flashbang looked great. The op posting on the angle before Monacy can re-peek it. This is what FURIA needed, not just for the sake of the competitiveness of this game, but just for themselves. A clean, flawless round queued up. აბა მონტეს დავაჯვი, მარცა ეხა best of 3-ის ყველას დააგებენ ექსირები ეგენ. That's nice. ეს ხომ მოიტყვნენ ერთ best of 3-ში, ხვალ ნავი მოტყნავს ერთ best of 3-ში. ნავი დარწმუნებულია ზეპირად იცის როგორ თამაშობენ ეგენი მენ. სამდაიანგამ რა უნდა დაუქოლოსო ამ ყლეებსო და ბალამი ყველას გელას და ბელას გავმარშს. არა, ჰეროიკი და ვიტალიტი ფინალამდე არ ხვდებიან ერთმანეთს, ეგ არის მთავარი. ჩვენ თუ 5 დავსვით, მერე უკვე მაგორ შორის უნდა გადაწყვიტოთ თქვენ თვითონ რომელი იქნება გამარჯვებული რა. Okay, Monacy looking for revenge. ენცის იმედი მარკი. უნდა მოუგოს ხვალ ნიფს. JKS to pressure the back end. And already G2 are starting to flood through middle. These players are stranded, whether they know it or not. And Yuri can hear the rumblings of mid-play. But the flash! Oh, it almost saves him. Hunter's dropped as he tries to give chase. JKS will catch Yuri, finishing off the damage that was done. Towards lane, sees both T's, falls back, hands busy. And a teammate that's smoked off, but Hooksy still gets smashed by the op. And then Nico catches the flank down banana. This could serve as the trigger to go back, and we've already got Art tucked in the close corner. Nico can't and Art wins the fight. So he seizes it. The man advantage to FURIA. And JKS jumping up over the railing. Looks like he got that. Somehow. Still looking for the kill here. Safe's gonna have to turn around fast with the T in the open. Now he's all of a sudden forced away from his angle. უკვე 0-3 ჩათვალე დასვი, იმიტომ რომ შანსი არ არის მან მოუგოს ეხლა რავი. დაუქამ ბეკა თან 10-1-აო იქითო და 2v3 honestly. Bomb gets thrown down. Monacy wants to play post plant from apps.
There's that one question of the second. Ara! And now JK forced into the clutch. And Safe knows that the pressure could come in his direction, so they'll give some E, time to არის, set it მაგრამ up. იმედი არ გავლი. Art getting ever closer to the doorway. Safe now re-aggressing through. The Nice. crosshairs placed. Instant headshot. JKS back down to the cover. Plays the time. Awaits the push. Art has to come at it. And with that nade, oh, it's close. A single shot will do the trick. And Art tries to close that gap up in sight. JKS around the pillar dances. And does he dance long enough? Art on top of the bomb. It comes down to the wire, but FURIA take their third. In terms of movement, man, JKS did everything so perfectly there. Really nice attempt to play it down the clock, but ultimately, Art a little bit better, a little bit faster, and this shot getting missed is also the reason that they're able to win. Art also stops the re-aggression from Nico as he comes back towards B a few seconds before that. And again, even though things have been going very badly for FURIA, definitely we've seen an uptick in performance from Art as an individual. And that's also someone who I feel like, in the IGL match, very aggressive. He was individually as well as sort of defining the style, but I think lost a lot of confidence and has been clowned on a ton for some individual moves that he's made. And so I think it makes sense why he wanted to try to make we've definitely seen periods of time where Art is a smart player who can have high output. Goodbye. I didn't spot the boost right there. Oh, he knows there's more. Kisrado doing a great job of just being this one-man army. This is what we're looking for. What's touted as one of the best rifles in the world. Literally left to his own devices, pulls off 2 kills first and foremost, sets up Safe for the third one. JKS also tags. Hooksy gonna try to do this on his own. Art's making sure that there's no slip through smoke, and this is another one for FURIA. They need back-to-back rounds, looking for a 6-round CT side. Best case scenario. Hell, just get the confidence. You know what I mean? Best of 3 game. We're in a best of 3. All night. Waiting if Inferno ends up being a blowout and you can find your own map win on Mirage. Just the amount of Counter-Strike that FURIA have played since arriving here in Paris has been minimal, right? 2 best of 1s, non-existent T-sides. Yeah. They have to be, of course, measured about how much they can expect to get out of Inferno. It's a map that FURIA have wanted to play for a long time, but never really were dominant in any form or fashion. G2 have a 6-map win streak on it, but that being said, the only tier 1 team they've actually beat on it recently is Cloud9. But they beat everyone in front of them, and we know that they're actually very good on the map. Their T-sides as well is where they find way more success. 69% on T-side. Damn. In their last 8 games. Okay. Which is, wow, that's insanely dominant. I didn't realize that. I think there's also like something to be said about the individual levels of FURIA's players right now. They have 37 kills combined to the 35 of G2, even though they're losing by 5 rounds. Yeah, it's because the B site is losing with 2 players at once, and then they're forcing saves. So let's see. Oh. Art, you know, kept his head hanging out the window. Figured that one out. Modesty finds an open B site because of that total A stack in response here from FURIA. And again, well, it's really simple what G2 are doing these days. They don't, no one can really stop them once they take the goodness gracious. I think Safe was allowed to take that peek. No, not in JKS's eyes. Yeah. But yeah, they wait here, top banana. They've got one of the strongest B hits possible. Just making sure nothing funny is happening. They've got so much time on the clock. They don't need the full 50 seconds to hit into B. JKS ensuring they can actually kill everybody in the exits on top of this. Counter CSR უნდა აჯობოს CS:GO-ს. ზედმეტად ბევრი ხალხს მოიყვანს ახლა ეგ ნახე. But pressing into one another. ისეთი კამადაც გადმოვა უკვე ვინც counter-ი არც იცის. Drop and Hooksy making contact. More teammates for the T's to make sure this one goes down smooth. Construction preoccupied by Yuri. Yeah, that was a
tricky tempo. I mean, FURIA were probably wondering, is this coming back to A for a second? Yeah, right. They let that come up, but they didn't see anyone in the back of the site. 10-4. I think it just speaks volumes to G2's comfort at the moment. Yeah. Trust in the pacing, in the teammates. აბშა ვიდეო მინდევს მაგაზე. და ნახე რა, ზუსტად არ მახსოვს რომელია. არ მაქვს ციფრები უნდა იყოს. Attacks basically from G2 that have worked out splendidly and speak to their very dominant T-side map statistics over the long run. არა, აპდეიტი იქნება. Unfortunately, FURIA don't get that flying start today, even though they could have forecasted Inferno to be the first Navi map Vitality, FURIA, Heroic, FaZe, G2-ს. ზუსტად ჩემნაირად გიწერია. შენ დასვე ესე იგი 3. Vitality გავიდა, Heroic გავიდა, 0-ით სამსაკებს ის რა ქვია, 9. ანუ შენ 2 გაგინდა ეხლა. ესე იგი შენ გინდა ან ნავის მოგება ხვალ. FaZe, G2 და NCS მოგება გინდა რომელიმეს. They've got it. Opening kill for Monacy, 3-bullet burst through the smoke. That's tough. In modern CS, you know, even if you put your best foot forward on taking banana control, you can die like that sometimes. So I don't want to fault FURIA for trying. მე 2021 ის მაქვს სტოკჰოლმები მაქვს შენახული და მაგას ვინახავ, კაი წლები შევინახავ მაგას. Hard'll answer though. 2 ops coming out of FURIA to try and close the CT side. Art kills Monacy first and foremost. Hands full. Hunter, clean kill. Yuri tucks into Balk. Ooh, this is the right position for him to try and come back and unravel this A site. Art's going to be concerned with balcony instead. Pit is already compromised. Of course, Yuri can deal with JKS. But Yuri's frag grenade finds the kill, and then Yuri instantly traded back. So considering what they had to work with there, ოტის გამოვა CS2 და ზაფხულში. იმ სივლისი აგვისტა რომელიმე თოში მანდ. Dies on short without being able to kill anybody with the AWP. I think Yuri felt spotted. That's why he went slowly, but he wasn't. Ends up playing his hand. Now Nico's just been sat back. The insurance policy in middle. Oh, with the deagle. And the flash that comes over top, just stunning draw on a desperate 1v3. G2 looking comfortable and then some here on Inferno, a dominant T-side to kick off the series. ყველაფერი განსხვავებული იქნება საერთოდ. საერთოდ ყველაფერი. ამეტი თორი მოუგო ბიჭო. Am pingi? Arta გაატილწულია. მოდის ჯერჯერობით. ტოტალიზატორია კაუნტერში როგორ არ არის? ტოტალიზატორი კი არა, ყველაფერშია ტოტალიზატორი უკვე. მაგას ვიძახი რომ
გემბლინგს თავი დაანებით თქო, მაგრამ არ გესვით. ყოველ დღე ტიპი შემოდის და მეკითხება რა გავაკეთო და საიდან გამოვიტანო სკინები და ის. დაანებით თავიდან. არ გიყვართ თავები? არის მოვა ეგ ფული თუ უეჭველი და წააგო, ვინმე გაჭირვებას დაეხმარე. თუ შენთვის არ გინდა. გემბლინგი რო არ იყოს კაუნტერში ბევრად ლამაზი საყურებელი იქნება. So FURIA find their hands full versus G2 on G2. Inferno. CT side that just couldn't really get it going. It feels like G2 were the ones who've jumped into the server, ready to shake off what was a rough day. And get right back into the dominant form we saw, of course, throughout challengers. Yeah, maybe I was being a little harsh on them about that side just because it was looking so good for G2. I think there were definitely a couple things philosophy-wise that could have been different. It's just, unfortunately, the fact that G2 are just, that's all these teams. FURIA are playing to the level we've seen for the past day. T side, they're looking for one. არა, მე არაფერი არ გამიკეთებია პანდე. აკაუნტი ვიყიდი და მაგ აკაუნტზე იყო. None of them. Trade ban yadus. Were they outliers? That's what we're going to find out. Quick tempo to this one. FURIA wasting no time. A site looking understaffed. Hunter sitting up inside of the apartments though has a good piece of map control alongside JKS. So we'll see the retake commence. Okay, Serrato, Monacy out of the pistol. Bodes well here for FURIA. Drop. It's a one and done. Hunter brings it back. But they've also killed Nico, so it's Hooksy and Hunter to try and get into A before that third T comes through. Ooh, they're letting them go. Hunter drops, and he's denied by Yuri, who's then just going to keep his head down. Hooksy uses the smoke to block off the pit. He's sectioning off these duels well enough, and then he actually goes back. Oh, he kills K Serrato. He doesn't have a kit, but he taps the bomb, which means Yuri, you think, has to peek. And now Hooksy's got him pinned. Hooksy with a glorious attempt in the pistol clutch, but instead, it's FURIA's fifth. Yeah, he did have them scared. That was a nice attempt. And that is officially FURIA's first T round in the Legend stage. What a sigh of relief. And luckily, they got 4 rounds, but that was G2's good side. Yes, they may not win Inferno, but we're looking for some confidence here in terms of victory. So let's see if they can stage something of a comeback. And let's see what the conversations can bring us to make us feel more optimistic about FURIA between yesterday and today. Because they talked about a lot. And a lot of it, of course, has to do with getting warm and making sure things like a .39 performance out of Yuri doesn't happen back-to-back. Hooksy, I respect your ambition. Takes that 5-7, tries to duel down Banana. Ooh, maybe it's just to set up Nico though. Clean double deagle. Makes up for a little bit of slack of Hooksy going down with nothing. At the end of the day, Hooksy is the sacrificial soldier. This one's really uncomfortable. Half-wall's a good spot to be for the single CT here. Couldn't really ask for better guns coming into this with some utility here for FURIA. Yes, Sammy. JKS getting curious. Yes. Oh my god, no, you can't lose that. You cannot lose that duel. And Hunter gets away. Just like first half. That's Nico getting 2 kills with a D. That opens up compromise spot looking for a flank, yeah. He starts making his move. Monacy starts to peel off A site. And that's it. Monacy can start to run it. They know that nobody's here. 25 seconds, and FURIA still taking a slower approach. Hunter is going to buy as much time as possible. Just sat back, tucked and waiting. A smoke for the cross. That banana flank's coming real quick, and FURIA cannot afford to drop the ball 2 halves in a row. Hunter extends, and Yuri won't find it, will kill him. There's the banana peak. Another duel lost, but it's the kid prodigy of Monacy. With a deagle inspired by Nico. Oh, he catches, drop back, turned.
And now he's going to come at this It's from a clutch to different boy, angle. gonna- Yuri's still leaning back, but keeping eyes on Coffin. He is stuck on that side of orange. Now time plays against Modesty. The peak comes out. And that crosshair so close, but Yuri's going to close it. Furia by the skin of their teeth. He had a really good read on the setup. I mean, as soon as you know someone's coffins, you think that the second player is going to play quad because they can cover you really well and watch CT spawn. And then Yuri actually smartly moves to second oranges and plays actively to not give Modesty any advantage. Nice attempt here in the 1v2. Nice attempt from G2 overall. But for Furia, they're just going to be happy to live to see a round victory. Whoa! Pure in its essence. Poor Yuri. They're going to see that as a chance to deal. Hold up. CTs rotate. Oh, they're not spotting that the flash comes out a little bit too late. Man, that's material getting back. 3 CTs come over here, and immediately the T's run it back to A. They're going to commit. Good. So this is nice for Furia for sure. Good call. All right, maybe we get something of a real game now. I don't know, man. It does look sketchy even in rounds like this. Right, two rounds back to Down back. magari ტელევიზიაში იმედის ტელევიზიაში მიგიწევენ რა. Maybe they'll put together some nicer rifle rounds. CT's looking for a gun they can't grab. Caserado hears the movement too. But that's 7. ბანანი მაგრამ ვიყოთ, მაგრამ ნახული ბრაზილიაში. Nice to see Furia get through this one with more bodies alive than the last round. Makes up for it a little bit, but cash will still be in question. And Caserado, yeah, gets the kill and has time to turn back, but still catch him off. Cost effective. Caserado. ეგ ჩენი 8 რაუნდი, 1 ბაი რაუნდი აშორებს პრეს. All right, it's calm. It's good damage, though, for G2. They set up a nice situation for their first rifle to come into the second half. Furia know that they're teetering right now. Modesty will be opping. But at this moment, as you pointed out, you know, G2's kills are not overall that high. Nico and Hunter topping the board. This map might be an opportunity for Furia to stun. See if they can capitalize on it. It's a sign of life. That's the best thing about this. A T side that is winning rounds. Something they could not, for the life of them, pull off yesterday. First one's the hardest. გააჩნია სიტუაციას, რა ვიხარ, პირველი იღებს, ხან გაზღობს რა. Razer შემოდის. Filling out top middle and also towards banana. Nate comes out of the defense. Well timed. It's going to put these M4s in a lovely position. And Mausy decides to take a peek. Not punished. He'll go back and Safe then bests him. So nice patience out of Safe. Getting the counter pick. Opening up the possibility of another duel. JKS's flash gets Hunter back around arch side. Seeing that there is no follow through out of Furia, turns them towards apartments instead. And that is exactly where Furia come in from. And this will be laggy rotations from the B players. They're still really far away. No banana control. Worried about a CT wrap with this arch timing getting opened even more. Even though they flash peeked this earlier on. That has to be respected. So, I mean, if Furia do this right, they've got the perfect crunch. Boils down to Hunter and JKS, putting up doubles. Staving off the split, which is soon to come through. JKS stalks out inside of the little pit. And Cross uses that moment as a distraction. Wow, დაიწყეთ მებო ნერვიულობა. And the bomb will get its plant in. 8th round for Furia. Phase-მა გაგვიწურა აქ ჯიორინ პლესტოვს. Calculated. ახოთ phase გადავხედოთ მოიგებს თუ არა? I was a little bit surprised to see ორი phase-საც უკამბექებენ, მაგრამ ერთ რაუნდს მოიგებს როგორღაც. Get taken out by Safe, but იქ phase თუ დაუკამბექეს მე ნახიში. Maybe it's enough. I think I was surprised to glance over at the other side of the map and see the B players haven't moved, haven't taken map control, and like haven't fanned out even to worry about a CT split. Like no one even grabbing the relay, the baton in the relay to check on Speedway to come back into play retake. So the 2-2 sites didn't look very convincing. For me, it looked like a lot of Furia rounds where if G2 or Furia went back to B, they would have had
just as good odds to come in and kill the two players that were მოიგოს კი გვიწერია missing a bit FURIA-ც. of the proactivity that you'd think you'd want to see, and in general, I think we're going to see G2 be a მაგრამ lot more გვირჩევნია active, so- G2-მა მოიგოს, რადგან უფრო ჩაწურავს G2 რა. რატომღაც ეგრე მგონია. შეიძლება FURIA-ც არა ჩამოსაწერი გუნდი, მაგრამ much pressure as they can on the guys that are there, and they're probably worried that someone else is going to try to rotate in, but that isn't what's happening. So G2, maybe they're still treading water here. We're going to have the two rifles that were over on B alongside three pistols. In between all the fire, the getaway. Ooh. Welcome to M4A4, boys. Welcome. Senses it and takes safe down by 80 as well. There we go. Chance to shine. Putting his name right there alongside Hunter's. When all of a sudden there's no action towards that B site, Nico has nothing to offer. This round, FURIA try to take it there. They bite the bullet. Drop the only one left on full health, looking for contact and a way to crack open A, but look at the numbers here for G2. One rifle just kicks it all off. And Drop looks to bring it back. Wow. Gets stuffed by Safe, who now wants to take it over towards the balcony. Hunter gets the pistol close. Him and JKS looking to tether nicely. And the pressure's applied. The kill is found, and another one up in the corner. Hunter waits. Safe jumps through with bomb. And that just throws this down into the dirt. Yuri needs to recover. And Nico wastes no time. Hunter connects with the CZ. Majority pistols, and yet still G2's 12. Damn, they keep getting close with all these rifles, and then, or sorry, with all these pistol rounds. The rifle round actually looks really good for FURIA, and then as soon as it's a half buy once again, here it is, Nico, star of the show, with the spray transfer in through the smoke, the good rotations over towards A. Safe sort of gives this up by jumping through, but you'd say, honestly, G2 won the rounds by picking A as the stack point before the attack even came in. They had a lot of ways to win that round. They just happened to find that one. არა, წავაგეთ თო. Burn through all their timeouts. We got a very animated. მოიგო ხო ფეიზმა იქ თუ არა? Trying to help them figure things out. რა ვერ მოიგო იმაჩი ხო არა, ერთი რაუნდი დაგვჭირდა. FURIA, you know, people are not getting too excited yet. I think once you get a map victory here in the Legend stage, you can at least start to have a little bit more fun with it. Sadly enough, that mood, that enthusiasm, that positivity is probably what's going to help you get there in the first place. But these are humans, not robots, right? And ultimately, you can't just turn on those emotions whenever you please. Yeah, most of them. The jury's still out on Zowie. Yeah, yeah, he is always happy. I'm pretty sure that Caserado just missed the Molotov and then also the frag grenade. I saw two T-side trajectories bounce back at him. So that's not ideal. Not at all. And this was the CT side activity I wanted to see from FURIA in the first half. Nico, of course, is Weapon X. Both T and CT side Inferno on his banana takes. But scrolling back some months and even years for Nico, it was honestly him doing it by himself a lot of the time. And in the last few months, it has really been a team effort where he's still getting the entries, but he's so supported all the way up until the point that he takes peaks. He's not swinging into offers like he used to do and still killing them, of course, sometimes. FURIA-ს მოგება არ გვაწყობს, იმიტომ რომ თუ FURIA მოიგო, ენცეს ხდება ძმებო. არ გვაწყობს FURIA-ს მოგება არც ერთ ვარიანტში. Nice. გაიგო Hunter-ამ ჩემი ხმა. Nice. არ გვაწყობს FURIA-ს მოგება. ჯერ დავსვით ვიტალი და ჰეროიკი. და სამიც გვინდა, ხვალ ნავი დაждდება მესამე წესით. The rest of FURIA is dead. Yeah, so the mid-pop fails completely. Even though the shot gets missed from Monacy, who's not really feeling it at the moment. Well, they've got Hunter. Lairs levels to G2, as we see time and time again. But for FURIA, they don't have opportunities to miss on rounds like this. Like, they have to have very, very clean rifles at this point in the game, 13-8. It's almost very calm for this roster right now.
კიდე 3 boys 3. That was also massive. I saw the kill feed and I was like, how did he do that? How's that Yuri's, man? There's a guy on graveyard stairs. გადავხედე ეხლა და არ გვაწყობს. Hunter snaps it away, so excellent return to form from Hunter between yesterday. გურწტო! Had a nice uptick for ცოტა Nico ხარ as well between დაკარგული challengers ძველო and კაცოტო. legends. მაგრამ შეიძლება You got the Kovacs popping off. And that's going to be a problem regardless of opponent. FURIA simply the victims this evening. კი, არის შანსი. ენაცვალს მოვაბარა ბოლომდე მენდობი ხო? გაიხარ. Hooksy's going to try to get those spams. მუშაობა კაია. Similarly in the past. Oh! Fly right through. Up and over Serrano to get outplayed. Yeah, they're just exterminating. Gets smoked. აუ არ მინდა რა. AWP. კაცი ვარ შედგი და მე ავიღებ. Second shot is quick and the tethering from Hunter is perfection. This is G2 mere moments from a 16-8 close. I'm pretty sure Hooksy jumped on and over K Serrano. Yeah, because you heard it, right? It sounded like a run boost. Yeah. სად გადაახტა თავს დაამოღამენ? ნახავ. You know, maybe you could forecast the Inferno win. მოიკო Saw a couple of good things here out of FURIA. მე full glokებით მოვგეს. in reality, GG it's just 9 4 minus rounds so 9. far on T side. Unlucky It's for 4 rounds 9 on CT, ძმებო. 4 rounds on T. სამწუხაროდ გავარდნე. It's nothing really to talk არა about. ნამდვილად კარგი. მოდი ვაღიაროთ რომ ნამდვილად კარგი სტიკერები ქონდათ. მოდი ვაღიაროთ. რო ერთ-ერთი ტოპ სტიკერები არის 9-ის. რაც არის თამაში. Hunter from get taken out, no problem here from Art, and that's a gun that they can go and try to recover inside of halls. Very hard to protect the window room. Later into the round, so that might be an idea before they go into an execution. But in the interim, Monty, he's been so good on Boiler side these past couple of rounds. ამათმა ორი რაუნდის მოიგონ და ეგ არის. ეს დავისვენებ ძმებო, დღეს ვართ. Ooh, something different. Yeah, but the fast ეს move ორი here from რაუნდი the და CT ამის rotation მერე ერთი gets მაგის. into an interesting spot for Nico. He could get a ton out of this. Oh, love this. Right at him. Quick little snap. No ძე double ხო kill, უფრო but ხშირად still აღარსო მოუკერდი ძალიან. enough to 1001. stun FURIA in the CT spawn. Yuri's working with ზედაზენის ლიმონათი მევასება იმის რა ქვია, ტარხუნის და მსხლის. მაგას ოხომე ავკვირა შეჯორჯი და შე. Since he just walked arch, didn't see anybody. They're not continuing forward. და გაზიანებ შევეპარის. Someone inside of halls. There's no attention being drawn though. Art needs to make ორი გვაქვს დასმული something ჯერ. happen. And he'll start to shoot. So this will drag Monasi back. Eyes now on Hooksy. Yeah. ტრაპიკემი და Heroic Vitality G2 FURIA, FaZe, NC და ნავი. With it, AWP out of Monasi is very quickly coming to help him out, and then there's a flank on flank in middle. So as soon as that underground player pops up, it's done. G2 wins the 15, 7 map points to close out Inferno. Man, they were trying to შანსები create a საკაიფოდ chaotic გაგვეზარდა. situation, but it wasn't really that ჯერმა რომ confusing მოიგოს for უფრო G2, გაგვეზდება. especially with Nico's fast rotation. Getting ორი to the outside ჯერჯერობით of ატო. Library, you can't expect him to be there. It was such a smart place for him to stay. And then Monasi did the rest, making sure to re-clear Arch, rotating back to B as soon as he realized that Art's fake was just a bluff. ძალიან სერიოზულად არა, მაგრამ ასე თუ ისე CT side ჩალიჩობთ just been very ფაროსონაკი. composed from G2, even in those small moments of uncertainty. Nobody's getting flustered. ნო რა უცებ მოიგოს და მეც კარგად გავისვენებ. All success. Nico decides he's going for it. K Serrano's max hit kills him. Nice. Frag though, blood meets blood. ერთიც. აბა რა. He's the third. არა, best of 3-ში, best of 3-ები სხვა არის რა, სხვა დონია ბიჭებო რა. Total 180. სხვა დონია რა, ეს ნუბები ვეღარ იგებენ რა, ეს ნუბები რა. ცოდოები არ არიან ეხა FURIA-ს და G2-ს, რომელიც არ უნდა გავარდეს? Painted by Hunter's opponent's bodies. Made that 3K look so smooth. And poor Yuri, who for what it's worth has also turned around what were horrible performances yesterday. It's just not enough from the team. of საღოლ ძმა, FURIA. საღოლ. Outclassed in the first half. 4 rounds on the საღოლ defense. end. The დაიდაშვილ second ძმა, one was really გილოცავთ, never destined გილოცავთ. for much. They pick up pistol, they convert it, and that 4-0 T-side start was არ then ვიცი met რამდენში by an იყიდე ჩემნაირ abrupt halt accounts. from G2's defense. They're looking to end this one on fire. 5 straight to close it. Bomb plants not even a part of this G2 CT side once they start picking up rounds. This is a ვალენცე G2 best of 3 who თამაშობს, so მაგიტო far არ მეშინია, ვიცი რომ მაგრები არიან simply best of had 3-ში. 2 bad best of 1s.
and one of them versus Vitality, a 3-0 Legend Stage team, now that we see them finish off that run today. So really, it's just the recovery from the B&E loss, because barring that, this team on screen is not losing maps. And they begin with a dominant performance versus FURIA here on Inferno. Of course, Mirage up next. არავის არ ბალეშიკობ, მაგრამ მინდა რომ ვიტალიტი ჰეროიკი იყოს ფინალი და ვინც მოიგოს მოიგებს რა. ორივე იმსახურებს. ჯიორი სუსტია ჩემი აზრით. მოკლედ, კაი. მოდი დავთვალოთ ჩვენი კაი ჯიორმა მოიგო, ფეიზმა მოიგო, აპექსმა მოიგო, აქ კაი, ნავი მოიგო, იქ ენც ვიტალიტმა მოიგო, კაი, ამან შენი დედავატირი აქ როგორ წააგეს. და ლიკვიდი უყურე რა ხვალვინები გადიან შეხედე, ლიკვიდიან ის გადის ინთოზე ბიჩი. ნავი უნდა მოუგოს მონტეს. ამან ამას უნდა მოუგოს უეჭველი. ჯიორმა უნდა მოუგოს ნატიქს და ეს კრიპტონიტები უნდა მოიშორონ ამათმა რა. არა, აქ ესე. და ამ შემთხვევაში უყურე ხვალ რომ ესე მოხდეს ჩვენ უყურე აპექსი გლ არის ხვალ 2-1-ზე ბიჭო. ვინები გადიან პლეიოფში შეხედე. ან აპექსი ან გლ ხვალ პლეიოფშია. აყლეობა იჩითება, რა გუნდები ვარდებიან და ვინ იჩითება. აი რას გეუბნებოდით აქ რომ ფურია მოიგო შეხედე, ერთმანეთს ეთამაშებიან ეცე და ის და არ გვაწყობს. მე ფურიამ რომც მოუგოს იმას რა ქვია, ლიკვიდს. მოიცადე? უყურე ისიც იცვლება მე, მოწინააღმდეგეები იცვლებიან. მე ან მონტე ან ლიკვიდი გადის. არა, G2-ს მოგება გინდა ყველა ვარიანტში ჩვენ. აი, აქ G2 რომ მოიგოს, აქ ფეიზი. აქედან უკვე 3-დან 2 დაგჭირდება. თუ 1 გაგვისხავს, მაგალითად, აი ამან გაასხას ყველაზე თუდ ვარიანტში. 1, 2, 3, 4, 5 იქნება მაინც დასმული, მაგრამ აქ მანდ თუ მოიგო 6 იქნება. თუ ნავი წააგო ხვალ. მოგვიწევს უკვე 3-ვე თამაშის გაწურვა. იმიტომ რომ 1, 2, 3, 4, 5, ხო. ჯიორმა უნდა უეჭველი მოუგოს ამას მერე. ნავი ფეიზი არ გვაინტერესებს. და NCM უნდა მოუგოს GL-ს რა. აი ესე იქნება. ამანაც წააგო ხვალ. ნავი რომ მოიგოს, აბა რა ხდება? იმიტომ რომ აი აქ ცოტა NCS-თან ეჭვირო არ შეგვეპაროს რა. მაგ შემთხვევაში უნდა მოუგოს G2 მონტეს და GL-მა ფეიზს. ფეიზმა GL-ს. და აქედან ნიპიდან და იმიდან ერთი გადის. არ გამოუყლებდი ახლა პროსტო აი მე ტიპებს აუმართლებდი ჩემ 1 2 3 4 5 ხო. იმ შემთხვევაში თუ რავი ის წააგებს NC. ყველაზე მეტად მგონია რომ NC შეიძლება წააგოს. ნავი ამოტენის მონცეს რა. არ გააბლატავს. ხალო 2-ის ნახევარზე? კაი, მაშინ 12-ისკენ წავალ სავარჯიშოდ რომ მოვალ მერე გავსწრებ. Best of 1-ია ბიჭო, მაგიტო არ მევასება ეს best of 1-ები ნუბები არიან იმენა რა. Best of 1 რა სათამაშოა პროსტო. Best of 1-ია იმენა, best of 1. მე ლეგიონმა რომ მოგოს ვის Hyperx. არაფერი არ იცლება. არაფერი არ იცლება ჩვენთვის. აქ ხდება ამას, მარტო G2-ის მოგება გვაწყობს. ამ შემთხვევაში უკვე.
ჯიორმა უნდა მოუგოს აპექს და გასულები ვართ. ვა, ესეც კაი ვარიანტია დო მართლა. აი ესე რომ მოხდეს, ნახე? ესე რომ მოხდეს? ხვალ ჯიელმა მოუგოს იმას, რა ქვია? ესე? ესე დაგვერხევა. არა, ესე ესე დაგვერხევა. 1 2 4 გვექნება. აი ჯიელმა მოუგოს ამას, ნავი მოიგოსა აქ. მერე ენცემ წააგოს თუ გინდა. არა, მოიცა როგორ იყო წერანტო? ეს იყო? ამ შემთხვევაში ხო. აი ეს შემთხვევაც ძალიან გვაწყობს, ნახე? პრეზიდენტზე შეხდება ერთმანეთს, ორივე გვაწყობს და ჯიორმა აპექს უნდა მოუგოს. და ჯდება ყველა. ფინალი არის 21-ში. Nike ეს მას. Sponsored by Nike. მაგარი საიტია კაწყობილი. ერთი 2 3 4 5 6 7. ვა, ნახე რა კაი რაღაც საიტია. გამოთვლებია როგორ უნდა დასვა მინიმუმ. იმ 5. ხატა ოპტიფს ვიღაცას FURIA 0-3-ზე უწერია? ვა. ეს არის 3-0, ეს არის 0-3. ახე ვარიანტებია. FURIA ეწერა თითქმის უმეტესობას 0-3-ზე შეხედე. ოცდაერთში მთავრდება მეჯორ. Okay. მუზეუმში მიიტანეს Zowie play. ტროლები არიან. აუნტერმა ხო დაწერა მუზეუმში მიიტანეთო და მიიტანეს. სიკილია.
რა დაგინგრა მე მგონი ცოტა. რასაკეთებ ჩემ შენ ავადმყოფები არიან. მე კარგი მოდღა. აქედა რომ ჩაიშხვილო. საწყალი ფაშა ძმა ის და ველოსიპედი წავიდა არა და ვეღარ ჩადის. What do you want to say to him? Congrats, brother. You played amazing, man. I need a new karambit. Need a new karambit. Played amazing, man. I need a new karambit. Thank you. But I need a new karambit. You want to give him? What do you want to say to him? Congrats, brother. You played amazing, man. კაცია ჯაბიჩი, ახალი კარამბიტი ვიდაო. 左边靠左边端。 어머. ჩაჭირე. აუ რამდენით მიდის ტიპი ბიჭო? 左边哎有，走嘛走。这个车子最高5次赔赔。 아무것도 시작이 안 돼. Table He's 1 banging HP. moment He's 1 because HP. Norcus snuck in Oh, that's such a with fit that he everything. dies. He's got the right read and there's the kill as What? well. Another clutch and it goes the way of Apex 15-6, but the hero of the round. ტიპია ბიჭო. ამას ეგონა იმას მალე შეკავდა რა ვქი. This might be another table He's 1 banging HP. moment He's 1 because HP. Norcus snuck in Oh, that's with such a fit that he everything. dies. He's got the right read and there's the kill as well. What? Another clutch and it goes the way. ეგ ამბოგი ვარდებათ. მის უმეტესობას Twitter-ზე. ავიწყება ნეტა 2 წუთში იწყება. რა შებაჭ? შენ ლამბო. მასტოკომები აქვს, მიდი ძმა, მიდი იგრიალე. აუ რა ლამაზია ეს შეხედე. ძალიან ლამაზი სტიკერებია, მუხტარი ძალიან ლამაზია. Yes. Oh shit. FURIA ძალიან კლასნია ანტვერპისაც და იმისაც. თბილისში რო არის და FURIA 7 აქვს გუშინ. Ელი მან ჩამოართვით ერთმანეთს და არა უშოს კარგი იყო. Nice try boys, nice. გამოყევდა ხა. A little bit sad. I'm a little bit sad. My pick'ems are shattered. You know, Liquid was 3-0, and this is not looking good, boys. You could have let him win for your pick'ems. Yeah, completely honest. I'm also a little bit sad. Davis pick'emში დაწერა Liquid-ino 3-0. My pick'ems are shattered. You know, Liquid was 3-0, and this is not looking good, boys. You could have let him win for your pick'ems. Yeah, not worth it. Not worth it. Not worth it. Completely honest. მართლა რა გუნდებს ახლა. რა გუნდებს შეახვედრეს თავიდან ბიჭო. აუ
აუ, შეადარეს. Რამდენ majors. ეს რა არის? რა პიკებია? Legends stream-ი, okay. ნავი მოიგებს, მოიგო ნავი, ამათმა FURIA მოიგებს. მონტეგაპიკა. იწყება, წავედით. უი, რა სახე. კარგად, შერავა ხარ Google's. Of course, in history, I've played plenty. Hunter, nothing. Art, double kill. When they struggled to kick it all off on that ancient game yesterday, well, Art did have an uptick on individual level. Let's see what he can do here. Charging through to connector, Art picks up a third. Just a one-man army for G2 to now have to come back. It's a 2v5 retake. They find the first one for free while the smokes were still up. That wall of cover, letting them section it off, but Nico gets good. Georgskin. And the Glock finds its target. There we go. FURIA, another T round on the pistol. Let's see if they can convert it, because both times they've won pistol across Inferno. That second round got sketchy. List of things I liked about this round. T-side round win. Opening round win. Fast. Art. Violence. Pauza. And Art, the tip of the spear. Opening kills. We know that's good. The tempo's there. Is that going to be the style of play here on T-side? If they revert back to their old style and suddenly works, then never change again. Never change again, and wow, it would be historic to have a team completely be ripped from their style. We pushed it, we'd be bullied out of it, and to bring it back in, then to make it look good suddenly. I wonder why they ever took a siesta from it. That would be special. It'd be such a great lesson for all the kids out there. No matter how much people criticize you, never change. Never change. Even if it's toxic. Keep being weird. Being toxic is a choice. You always have enough money for a deagle. $700 ain't nothing. Says Nico. Sat up perched in the ladder room. With movement towards რატომღაც სამი მაპისკენ მიგზნობს სკული. That Yuri takes this duel, but Yuri with the better hardware comes out on top of it. So connector control, middle control, all going well for FURIA. Again, first map, they win pistol, lose second. Second half, win pistol, almost drop it a second time. And things were going well. Steady shot there from Monacy. Could still go south as Hooksy presses his Desert Eagle into the smoke. It's the double T set up on the other side. Third one's coming over. And then you've got Hunter down beneath with the CZ and a flash as well. If he wants to help out Hooksy, we'll see what happens. But Monacy's also starting to throw himself into it. The CTs are in the right position, and time is not on FURIA's side. Hunter able to get the blind side. Monacy with the scout shot. They kill Hooksy point blank. We've got 8 seconds. More things come out. The scout takes its target, and they have fumbled it again. Oh, not like this, man. Not like this. There's one moment here. Just one thing I could change about this round. It's Yuri. He doesn't transition from connector after his teammate dies on cat to try to get into the window or to try to hear Monacy on the rotating into B. It's just really tough to watch. It's really tough to watch. Some great shots coming in. G2 will be super excited. Everyone's just so desperate for the win. Unfortunately, someone's got to come out on the loss side. It feels like it's only going to get uglier from FURIA, and you know they'll invest again, but this time it's the one rifle save from Yuri, of course, behind it. That one ripped from their clasp. Oh yeah.
Best of ერთ-ერთი რა, best of ერთ-ერთი მაგრამ დაჩაგრის გუნდები. Yeah. ეგ გამოდის რომ best of ერთ-ებში ნებისმიერ შეუძლია ერთი მაპის მოგება რა. And the sake of variety and multiple regions succeeding all at once and just can't have it all though, can you? For Brazil. Quesarado at the RMR, when he says I have a lot of confidence, he says it in such a way that it's different than when other players talk about it. He's been playing this game for 10 years. He's been top of the game this year and the last. Such a beast rifler, and even though he's a more emergent storyline than someone like Nico, he's on par in recent times. You really want to see success for a player like that. And for a team, for the most part, who have stuck together, their core. Yes, it's been a long journey. And a stubborn long journey. Yeah, sure. The style and never changing, and now was finally when they decided to bite that bullet. But hold up, dropping Quesarado 4v2, but Nico, God, he can win. Back's turned. He's lost track of the ramp player. Still he holds off. Oh, it's clean. He turns back to Quesarado, who just got himself into the coverage. We've got two back towards Ticket. Hunter getting closer. And these tees with jiggles around all these pieces of cover. There it is. Art takes the head off. Oh, man, they were sketched out. Nico just reveals himself from top Tetris. It gets scary for a second. Who's been living in my house this whole time? Yeah, he's been up in the attic, stealing crumbs at midnight. A parasite. But that's great for FURIA. That's what they need. A bounce back with a force buy of their own, convincing themselves that they too can win with the lesser weapons. Okay. That Mirage is where they leave their mark on G2. Yeah. So yeah, it's kind of funny because Mirage is a map you think it was synonymous for G2 for funnier reasons than not, honestly, for a while, because it was like G2, they picked Mirage in a grand final. Guess it's 0-3, but since then, they continue to play it, but in these recent games, in these recent months, they just haven't really been tested on it. It's not something they pick. Most teams aren't picking it versus them. So, there's a chance. Of course, if you're right now, I would say but based on what we've seen, nobody's ორივე გვაწყობს, მაგრამ უფრო G2, იმიტომ რომ მე NC FURIA-ს ხვდება. But even still, never safe. ეგ არ გვაწყობს. Oh, CT side on Inferno. Oh, and then jump will actually make it so he can't punish. He turns, recovers. Yeah, well, Nico still trades it. Yuri's close enough to chase it. Art could also catch him on the fallback, but remember, Hunter has an M4. Yeah, I mean, look, the congregation of the T's towards the A side. Two players getting close and comfortable. Nico looking for a bit more. They've got Monasi trailing in behind them. მე 50-ზე გავიწე 550-ზე, აბა გავიწიოთ ერთი გავატრაკოთ 550 ლაიქს. Only goes 1 for 1, just 1 for 1 for 1 for 1. And when G2 don't have that much to play with, it's making them look good. Hunter leans it back into the bomb site. Still, this M4 hopes to thrive. Hooksy's going to be flanking. But a little contact out from Tetris could catch Hunter exposed to Safe. He pushes down beneath it, spotted. The damage is in, but Safe ends up picking up the duel. It's just the USP on Monasi, so understandably goes down. And FURIA just inched their way closer, getting into the bomb site, prevailing here with 3 players still alive, hanging on to the nades, for the fact that we do go 1 for 1 for 1 for 1. Nice to see FURIA then just get back with a fury of 3 kills. Yeah. But Hooksy's gonna get close enough to Safe. Damn, still doesn't die. And Safe picking up 2 kills there off the AK. I was sat back criticizing Yuri's performance yesterday as well, but on that ancient map, we really did miss the core 3 of FURIA. And ეგრე გამოვიდეთ. ფეროიკი ფეიზი ხო შეახვედრეს ერთმანეთს. ვიტალიტი G2 ხო შეახვედრეს ერთმანეთს. ავი დღეს ხვალ კიდე NC რა გვიწევს, არა, NC არა. Yeah. They brought him in an opera that could thrive within Art's system. სტარტზე ეგეთი ისინი არ უნდა ყოფილიყო თამაშები რა. Safe has been impressive, but he never plays the same versus better competition. Always powers up versus slightly worse teams. Not a really great sign. Ooh, drop will die to the stack on the A ramp. I mean, this could speed things up, but it's a pure default here from FURIA. Bomb is no position to pick a site at the moment. So the CTs, well, they'll spread A ramp, they'll take a gun back, and they'll survive as they escape. Monasi picks up the AK, but this is a round where nobody has armor to work with. The most important vote we've had on Blast TV.
The answer is definitely yes. The answer is definitely yes. Let's არ მოიგონტო. Can Hooksy's big brains figure this one out. Everybody's starting to rocket over to the B site. Beretta's ready. Yeah. Ooh, shot gets missed from safe. არა, safe-ა ვერ არის ხოძი, აშკარად ვერ ისთვის ავეპეს თო. But finally the kills come down in favor of the T's. ფაქტია ტიპი ავეპეს ვაკარა. All right, well handled. კალიმა მადლობა subscribe-ისთვის. ფაქტია ტიპი ანუ ვერ ისთვის ავეპეს. Again, just adding a bit into ყველაფერს this, აცილებს and იმენ. it's a 4-round T side, 5 rounds deep. This is what FURIA needed. Yeah, they didn't shake the narrative of the T side's not working out, show that they can play well on this map, show that it's a good veto choice for them versus G2. Put up a great offense, and now that's a bit more calm. Going to the rifles, and then we'll see when G2 are even strength if they can keep up. It's just so hard to figure out what's going on these days. Do you mean because of the rise of misinformation on the internet? Yeah, that doesn't help. Can't trust images, can't trust music. Only trust you, Connor. Tell me what's going on. I'm trying to figure it out. I'll get back to you. What I know now is that FURIA are fighting for their life in Paris. FURIA come in, earning the only legend spot from the Americas region. And yet it is Team Liquid that are closer to playoffs than them. For now. Buy back up from the G2 camp, up on Monacy. A little bit quiet on Inferno, but not the end of days for G2. Still a very convincing victory over there. არა ლუკა. See if he can give us what he did in the Challenger stage. Highest rated player coming out of Challengers. Seemed untouchable. Seemed incomparable to anybody else until Zowie showed up. So right here, FURIA start off with a window smoke. He gets countered by the Molly and info for the CT, so they don't overextend on the ramp. Nice, mayonnaise. Flash isn't good. Goes right by Monacy. Comes back in for the frag. Poor drop, gets sacrificed with no trade back. FURIA-მ თუ მოიგო, G2 შეხვდება. Nicely done, but still a player now beneath him. Disband. გაიშლებიან ძმა. FURIA-მ თუ მოიგო, ნიკო შეხვდება. Turn to the other side of connector. Duplicating his presence and finding another kill. Nicely done. Dominating connector. Nico and connector. Talk about his 10-year career. Well, that's been his bread and butter, but man advantage is JKS can just slink back into the cover of Underbalk. Teammate with him, and Hooksy not far away. So the stairs player looking for contact won't find it. It's a drop into Sandwich. The picture being pieced together by the audience. And the damage comes through. Such little amounts of health left. ამიტომ მე ვასება რა ეს G2 რა არ იყენებენ ამ ყლე მოთხებს, ვაშკაცური მოთხები უჭირავთ თო. It's a very simple round from their perspective again, countering the mid window smoke, no actual mid control being taken. And then not making a mistake here as well. And I guess, does Monacy start anti versus that ramp play? That might have been something that netted him a kill. So good counter to the tactic there. And we do have a standard round coming out of FURIA. That is picked apart one kill at a time. And it'll be G2's first timeout. Which gives FURIA a chance to think as well. And I think as much as FURIA want to change their style, it wouldn't be weird. They could still call it a new style. They still had some of their old stuff coming in once in a while, right? I mean, even when you think about the most optimized and best teams and tournament winners, like FaZe or G2, they have different tempos. These aren't slow-paced teams overall. I mean, in general, that's not the dominant way of playing CS in the first place. So it's not like FURIA have to strip their identity completely. Certainly no one would be mad at them for doing that. All right, this is fast. Safes straight down beneath mid window. Yuri. მეც ვერ აუწევ twins მომიტყავს მეც. I think it's just a spam into the window smoke. All right. Well, gets away with a 5v4. Critical one early. I don't know if Hunter one-weighted after the mollied. Maybe that's what happened. Could make sense. Peek.
Yeah, that's just a sitting victim. That's Nice, a huge Huxi. angle to take Huxi's because they so have deep. Yeah, because they have DB control. Nice, Nico. Then the mid play, well, that just instantly Nice, starts to this is slide full back to actually. favor of G2. Recovered Hey, from the there is a full 4v5 to the 4v2. And Art goes, see this, guys, this is why we changed. This is why we changed everything. But what can he recover with the op? He's going to get the back. Nope. Monacy. Oh, the vent. Vent. That's so He unfortunate. survives on 1 HP because of vent. Add it to the list of things to change on Source 2, I tell ya. Nico's going to find him. Bomb thrown down now. That could have been a kill, but it isn't. It's 4 up for G2. An opening frag means nothing as G2 reclaim every portion of the map. Up in apartments to catch the cat peak, the most minimal cat peak, but as we said, afforded by that deep apartments control. Yeah, we'd have to consider the fact that Monacy's shot looks Კაი, easy წამოიღო, because it's წამოიღო so რაუნდი. deep, right? But if they don't have DB control, they can't actually stand there at all. So they granted that by taking control of that part of the map, and FURIA haven't really tested B apps in the defaults. Right here, you see how deep it is in the window. You can't stand there otherwise. So Yuri thinks he's shouldering bench, right? But he's full swinging to Monacy's perspective. And even if Art gets this kill, it looks like the player below window is probably going to trade him out. There's not many odds for Furia in that portion of the round. So just like that, stripped of all their money, back to and running up A ramp. Tried to crank the dial. Safe cut off from the back though. What I also like about that last round, we keep continuing Oh, jump shot here, guy. Jump shot here, guy. control. That was Huxi doing it on his own. That was Huxi who took the risk of running up there. His form criticized. Now he's at graffiti times, but I uqenia remember თუ when he იმის had რა that ქვია. uptick in individual performance, you know, he mentioned how JKS was helping him with his warm-up routine, how his Now we mechanics were uqenia getting better კაცი. because of the talent he was surrounded by, that he was მე putting მგონა ის ეყენებოდა რა ქვია მონტე. into becoming a better player. რა მონტეს არ დააყენებდა რუსეთთან გამობუნძულებდნენ ეგრე. Inabilities. So it's nice to just see him feel confident enough to go on an adventure up through apartments like that, and the fact that he also catches the kill bottom underground with a concise amount of bullets. Yeah, he played well last map as an individual for sure, and you know it's been clear in the past couple of early tournament exits for G2 that ეგეც 4-4. you know look at his გადაეს მოკალე. ნიკო რატო არ ესროდი ძმა? level does matter and was starting to fall off again. And I know it's really hard to keep up in today's game, and Huxi is on this team for his brain, of course, more than his mechanics. But even if we see peaks sometimes, it's not something that we're going to see just drastically improve over a long period of time. That's not the reality. But there's a massive difference between averaging 8 kills a game and averaging 12, 15 kills a game, especially with the teammates that he has to play with. So putting, I think it was Stanislaw to talk about this at one point, as an IGL. You know, he recognized that there's a lot of prep that has to go into overview, like the term that Acor say, what all of his teammates are doing inside of a round, but then also taking some time for himself in a round to make sure he gets his kill, holding his good angle, make sure he locks down his easy frag. And as an IGL, he would split up his practice time into individual time and team time. Nobody's going to be able to win tournaments 4v5 these days, and that's something that I'm Tauron, I'm at some players, you know, Huxi doesn't have the talent of Nico. Nico probably had put in half the work and that's just what he's got. But Nate? Oh. They backed up real quick. Good job. But it does mean that he's got to put in some extra time. Of course. Yeah. Can't disregard that element of the game. Oh, and this element of the game has been working out so well for G2. Taking over DP control over and over again. Especially seeing the fast apps play that just rocked in. Huxi on top of the refrigerator. Just catches Art completely აუ smoke მაინც აიღო რამენაირად. ამის მომენტი არ გაიშვა რა არსად. Couple glancing blows to the side. Quesarado meanwhile waits no ნატო რა გინდა მონისის. on the railing and აი პიკინიკალინიო. further back. And you can just see that Nico's ვიდრე გაპიკე ახლა შუა. of Cat being compromised, of Quesarado being in last. ნო რა პოზიციაზე იყო. Patience works off perfectly. He just allows Nico to feel scrambled.
and gets the return frag back. Something to work with here as Quesarado takes map control off this kill. Monosi's so preoccupied with that deep CT flank that JKS is forced forward on ramp. This has created a pocket of control for FURIA to try to flex if they want to get back into the lead here on Mirage. But of course JKS never shy to get up into the ramp. A master of forward A positioning on Mirage. Something a long time. Quesarado not quite able to catch Monacy just yet, but Teams are getting ever closer. So is G2's defense. We got 4 seconds on the clock, nothing left. They could sense they had an opening. They could crawling forward. Nice. It's just a trap. What so commitment to the plant and the pace that they end up losing one after time. Yeah, just not enough map control right there fast enough, and well, for G2 it's the opposite. არა, G2-ს best of 3-ში მაგარია რა, წამოიღებს ეს და დავისვენებ დღეს საკაიფოთ რა და ხვალიდან უბრალოდ შევბეროთ. ისე გავწურავთ იმას ნავის. Get some more material in your favor. G2 very much back into this game. კი, კაცო. Majors-ზე რო გახვიდე და ეგრევე წააგო, ეგრევე ყველაზე მაგარი შედეგია. ესეთი პატარა ქვეყანა როცა ხართ. თან მიყადავ, იმხელა, ჯერ მარტო იმხელა თან ხას იშოვის სტიკერებით, რო ორგანიზაცია თვითონ რა. Both CTs, individual duels, and you see how that just takes all the wind out of FURIA's sails, stuck in open water. It's so hard to be enthusiastic about the game because you want to live in the world where it feels like FURIA could win. Like that's the only point in enjoying a match, right? The thought that it could happen, and I don't think FURIA have convinced themselves that that's possible just yet. We need to see a little bit more out of them. So the half isn't over. They've already had that good start. This is going to be potentially their last map here, the last CS:GO major, to get a word in about what they've tried to do. This is the pinnacle of all of their progress. This is the apex of everything that they've worked towards, and you wouldn't want it to end like this. No, because the sad reality for them is that since the end of the freedom, ესე იგი, ხვალ იქნება, ზეგ იქნება, მე ერთი დღე შესვენება იქნება. მე პლუს 2 დღე. Semis in Rio, finally progress on a major stage when it mattered more than ever. ეხა ერთი კვირის განმავლობაში, ანუ 5 დღე დარჩა სულ რა. ერთი კვირის განმავლობაში იქნება, ეხა ორი შესვენება. ორჯერ იქნება შესვენება რა. თითო ხედავსო? ძმებო, 14 ლაიქი გვაკლია, ბარე, მისაც არ დაგილაიქებია, დაალაიქეთ 550 ავიდეთ და იგაა რა. ეს გვეყოფა საკაიფოთ, იმენა ძალიან ჯიგრები ხართ. ეს თამაში ბოლოა კი თემო. For a chance at being a championship level team. It's one thing to stall out at the same place every time. It's media male. Backwards. And that's what FURIA are currently facing. The sad reality of this map. 0-3 is not something we'd see next to FURIA's name. Control on ramp here from G2. They got a couple pieces of util left over and tons of time. პრიზები არის პირველ ადგილზე. მილიონი. რაღაც არა, 500-იკაა ხო, 500-იკაა პირველზე. 500-იკა პირველზე, 250 მეორეზე და დანარჩენებზე ეგრე არის გადანაწილებული რა. მეძლის გაყიდვა არ შეგიძლია. The superstar turns them away. Oh, that's such a fantastic moment where the flashes call for Nico immediately, and when Nico sees the flash coming out from the T side, he knows this is the best opportunity to push because the T's are not going to be playing anti-flash. He knows he can actually trust that one coming in from CT spawn. It's been a popular angle here at the major. That it has top of the cap bricks. Nice mones ერთით რა. არა. Perfectly. Genieri hande. Multi-kill made easy. არა ვერ არის FURIA ხოდი თორე. Sitting on top of the bricks now. Best of ერთ-ერთშიც მეგონი რაღაცას იზავდა. ვერ არის ხოძე FURIA. Just headshots after ვერ არის, ვერა. middle towards the B site. Hunter the immovable object of this series so far. Yeah, he's been the MVP of the series so far, absolutely. Yeah, as an individual, so sharp. ვისი მოგება და ჯიორის. Crazy how much talent is in the family between the two of him and Nico.
Hunter continues to be sharp. I think a top 15 player for the last 3 years. Got his chance to play on G2, which was his dream. I think even, I think if he had to pick one, it kind of felt like, based on the way he talked about it, he was more interested in playing with Nico than he was winning major with someone else. Yep. Now trying to assist his cousin in that dream. Doing one hell of a job. I really like the Swiss Army knife style players. The Stowns, the Hunters. Good on different tempos. Do what we have to when we need to. Yeah. Very package type deal. Very versatile. მარტო სიმპლა არ არის ეგრე. ყველა ნავის მოთამაშე ეგეთი სამი არის. No chance, no opening, no hope. FURIA completely battered. That's a full B take that came in 2 rounds ago on the eco. Full A play, no plant down. A couple of rounds away from. How is it? La khoi mena egre rusebistis. Here for G2 on the CT side. Raknats რაც გამოსდის ეგ იმას აკეთებს ახლა და თავს ნახდად არ შეაკლავდა რაკნას. რავი საქმე რაც არის იმას აკეთებს. ზოგი მებრძოლად იბადება, ზოგი არა, რავი, რაც გაიგო. So far in this map or the last map or yesterday where FURIA felt like they were in it, they could win it, they could bring it back. UFC ქვია ჩემს გუნდს. It's a stomp and they're not going to be able to reconcile that defeat until that actually happens, and we are going to see some emotions at the end of this match. Because that's it. It's going to be the end of the major for FURIA. They finally got Guri back behind them. Valid point. Yeah. Don't put it now! Don't put it now! Shaman madloba subscribes. UFC არის unknowns from Georgia. როცა შევიქმნეთ, მაშინ როცა შეიქმნა გუნდი, არავინ არ იცოდა ვინები ვიყავით და ისე გავედით ტურნირზე. მონასპაში არ ვარ არა. This is the stark reality he's met by. არა. And they look so good at the RMR. They look so good in Rio. Yeah. Yeah, you called the phase upset. არა, რიოში მართლა კარგად გამოიყურებოდა FURIA რა, ვისაც გახსოვთ, მაგრამ ითამაშის ძალიან. I learned from the best. დორსი ძახში. ესეთი ჩაჯმა რავი. But sometimes it's hard to see how long the honeymoon's going to last. It's kind of like, why wouldn't it keep working? ფინალში წავაგეთ. Nico feeling comfortable here towards middle. Yes, top mid belongs to the T behind box, but JKS is thrown in. Monacy just strikes from above. Lightning takes down drop. And in a heartbeat, all of FURIA are slaughtered yet again. This is the G2 that we saw in the challenge. This is not the G2 that showed up in the best of ones. Yeah, just draw. არაფერი ისეთი ჯერჯერობით კარგად მიდივართ. ხოძია ყველაფერი. როგორც გვინდოდა დღეს ყველა თამაში ისე მორჩა. ამას თუ არ ჩავთვლი ჯერჯერობით ეს G2-ს გამარჯვებით მიმდინარეობს, მაგრამ გვინდა რომ დაამთავროს საჩერება მალე G2 რა. Hooksy with the final kill, 9 rounds here. 7 rounds away from knocking FURIA out. რავი, არ მაქვს სხვა ეგეთი თამაში რა, single player-ი რამე თუ გამოვა, მაგას თამაშობ ხოლმე. ფავორიტ თამაში არაფერი არ მაქვს counter-ისგან. More ridiculous shots out of Monacy. Every single player in middle gets theirs. Monacy ნუ 11 ლაიქი გვაკლია 550-მდე, ვისაც არ დაგეზარებათ, მადლობელი ვიქნები. Goddamn. That, my friends, is 8 rounds straight out of G2 without even a bomb plant for FURIA. And they're going to limp back into it round 14 with measly pistols. A MAC-10 to cross towards window. This is where we saw them get that 5v4 once upon a time. This same pace and device ის მნიშვნელობა აქვს, რომ FURIA-მ თუ მოიგო, შეხვდება ისევ ჩვენ გუნდს მეორე, სენსეს შეხვდება და არ გვაწყობს სენსეს რო შეხვდეს. ანუ ან ერთი გავარდება, ან მეორე და რაში გვაწყობს? ეხლა ისედაც ერთი გვივარდება. მე რჩება უფრო ნაკლები შანსი, ამიტომ ჯობია რომ G2-მა მოიგოს და სენსეს არ შეხვდება. He baits in the Art Peak, who just can't help himself to try and catch that kill point blank where the MAC-10 could have thrived. CS:GO-ს გადაფარვა გაუჭირდება, მაგრამ არანაკლები იქნება. Confident
თუ მეტი არა. Yeah, they've got palace covered. შეიძლება საერთოდ მოენატროს ხალხს CS:GO. Unlimited control of the map. Nico to his left, JKS to his right, two opponents ahead of him in just a moment, and that cat player coming to help Nico. They emerge through smoke. მონესი რა ტროლია. Kicks this off well enough. JKS with the quick reposition is going to continue to stuff FURIA in this one. FURIA trying his damnedest by besting the right. ბოსო იქნება კი. That's the only silver 10-4 მშვენიერი. nothing in the end. It's 10 for G2. CS:GO აღარ იქნება არა. And an invisible FURIA offense. And even though they oscillated in the first couple of rounds with the eco and მოგენატრებათ ჩათერები CS:GO-ში. Those are the 4 rounds they got here on this T side. 4 rounds they got on Inferno. The only rounds they got on T side across these 2 days. Almost literally a single rifle. Almost literally. 5. რა აი მაგას ვერ გააკეთებ აერთით ვერ დაიმახსოვრეთ ხალხნო ეგეთ ლამაზ სპრეის ვერ გააკეთებ აერთით ვერა to a near mute. All of a sudden FURIA very much facing elimination. If they can't pick up a pistol, we're done here. მე არ მithkoms კაცო ჩეთერები არ იქნებიან თუ საიდან მოიტანე მაჩმე ტორეებს მაბრალებ არ გწხვენია Play control-ში ჯობია M4 აერთი. უყურე ხა, ელაპარაკი ამას. ვასახელებთ მაუცილებლად. არის შანსი ვამაჩ ჩეთი კონიცა, ვისადაც კუკლის კონდა ჩეთი აბათ რო კონდეთ რა გაუჭირდებათ თუ რა. Просто კონტროლი ხა გამკაცრებულია ცოტა რა. არ ვიცი ვერ გეტყვი. ადვილად იჭერს პრეს, მაგრამ მაგას ვერ გააკეთებ თქო. აი ავაერთით. HLTV წერტილი 2-ზე, HLTV წერტილი 2-ზე. Heroic vitality არის ფინალი, მეც მაგას ფიქრობ, მაგრამ რა. აი არ ვიცი 50-50 ვარ ეგ ორი გუნდი რო იყოს ფინალში. აი მე ნართული გადასაწყვეტია მაგას ვიძახდი დღესაც რომ არ ვიცი რომელს დავწერდი. Vitality სახში თამაშობს კი.
კარტის სახში თამაშობს და ეგ უპირატესობა ექნება. Look, თამაშობ 2014 წლიდან. G2 feeling cerebral in those moments, and that was just as they hunted down one player after time with a huge lead already in their back pocket. That's the type of energy, communication, and Liquidit საკაიფოდ გავუაწეს ბიჭო, რავი, არა, ჩამოსაწერი გუნდი რა. ესეთი რაღაცები აკეთეს რო. აი ეს რაუნდი გვინდა ძალიან რა. 11-4-ია და მენა ყველაზე ტყუნად დასაკამლექებელია. And now they have reconvinced you that you should forget about yesterday. Nice. This could very quickly turn into a day defeat. And with a flash on K Serato losing his teammate up into the apps, he better hope that Molly holds them back while the rotates come over. The problem for him is that already those rotates are being held by Hunter. He lets the first one go. Nice, ეგრე რა. დაამთავრეთ რა მალევე რა. დაამთავრე რა მალევე რა. დაამთავრეთ რა ეგრე რა. And with Nico back behind him, it's 4 rounds to continuing their run in Paris. მაქსიმაზე სტრაიკი არ დამედება, იმიტომ რომ in-game-ში არ. On the hold while they're holding on to B apps, catching every rotator, reading every attack. And this is where, yeah, it's the doomsday here for FURIA, unfortunately. 12 rounds for G2. They're comfortable. They're relaxed right now. Unbothered, moisturized, in their lane, focused, shoulders down. First pistol round, G2. T-sides from FURIA. What the fuck is going on? ოთხი კრაუნია ყრია ტიპის კალაშას ჩვენ. ასპარეზებს ეგ დამოტყუნავი კი. Without this one, we're done here. Or rather, they're done here. Looks like G2, if they do win this, will be playing against Fnatic tomorrow, which is a pretty favorable. რაღაც international ტურნირი იყო, ეგ მოვიგეთ $800 მოვიგეთ თუ რაღაც ეგეთი. არ მახსოვს, ზუსტად არ მახსოვს რა რამდენი მოვიგეთ, მაგრამ ინტე მაგ ტურნირი ეგ იყო. Like you're saying, this would be one of the harder matchups they'd have to get through. It inspires confidence thinking about G2 and their potential of surviving an O2 run. And depending on what we get into playoffs, there's going to be a lot of teams that, you know, started off 0-2. ენცის ვისეთ ამ დროს მაგის ხასლა ძალიან გვირდება. ნიპს ეთამაშება, ენცე უნდა გავიდეს აუცილებლად ხვალ, თორე You know, the thought flashes before their eyes. I'm sure if you ask Hooksy, someone is always brutally honest about these kinds of things. Like after they didn't qualify for Rio, he said he was depressed, watching TV in his hotel room for 3 days, not thinking about anything else except for the fact that he just couldn't make it. And you better believe that came through his head again, you know, in this situation, and wondering if he's let the team down, if there's anything that he could have done more, and he can put to bed all of those questions. Look, მადლობა ჯიგარი ხარ. Defeating FURIA, it's a very start on that path. ენცე თუ არ გავიდა წასული არა ჩვენი საქმე, მაგრამ ძალიან გვინდა რა. ენცე არ უნდა დაგვაღალატოს ხვალ და ნავი უნდა მოვგოს მონტეს. ხვალ ნავი თუ გავა, გვეყოლება 3. 3 გუნდი გვექნება დასმული და 2 ღა დაგვრჩება. Or if they're just going to roll over and accept defeat after what has been one of the flattest starts from any team at the Legend stage. ხაზა ყველაფერი დაждდა საერთოდ დღეს იმენა რაც გვინდოდა ისე მოხდა. უშინდელ დღესთან შედარებით ეს კარგად ვარ. აი სუქსი. G2 გადის 1-2-ზე ოღონდ. ხვალ კიდევ უნდა ითამაშოს best of 3. Leaving this one for G2, their 14th queued up, add it to the tally. Saving is hardly even an option, but it's actually რაუნდ თუ ხვალ წააგო. They can do at this point. They would go for it if they were closer, but they got shoved out of the attack, lost their CT guy. There was a threat from G2 where they could have jumped over and taken over that control of it 3 before reaching. კი, ნავი თუ მოიგო, 3 გუნდი გრჩება, რომლის 2-დან გასვლა, 2-ის გასვლა გვინდა. No hope in hell. ნავი მოუგებს მონტეს ჩემი აზრით რა, არ გაუჭირდებათ. Series point, tournament point.
წესით ზეპირად ეცოდინება. ძმებო 4 ლაიქიც ბარემ არ დაგეზავროთ. ხო და არ გაუჭირდებათ მაგას ვიძახით წესით რა. 2 ის დარჩებათ რა. 2 გუნდი დაგვრჩება მერე რა. ნავი რომ მოიგოს ხვალ. ამდაიანგას ახლა წესით ზეპირად იცნობენ რას საკოლავსას გააკეთე. ან შეიძლება პირიქით ამდაიან გაიცნობდეს იმათ ზუსტად რას გააკეთებ. ძალიან დიდი ის იქნება რა. And just the damage that ends up coming through the smokes. I mean, Hooksy finishes off safe. Art got taken down to half. ხვალ ნავი რომ მოიგოს ყველაფერი კარგად იზრდება იმენ. Didn't stop the bullets that came shooting through. 10 round deficit for FURIA. რა ფეიზმა უნდა მოგოს? მადლობა. ვირჩიკ. დან ფეიზმა უნდა მოგოს იმ BNS რა მაგათი დედა მოუტყან მე. გააჯვან რა სახლში რა კროსოველმა ყლებმა. როგორ მოუგეს ბიჭო ჯიურში. It was in 2016 that Brazil proved to the world that they could represent the Americas region, that they could win major championships and that they could do it more than once. That they too could take over the world of Counter-Strike, and FURIA are a byproduct of that. Having picked up the mantle as Brazil's #1 for the most recent years and being the mainstay of playoffs, for them to not make that top 8. The disappointment of a passionate country immeasurable. Look at that round history. Look how out of this match FURIA really are. A quick boost out of safe, doing anything to try and make that. It's nice. You got some fun with it again. You're sure I should take it. A double kill that could end up forcing G2 to trickle in. Still has somebody inside of it, and not just any somebody, one of Brazil's best. 3-13 is KS Serato. Chatere, ისე რა ქვია, Cloud9 versus FaZe. Where has he gone? Not a single stat that we can look to make things look better in this dark time. Here on the back end of Mirage. Sochi Leicester-მა მოიგო ხო ერთხელ პრემიერ ლიგა. Good positions over. ბარემ ნაპოლი თქვი ძმა. Put a bit of defense in the 3v3. Honestly, couldn't ask for a better. მონტემრო მეიჯორი მოიგოს, იგივე იქნება როგორც ახლა ნაპოლი მოიგო ის რა ქვია. 33 წლის მერე. 19. He got a kill on hold on the last round. If there's anybody. But 38 seconds, and Nico's looking to scour the B site in case Serato. You talked about his individual level just now. Tucked back quietly in the corner. Nico still hasn't been able to find him, but he's going to get the angle. Yeah, he will get the angle. Got it. Get the adjustment. He does. მაგრამ კოპექს რო იწყებდნენ რა იყო მაგის შანსები რომ მოიგებდნენ. Art will find it. FURIA. There's 5. Okay. And it's a long road back. Yeah. ლონდონიც კაი იყო, მაგრამ ილიგა მაინც უსხო თემა. But a really good, you know, positional maneuver from all three players. არა 2014 წლის კატოვიცი არ მქონია. არა იარაღი მქონია რომელსაც ეგეკრა. 2015 წლის მქონდა კატოვიცი და ჩემ რედლაინზე დავაკარი და გავყიდე ეგ რედლაინი. თეთრები ღირდა მაშინ. რა ლამაზი იყო ეგ Razer. 2015 წლის კატოვიცი. Had such an easy time. They barely used any timeouts. Only the second one called here. Nearing what could be the end of the game. We'll see what the idea is going to be. One foot in front of the next. Step by step. It's getting hard to use platitudes like that now, isn't it? It really is. It's like like if any game would call for it, it would be this one. And yet it just feels almost სადღაც 15000 ღირს თითო კაფსულა. 15-16 რა. ეხლა გახდა ეს საფე პრონა. დაამთავრეთ. Doesn't get out with a kill. Drop duels him, wins it. And a 5v3 here for FURIA. A CT side. მიხილავთ comeback-ს ნეტა? Wouldn't be the first 3v5. არა თაზო რა დაიმოც. დაგჭება ბრონზი მთელი ცხოვრება.
The CTs are მადლობა ძმებო 550 ლაიქისთვის საღოლ. დაიწყო G2 ჩოუკი და ჩავამატოთ. Should be perfect for the defense. Two smart moves here from FURIA in these types of moments to read where the ასე მასე რატო ავარდა მაგის პას, იმიტომ რომ ბექგრაუნდი არ ქონდა მაგ სტიკერებს და თან 2014 წლისაა რამდენი წელი გავიდა. but then Hunter catches Yuri. 9 წელია გასული გადავა. And the timing უილა გაწელავენ ელო ხო და magas extends around kill JKS. Quesarado gets the job done. Gives himself a smoke to just play behind. He's low HP. And Monacy's alive. Hungry. Archibald over the top. Clears out the sandwich. Quesarado died in the meantime. Ooh, Monacy. You feel it? The first one's his. But have got another one to try and make this happen with. Step by step. Step by step. Little aggression inside the middle. Control. ფულიკოს რა აკეთებენ ახლა და შემდეგი რაუნდი უნდა ცადონისებ, თორე? ეგეთ შენი 7. გამოვიდა კამბექი? ახლა უნდა გატროლოს ჯიერმა? He is one of the weaker B anchors. ნუ ახლა 19-ის especially when it comes to Mirage. 29-ში არ ვიცი, მაგრამ 25-ში დედმა ქონეს. კი, 29-ში. კი, 25-ში ბლიად რა მჭირს თო? 25-26-ში кайფას ექნება. But overall, still some work to do. Aki gives again. Today, if he did something miraculous. But for now, I would definitely be game planning towards him. 2014-ის ის არ არის მგვალები რვა? ეგ ძალიან ცუდი კაპს ის არის სტიკერები, მე არ მომწონს. არა მაინც მოიმატებს ფასი მაგის, იმიტომ რომ ძველია და ეგ აქ მუღალი. მე მაგით არ ყვიდი სტოკჰოლმებს, ყლეზე კიდია, ანუ იყოს. So it's 2 down smooth. არაფერს არ მეშლის იყოს, კაცო, გინდა $1 ჩავიდეს 25 ცენტი მაქვს მიცემული. Cleared up. Quesarado's nade finds its home. 7 სამნი არიან, ძმები არიან. And you can tell of course by FURIA's body language. სამი მონესი არის, ძმები არიან. ილია ოსიპოვები. It is just fear that keeps them going. Yeah, fear and hopes for a better CT side, which at least that's something that hasn't totally been up in question. I don't know. Honestly, even that has. კაი, ხა იკა, კაი. It's all just been a question. FURIA's performance in Paris. One of the biggest question marks. უკეთეს უნდა შეადარო შენი თავი. If they fall flat, we'll be left scratching our heads as I think it's confusing to try and figure out what's next. If it was redoing the system instead of replacing art, and then that system has failed you this badly, do you revert? ნუ ახლა კატოვიცი ლეგენდა სტიკერია, მაგრამ მოიმატებს თავს. Push out top middle from G2. ასე ყველა ვარიანტში მოიმატებს. Coming back though, drop. Preparing for the fight. And nothing. It's Hunter with the instant. რა ცუდი მომენტი აგრე რო პიკა. საֆ, რამ сейფ რამე გაარტყი შეჭი. სამი დღეა რა თამაშს იმიტომ ვაგებთ, სამი დღე თამაშებს იმიტომ ვაგებთ FURIA რო ავეპე ვერ გაარტყა ტიპმა რა. Is a golden opportunity for G2's 15th. They've got a მძრევით მაგ მძრევით. დაანასწორებს. კაუნტერიდან მძრევა. ეგორი ის მაგ რა პროფესია. 8 attempts to close this series from the superstars expected in the playoffs. 75% ფას დაკლებაზე შეგიძლია იყიდო. This last CS:GO major that just makes this different, you know. And Antwerp there's another 25 ცენტი გახდება და მე დაითრიე საკაიფოდ რა და შეინახე წლები და ბოჭველი მოემატებს ფასი არ დაიკლებს ყოველ შემთხვევაში. There's something different about that. I think it struck everybody for all of us who have been around for so long where it was just like what? კი, თბილისელი ვარ. That didn't seem real for a long time. Counter-Strike 2 literally a meme for years. The idea of the game, you know, moving on to a new engine and things just არა ამის მერე არ არის თამაში მორჩა. ყველა თამაში იყო. But that's a reality as we saw. FURIA-ზე ბანძი გუნდია. მე ძალიან ცუდები არიან მას. ამ მეიჯორზე ყოველ შემთხვევაში. And it's unignorable. კი, მახსოვს პეშნიკ მიქელაც რა. How many players said Nico's name when it came to individuals who deserve to have had that major. Maybe deserves not the right word, but you'd think had earned
MP9s and M4s and a deagle here for FURIA. That's all that they have left to try and keep them in this. Ჩავაჭი მე ვინოთ მაშინ. შვენიერი შემოსვლა, მაგრამ აქ იური მიიღო იურამ. არა, აქ დამთავრდა აქ ფურიას ბლატაობა მე მგონი. არა, 3-3 არია დარჩენილი. ჯერჯერობით აქვს შანსი. კარგი ფლეში აქ გავარდება ახლა უკან სეიფა. ნიკოში თუ მოტას არა უკნა კარტამ წაშალა რასაც ქვია JKS-ი. კანთერა და მონესი არიან დარჩენილები 3-2-ზე. ახოთ შეძლებენ თუ არა ამ რაუნდის წამოღებას და დაინახა აქ ინფო აიღო აქ რა კარგად შემოუტრია და ჰანტერა 1-1-ზე აქ მონესი დარჩენილი ბოლოკაცია ინფორმაცია აქვს თუ არა. ბრავო შვენიერი მინუსები აქ მონესი შესრულებით და კარგი დამთავრება რეალურად იმის G2-ისგან, იმიტომ რომ უნდა დააკამბეკოს ახლა ამ გუნდმა და აჩვენოს ყველას რომ შეუძლიათ მეიჯორზე ყოფნა და იმსახურებენ ამ ყველაფერს. კარგები არიან ნამდვილად კარგები არიან. დღეს ნამდვილად კარგები იყვნენ, მაგრამ გუშინ მოდი ახლა გადავთვალოთ კიდევ ერთხელ ჩვენი შანსები და ხვალ ჩავუჯდეთ. ხვალ რისი თამაში იხსნება, აბა. ვინები თამაშობენ ხვალ, კაი ამასაც გავიგებთ. GG FURIA GG. არა უშ. კაი, სადავართ, აქა ვართ. აუ შენი. დღეს ყველაფერი გავწურეთ. ნავი ვიტალეტი ჰეროიკის მოგება გვინდოდა მოიგეს, ნავის მოგება გვინდოდა მოიგო. ენცემ ვერ მოიგო, ბიჭო. ეგ ვერ გავწურეთ ერთი. მოიგო ენცე ჩემი. კაი, მოდი ესე ვქნათ ახლა. ხვალ გვინდა ნავის მოგება. აქ კიდია რომელი მოდი liquid მოიგოს აქ. ენცე გვინდა. G2 გვინდა, ფეიზი გვინდა. ამ შემთხვევაში გვინდა უკვე GL-მა რომ მოიგოს. ესეც კაი ვარიანტი იქნება, იმიტომ რომ G2 დაეტაკება Apex. Apex-თან უკვე აქვს მოგებული 1 best of 3 და ფეიზიდან და NC-დან ნებისმიერი გვაწყობს და 5 ჯდება 1-2-3, 1-2, 3, 4-5. მაგრამ თუ Apex-მა მოუგო, ამ შემთხვევაში უკვე დაგჭირდება ის წინაზე რაც გჭირდა რა. 3-დან 2 რო გვინდა. ყველა ვარიანტში. აქ რა ხდება მონტემაც რომ მოუგოს და იმანაც. აქ უკვე აზრი აღარ ექნება. აქ უკვე GG-ზე ვარ ძმებო. 1-2, 3-4 არა. მონტემ თუ მოუგო იმას და ნიპმა ამას აღარაფერი გუშველის. ისე ვერ იქნება რომ ავირიდოთ. G2 ნავი? G2 ნავის ვერ ავირიდებთ ვერანაირად, ეს რა ყლეობაა ტო. ყველა ვარიანტში G2 ნავი ეტაკება რომ წააგოს ნავი. ნავი რომ წააგოს და NC მოიგოს. არა, მაინც გვაწყობს რაღაც პონჩი Gamer Legion-თან ექნება ამას მოსაგები და G2-ს ამასთან და ამადან ორი ნებისმიერი გვაწყობს და 5 მაინც ჩდება. მოკლედ ძმებო, ძალიან დიდი მადლობა 557 ლაიქისთვის. მადლობა ვინც იყავით ჩემთან ერთად დღესდღე დღე. მადლობა ყველას დონაციისთვის, ძალიან ჯიგრები ხართ ძმებო. გენაცვალეთ გულში. და ხვალ ჩაულებრი რა. რომელზე 2.5-ზე, ხო? 2.5-ზე აქ იყავით რა, დავწყოთ. 2.5-ზე გვაქვს ხვალ გასაწური თამაშები. მატჩი სად არის? მატჩი ესე იგი. 1, 2 და 3 თამაშის ყურა მოვგვიწევს წესით, რომელიც უფრო დაგვაინტერესებს. გაკოცეთ ძმებო, ჯიგრები ხართ თქვენ იცით, ღამე მშვიდობის, აბა თქვენ იცით. Adios. ხვალ გელოდებით კარჩერა.